მოგესალმებით. გამარჯობათ, გამარჯობათ. ისმის შემიხმა, ისმის. კი. მადლობთ. დაველოდოთ შემოვა 7 საათისთვის. ეხლა პორტუგალიაში 4 საათით უკან არიან და მაგიტომ მოგვიწია შედარებით უფრო გვიან პერიოდში დაწყება. არა უშავს. ჩვენ გვაწყობს, ვინც მუშაობთ იმ ხალხს ეს დრო. გამარჯობა ია. გამარჯობა, როგორ ხარ? რა გუშავს? რა გუშავს? ქალაქი? ქალაქში. ახლა ველოდებით ხორხეს კიდევ 1-6 წუთი დაგვრჩა და შემოვა. დასულია, ხო? რა სიხშირე ჩამოდის ხოლმე თუ არ ჩამოდის? არა, ესე წელიწადში ორჯერ რა ახლა წელს ორჯერ იყო და გაზაფხულზე შეიძლება კიდე ჩამოიყვანო, ნახოთ. მისი ჩამოსვა უკვე USA-ზე არის და რაღაც სიტუაციაზე დამოკიდებული ასოციაციიდან. ესე რამდენიმე ტრენინგი და ასე თქვა, წილად ხორხესი და ნუ უკვე თემები კი იყო თავიდან შეთანხმებული, მაგრამ მერე ეს გადახურვის თემები ისე აქტუალურია და ყველას გვაინტერესებს და გვჭირდება, რომ უკვე ეს ნაწილი. ერისო, ხვალაც არის ხო ერთი ტრენინგი და ეგ გაზაფხულზე არ იქნება ეგ კიდე. კი, როგორ არ იქნება, ახლა ჩვენი ტრენინგები, რაც საქაურ აგრონომს შეეხება, ხო, მან გაცილებით ბევრი რაოდენობით არის დაგეგმილი. უბრალოდ ახლა ესე მოგვიწევს, რომ ახლა ყველაფერი ღია ვერ იქნება. მერე უკვე გვექნება ტრენინგები უშუალოდ ასოციაციის წევრებისთვის და ახლა ეს წევრობაც რა ვიცი, აქაც კიდევ ერთხელ მოუწოდებ იმას, ვინც არ არის, უბრალოდ ყველაფერი ესე ღია ტრენინგი არ იქნება და გავწევრიანდეთ. მოგესალმებით. გამარჯობა. ახალი წევრობა მინდა თქვენთან. უჩავარ ელბაქიძე ხელბატონებო. იმედია ვიტყვით. როგორ არის, იცი, თქვენ მეილზე უნდა მოიწერეთ? მე მაშინ აუცილებლად გამოგიგზავნიდით თქვენ განაცხადის ფორმას და გიპასუხებდით, როგორ უნდა გაწევრიანდეთ. გებია. მეილი შეამოწმეთ და ვინც მომწერა, აბსოლუტურად ყველასთან მაქვს პასუხი დაბრუნებული. დღეს მოგწერეთ, ახლა ამ წუთებში მოგწერეთ. ერთი წამით, ამ წუთას მე ვიღაცას ვიპასუხე. დემი ელბაქიძე კი გამოგზავნილი მაქვს, უკვე გიპასუხეთ კიდევაც და განაცხადის ფორმას გადმოგიგზავნეთ. ძალიან კარგი, მადლობა. მოგესალმებით ყველას, საღამო მშვიდობისა. გამარჯობა, თვარისა, ჩვენი აგრონომია, ასე რომ ხვალე გვექნება ქალბატონი თვარისას ტრენინგი. ელისო, რა მინდა კითხო, იცი? დიახ. ეს ასოციაციაში თუ შეიძლება გავაწევრიანო ჩემი მეორე კომპანია, რომელიც
წარმოებელი არ არის კენკრის, მაგრამ აი ეს გასათბურე სისტემებთან დაკავშირებით აი იქაც ჩავალდა მაშინ პრეზენტაცია. კი, თორნიკე, არანაირი ასე ვთქვათ, შეზღუდვა ასოციაციის წევრობისთვის, აი მართლა არანაირი არ აქვს, თუ ადამიანი თვლის, რომ რაიმე სარგებელია, ან თვითონ შეუძლია ასოციაციას მოუტანოს, ან ჩვენ მას, ასე ვთქვათ, არ გვაქვს ახლა ჩვენი ვიფიქრება რაღაცა ვიღაცა რაღაც ნიშნით გამოვარჩიოთ. იმიტომ რომ ზოგ შეიძლება ახლა არ აქვს ბაღი, მაგრამ იღებს ინფორმაციას, ცოდნას იმისთვის, რომ მომავალში კონდეს, ასე რომ ეს მხოლოდ თქვენი გადაწყვეტილებაა. გასაგებია, მადლობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ქალბატონებო და ბატონებო, ძალიან ნაცნობი სახეებია და მყარია. მოგესალმებით, ქალბატონო მალი, როგორ წამდებით? კარგად, მადლობთ თქვენ როგორ. გაიხარეთ, წარმატებები თვითონ თქვენგანს. მადლობა. თქვენც ასევე. მოგესალმებით ყველას. როგორ წამდებით? როგორ გამარჯობა ქალბატონო იზულა. ესე იგი 23 ვართ უკვე შემოსული. 45-მდე მოითხოვა. ძალიან ისეთ რეზონანსი გამოიწვია ამ თემამ, რომ ესე იგი მართლა ძალიან აქტუალური ყოფილა. Hello George. Good evening to all. Good evening. Good evening, hi. Hey, everybody's okay? Yes, yes. You see how many farmers we have here. It means that a lot of people are interested in task we announced, and so we will have very interesting training today, I see. Okay. It seems that it's a lot of people. Yes. I know a few faces, the ones that are showing up, but the rest. So now about 27 is already joined, but more than 40 person wanted to attend our tender, so they will join. Okay. Okay. So should I introduce myself? I don't know if everybody knows. I'm Jorj Duarte. I'm coming from Portugal. I'm helping US the AIDS since 2020. Also collaborating with Georgian berry growers, and I've been not only giving some trainings online, but also visiting Georgia, some growers of blackberries, raspberries, and recently since June, July, blueberries also. I'm going to present something, going to share my presentation. So I'm going to share my screen. ესე იგი მოკლედ ვიტყვი Can you see my screen now? Yes. Yes. Should we start? Let me introduce you because a lot of people see you at first, so I'll say a few words. ესე იგი ბატონმა ჯორჯმა წარგვიდგინა თავის თავი, იგი წარმოადგენს პორტუგალიის აგროსაკონსულტაციო კომპანიას. ამ შემთხვევაში დაქირავებულია USAID-ის მიერ. ბატონ ჯორჯის ტრენინგები ჩვენ როგორც ასოციაციას, ну რაღაც გარკვეული რაოდენობის ტრენინგი ჩვენთვის არის დაფინანსებული და მოვისმენთ. გარდა ამისა, თვითონ ორჯერ იყო საქართველოში, გაზაფხულზე, ივლისშიც და ანუ რეალურად ჩვენ სიტუაციას კარგად იცნობს, მუდმივი კონტაქტი გვაქვს და იგივე ნიადაგი, ნარგავები, კლიმატი, მოკლედ მისთვის ყველაფერი ცნობილია და ყველა ჩვენი პრობლემა. Okay, a little more about me because I don't know if everybody knows me, but
I'm working in soft fruit since 2004. I started with strawberries and also later with raspberries and blackberries in a Driscoll's grower. I was assistant farm manager, technical manager, more or less on that time. So I started in 2004. Then later I joined another company to grow strawberries in Portugal. Also, I helped to develop that job in the Netherlands, so I have some experience also outside of my country. In 2014, I started advising by myself in Portugal, especially raspberries, strawberries, and blackberries, and later 2015 in blueberries. So I also do red currants, which is a not very typical product from Portugal because we imported with the boom of berries in 2011 that we had. We import a lot of crops which we are not using or producing. It was not traditional, and that was one of them. At the moment, I'm working in Portugal, Spain, also in Egypt, Italy, Romania, Georgia, Turkey, and I did some works online advising to Australia and some clients in north of Europe, but some small jobs. So I have some experience already. So it's already 17 years, and that's it's part of my life. It's the berries and little in my blood, let's say. George, let me translate. So, გვეუბნება რომ წარმოგიდგენთ თავი 17 წლის გამოცდილება აქვს კენკრის წარმოების შესახებ, ესე იგი მუშაობდა 2004 წლისთვის, თუ სწორად მახსოვს ახლა თარიღი, დრისკოლში. შემდეგ მუშაობდა პორტუგალიის ერთ-ერთ კომპანიაში, რომელიცაც ჟოლო მოყავდა. მუშაობდა დრისკოლში, მუშაობდა ტექნიკურ ინჟინერად, მუშაობდა ჰოლანდიაში, სხვადასხვა ქვეყნებში, აი ამ მიმართულებით, აგროინჟინერი და კონსულტანტი. და მე უკვე 2014-დან გააკეთა საკუთარი დამოუკიდებელი საკონსულტაციო ორგანიზაცია და უკვე ამ ორგანიზაციით უწევს მომსახურებას სხვადასხვა ორგანიზაციებს, ქვეყნებს, მუშაობს თურქეთში, საქართველოში, პორტუგალიაში, ესპანეთში, იტალიაში. მოკლედ, ჩემი პირადი კომენტარს გავაკეთებ კიდე, რომ ამ ადამიანს რეალურად მართლა დიდი გამოცდილება აქვს, კომპლექსურად ხედავს საკითხებს, თქვათ არ არის რომელიღაცა ერთი კომპონენტის, ანუ ეს არ არის ტიპური აგრონომი და მოკლედ მის კომპეტენციაში ჩვენ ძალიან ვენდეთ და ყოფილები ვართ დღემდე და ახლა დავიწყებთ ალბათ დღევანდელ ტრენინგს. Okay. Also, I want to add that since 2019, I'm involved in organizing events with the Moroccan company. We did it in 2019. This year, we did also the Moroccan Berry Conference online. I think some of these people here were there. So if you were, hopefully you like it. And we did also in November the training in a masterclass in post-harvest. I don't know, I saw that not so much people attended, but it's a topic that's not very interesting for most of the people, but it's very important. And we are now preparing the work for the Morocco Berry Conference 2022. და აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ბატონ დუარტე არის ერთ-ერთი ორგანიზატორი მაროკოს საერთაშორისო კენკრის ფესტივალის. მან ასე ვთქვათ, აპრილშიც თუ მაისშიც ჩვენ დავესწარით ონლაინ შევძელით მონაწილეობა მეგვეღოთ ჩვენ მეკენკრეებს ამ კონფერენციაზე, მაროკოს კონფერენციაზე. ნოემბერშიც იყო იგივე მაროკოს საერთაშორისო კონფერენცია. მოსავლის აღების შემდგომი პროცესების შესახებ, აი post-harvest რასაც ქვია და მოკლედ განმაგრძელოთ მასთან თანამშრომლობას. Okay. The other thing I think is important. I'm working
quite close to the research Department of Agriculture in my country, Portugal. We are doing several seminars about berries. There's a lot of some research done since the 90s in Portugal, and I'm also organizing a strawberry conference, but it's in my language, so we will not have translators for foreigners. But this is important also to every single people that have the possibility in their own country try to do that. So I also appreciate what the USAID is doing, and also the Georgian Berry Growers Association. რაღაც პასუხობდი ერთ-ერთ ფერმერს ვერ შემოდიოდა, ბოლოში რასაც მოუწარი უკაცრავად, ანუ ბატონი დუარტე აღნიშნავდა, რომ ის თანამშრომლობს ჭიდროდ USAID-თან, კენკრის წარმოებათა ასოციაციასთან, მისგან ჩვენ ტრეინინგების გარდა ინდივიდუალური ბევრი კონსულტაცია და საკმაოდ კარგი რჩევა გვაქვს, ასე თქვა ძალიან კარგი პარტნიორი ამ მხრივ. Okay. Thank you for the translation, Elizo. Welcome to everybody. I see now Shota, hello. And Tornike also is here. I just spoke with him a few minutes ago. Thank you. How are you? So we can start now? Yes, we can start. Okay. Dear George, one comment I want to mention that მეგობრებო, მოგესალმებით. ძალიან გთხოვთ, რომ ჩატში მოგწეროთ თქვენ შესახებ სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი, რეგისტრაცია კი გაიარეთ, მაგრამ მაინც რომ ყველა თქვენგანი შესახებ ვიცოდეთ რაღაცა ფიდბექებისთვის შემდეგ, თქვენი მეურნეობის შესახებ მოკლედ და სანამ ტრენინგი დასრულდება, მანამდე რომ ამ ჩატში ჩაგვიგდოთ ინფორმაცია. ანუ რომ აღვიცხოთ, ვინ ესწრება ჩვენ ტრენინგს. შემდეგისთვისაც უფრო გაგვერძულდება, რომ კიდე დაკავშირდეთ ინტერესების მიხედვით. მადლობთ. Okay. Sorry, George. Okay, I don't know, Elisa, you will be translating or somebody else? Yes, I will translate. Okay, because and Shota and Mariami will support me when I need, but I will translate. Okay. So today we're going to talk about technology and variety selection for protected berry crops. What it means, it's the technology. It's normally the cover equipment. We are talking about why we need it. In certain areas of the world, local berry production face difficult weather conditions and climate, so it's important to meet the growing customer demand for high quality berries, also helping to managing pests in sustainable ways. The first aim should be conducting research, so it's important to do research related to the berry growing and also provide some berry crop producers with useful information. It's important research connected to the practice and to the field, also to help to develop new techniques and forward-looking practices. It's important to also to understand what protected culture options are available to everyday growers and at affordable cost. It's also important to select that in terms of investment. ესე იგი, დღევანდელი ჩვენი მიზანი შეხვედრის თემა არის გადახურვის ტექნოლოგიები და სახეობების მიმოხილვა და თვითონ ესე იგი ეს პრეზენტაცია ესე იწყება, ანუ ტექნოლოგიების გაცნობა და რატომ გჭირდება ეს. კლიმატის გამო კენკრის წარმოებაში კლიმატის გამო გარკვეულ სირთულეებს ვაწყდებით, გარდა ამისა მზარდი არის მოხმარება ხარისხიან პროდუქტზე, შესაბამისად უნდა გავეცნოთ სხვადასხვა ტექნოლოგიებს, რათა დავაკმაყოფილოთ ბაზარი ხარისხიანი პროდუქტით, თუმცა პირველ რიგში უნდა ჩავატაროთ გარკვეული კვლევები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აღნიშნავს ჯორჯი.
რათა ზუსტად განსაზღვროთ ჩვენი საჭიროებები, ეს საუკეთესო პრაქტიკების შესახებ გქონდეს ინფორმაცია და მნიშვნელოვანია რომ უკეთ გავიგოთ რა სახის დახურული, დაცული ვარიანტები არის ხელმისაწვდომი ჩვენ კენკრის წარმოებაში. და რა შეიძლება იყოს ეს, ანუ ხელმისაწვდომი ფასი რო იყოს გარდა ამ ტექნოლოგიების არსებობისა, რომ ფასიც იყოს ხელმისაწვდომი. Okay. So, why we need it? It's one question we already answered. And why climate is important to introduce technology. Climate is very important because there's some regions in the world that cold winters and short growing seasons limit the period where the berries can be marketed. And for example, strawberry grows in an open field production are typically harvested for 2 to 4 weeks, 3 to 4 weeks in late spring or early summer. Also, it's important that hot, humid summers will also, with also frequent rainfall, also can impact negatively the berry quality and the shelf life. And it's also pushing the growers to use pesticides. So producing, as an example, day-neutral strawberries, raspberries, and blackberries in tunnels or hoop houses can extend the harvest season to 5 months, while also protecting crops from diseases, insect pests and weeds. And this decreases the farmers' reliance on pesticides and environmental impact. რატომ არის კლიმატი მნიშვნელოვანი და რატო რაში დაგჭირდა ეს დაცვის ტექნოლოგიები? აღნიშნავს რომ თქვათ ქვეყნები, რომელსაც აქვს ცივი ზამთარი და მოკლე ვეგეტაციის პერიოდი, შეზღუდულები არიან კენკრის მოსავლიანობის პერიოდში და მაგალითად აი მარწყვი ღიას გრუნტში შესაძლოა ჩვენ მივიღოთ მაგალითად მაქსიმუმ 4 კვირის განმავლობაში მოსავალი, ეს არის გვიანი გაზაფხული და ადრე ზაფხულის პერიოდი, მაგრამ მაშინ როცა თქვათ გადახურულში, დახურულ გრუნტში, ანუ სათბურში ან ტუნელში ვაწარმოებთ მარწყვს, შესაძლოა 5 თვის განმავლობაში მივიღოთ მოსავალი და ანუ უფრო მეტი ეფექტი გქონდეს ამ ჩვენი მეურნეობიდან. გარდა ამისა, ღია სივრცეში უფრო მეტი პრობლემები აქვს მცენარეს, პესტიციდების გამოყენებაც იძულებული ვართ უფრო მეტი პესტიციდი გამოვიყენოთ, მწერებისგან უფრო მეტი ზიანი გვადგება და ეს ყველაფერი ბევრად შემცირებულია დახურული გრუნტის შემთხვევაში, ანუ პრობლემები მცირდება, სამაგეროდ მოსავლიანობის პერიოდი გაზრდილია. Okay. Why we need to cover berries in Georgia? This is a question that a lot of people have been doing to me since I visit Georgia. And the main cultivation of berries is an open field. And normally, most areas in the world, including Georgia, this production come in May to late September, so early October in some areas of Georgia. During this period to be cropped, the fruit and the plants can suffer from extreme temperatures. Above 35 degrees, we can already start see damaging exposed fruits in a field. Also the wind and even rain that can create physical, insect and microbiological damage due to the environment and climate exposure. So with this, all this thing happening to the fruit and to the plants, that can also affect the commercial yield potential. So the potential from the plants and also results in enormous fruit loss in terms of quality. That also reduce the potential income for growers. რატო გჭირდება გადახურვები საქართველოში? ნუ ძირითადად საქართველოში ჩვენ კენკრის მოსავალს ვიღებთ მაისიდან სექტემბრამდე, ან ადრეული ოქტომბრის პერიოდამდე. ანუ შუა პერიოდში ჩვენ გვიწევს საფულის გადატანა, სადაც ექსტრემალური, ანუ 35 გრადუსის ზემოთ ტემპერატურა
როგორც წესი გვაქვს და ეს კენკრისთვის ძალიან დამაზიანებელია. გარდა ამისა, ამ პერიოდში თუ თან ერთვის ქარი ან წვიმები, ეს კრიტიკულ მძიმე სიტუაციაში აგდებს ჩვენ ნაყოფს, მიკრობიოლოგიურ დაზიანებას იღებს ამ გარემოს ზემოქმედებიდან, კარგავს კომერციულ სახეს და სერიოზულად ზარალდება ჩვენი მოსავალი, ვარდება მისი ხარისხი, რაც რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ჩვენ ფინანსურად გვაზარალებს. Okay. So I gathered some information that I had received from different sources and especially from USA. One of the crop limitations or the production limitation of berries that I've seen its major temperature. I put in here some regions or locations and I underline here Zugdidi in Samagrelo, which is more known for the blueberries than for the berries. But we can see here that the minimum temperature of the year can be quite low in the winter time. So the frost can be a problem in certain parts of the year. So it's important to know that this is a limitation to low temperatures if we want to produce on the later part of the year, on the early part of the year. So also the maximum temperature. We can see here the same city or area, the temperature, the maximum temperatures. So this is absolute maximum temperatures during the year. This can go to 40 degrees, 38 degrees. So it can be quite extreme in some years more than others, but this is just an example. Okay. ესე იგი ახლა გვაჩვენა ეს ტემპერატურების, ანუ საშუალო ტემპერატურების ცხრილი საქართველოს რეგიონების მიხედვით და აღნიშნავს, რომ ასე თქვათ, კენკრის წარმოებას და კენკრას ასე თქვათ აქვს თავისი ლიმიტირებული ვართ ამ ტემპერატურაშიც, ყველანაირ პირობაში ვერ მოვიყვანთ კენკრას და მაგალითად ზუგდიდის მაგალითი გვიჩვენა პირველი ცხრილი არის მინიმალური ტემპერატურა ზამთრის პერიოდში, თქვათ არის -14 გრადუსი, როცა სხვა რეგიონებში ბევრად დაბალი ტემპერატურა შეიძლება შეხვდეს. მეორე ქვედაცხრილზე უკვე იგივე ზუგდიდის მაგალითი, ოღონდ მაქსიმუმ რა ტემპერატურა შეიძლება ზაფხულის პერიოდში რა მაღალი ტემპერატურა დაფიქსირდეს და თქვათ შესაძლებელია 40 გრადუსიც და აღნიშნავს მაგას, რომ ეს ზედმეტად ცივი, თქვათ -14 შეიძლება ნორმალური არის ზამთრის ტემპერატურისთვის, მაგრამ ზაფხულისთვის +40 ძალიან მაღალია. ანუ აი ამ ცხრილის მიხედვით და ჩვენც ვიცით სად როგორი ტემპერატურაა ზაფხულში თუ ზამთარში, უნდა განვსაზღვროთ და დავგეგმოთ საადრეო ჯიშები ვაწარმოოთ თუ საგვიანო ჯიშები, რომ ავცდეთ აი იმ კრიტიკულ ტემპერატურებს, რაც ჩვენი რეგიონისთვის დამახასიათებელია. Okay. The other is rain, precipitation. I also select Zugdidi as an example. If you see the end on the right part of the blue block rectangle, it's 2,439.8 liters per square meter or millimeters. That's a lot of rain. And we also see here during the months, okay, the months 4, 5, 6, and 7, which we can have for the blueberries example. And as an example, you can have production we are picking during this time. You can have a lot of rain. So the rain is a very important factor if we have an open field berry crop. So we need to take consideration that if we have a place that rains a lot, to have a covered crop, it's one of the things that we have to worry about. ამ ცხრილში უკვე ნაჩვენები, ესე იგი ატმოსფერული ნალექების რაოდენობის ცხრილია და თუნდაც ახლა აქ ზუგდიდი არის გამოყოფილი ისევ და ამ რეგიონში გაშენებული არის მოცვის კულტურა და აღნიშნავს, რომ მაშინ როცა მოსავლიანობის პერიოდში ამარ თუ იმ რეგიონს ახასიათებს ხშირი და ხანგრძლივი წვიმები და ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ეს
მაღალი ნალექიანობა კენკრისთვის, განსაკუთრებით მოსავლის აღების პერიოდში, რომ ესეც უნდა იყოს გათვალისწინებული და თუ ჩვენ აი ესეთ რეგიონში ვაშენებთ კენკრას, აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ეს გადახურვის სისტემები და ყოველ შემთხვევაში ვიფიქროთ ამაზე. საჭიროება ყოველ შემთხვევაში გადახურვის მაღალი. The other crop limitation is wind speed. Also is important to think about this. The wind speed is important because if we have too much wind in a zone that we want to grow berries, the plants will suffer a lot with wind damage, some abrasion on the leaves, on the fruits. And if it's a bush like a blueberry, it also can suffer with that. If this accelerates also the evaporation of the plants and also the water consumption. So the wind is important, not only to cover crop with any type of equipment, but it's also a windbreaker also can be important to reduce the wind speed close to our plants. მომდენო ფაქტორი რაც უნდა გავითვალისწინოთ და რაც დააზიანებს ჩვენ მოსავალს და კენკრის ბაღებს, ეს არის ქარი და მისი რამდენად ძლიერი ქარიანობა ახასიათებს ამა თუ იმ რეგიონს. ახლა აქ ზუგდიდის მაგალითზე წაიყვანა ეს წყილები და ისევ და ისევ თუნდაც ისეთ კულტურას როგორც არის მოცვი, საკმაოდ შეუძლია დააზიანოს ძლიერმა ქარმა ფოთლები, ტოტები, თვითონ ნაყოფი და ეს ისევ და ისევ ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც განაპირობებს, რომ მივიღოთ გადაწყვეტილება, რომ გადახუროთ ჩვენი კენკრის ბაღები. Okay. The other thing is soils. The soil that we use can be a limitation. I have this information shared by USAID and also ELISO. This is the map of Georgia. With the indication of where the soil quality of types are done. We see that the color brown and light brown and yellow are the best colors. So this is normally related with nutrients that the soil have, the availability of nutrients. Most of the soils that I've seen are with a heavy percentage or high percentage of clay, so above 40%. Most of them have, I've seen with 70 already. So this also can be a limitation for certain crops, and especially for blueberries can be a limitation. And also raspberries, they don't like so much heavy soils. With strawberries we can work with, but it's always best to go for a more light soil for this type of crops. Okay. მომდენო ფაქტორი რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ და ზემოქმედებს ჩვენ კენკრის ბაღებზე, ეს არის ნიადაგი. წარმოგვიდგინა საქართველოს ნიადაგების რუკა, აქ ყავისფერით, ღია და მოყვითალოფერით, ასე ვთქვათ, კარგი და საშუალო ნოყიერების ნიადაგები არის აღნიშნული. და ისევ ანუ ასახელებს, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც პირდაპირ ზემოქმედებს ჩვენი კენკრის ბაღის ხარისხზე. Okay. Also, as general considerations about the crop limitations, which is one of the important things that we have to analyze, is that's what I identified. Maybe you can help me with something else if it's not correct. Most of the berry crops in Georgia are grown outside. That's what I've seen. I've seen also some tunnels, but the majority of berry crops are outside. I also see that most of the varieties are old. The old varieties that have been grown. Some of them, they don't have the shelf life as normally some clients, customers, especially supermarkets are asking, especially in Europe or in a country that the berry category is already well developed. There's also I've seen there's a trend of changes that is importing growers and companies are importing new varieties, especially in the last 5-6 years, with the effort of private fund investments.
government grants and also external foreign countries grants, like the agriculture support grant from USA, Georgia, and also some coming from the European Union. Also, what I've seen is a lack of trial farms and governmental agriculture research. So there's nothing, at least to my knowledge, that gives that extension service support on best varieties for each climate region in Georgia. So this is an important thing to do. Most of the research is being done by the growers itself, by trial and error. There's also a lack of knowledge how to grow these crops in a way that you can achieve normal yields, so the potential of the varieties, and also the soil and the water quality is and can be an issue, especially the quality. I'm not sure about the availability because it's a country that have a lot of rain, especially in the west side of the country. I'm not sure if it's a lack of the Georgia, some Georgia region have scarcity of water. Okay. აქ ზოგადად ჩამოწერა ახლა ის პუნქტები, რაც ასე ვთქვათ, თვითონ დაახასიათა კენკრის წარმოება საქართველოსიდან, მითხრა რომ თუ რაღაცას ვთქვათ არ ვეთანხმებით შეგვიძლია შევუწოროთ. ესე იგი უმეტესწილად და როგორც წესი საქართველოში კენკრის ბაღები არის ღია გრუნტში გაშენებული, ჯიშები რომელიც ჩვენ გვაქვს დარგული არის საკმაოდ ძველი, რომლებსაც არ ახასიათებს კარგი ტრანსპორტაბელურობა და აი რასაც shelf life ქვია, ანუ ამ თვისებით ნაკლებად არის დახასიათებული ეს ჯიშები. ასევე ეს კენკრის წარმოება განსაკუთრებით ასე ვთქვათ აქტიური გახდა, ეს არ არის ჩვენი ტრადიციული წარმოება, აქტიური გახდა ბოლო 5-6 წელიწადში, მას მერე რაც სახელმწიფო სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამებმა, დონორებმა, USAID-მა და ევროკავშირმა დაიწყეს კენკრის გაშენების დაფინანსება, მას მერე გახდა ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ეს თემა ჩვენთვის. ძალიან ცუდია რომ არ არსებობს სასწრაფო ნაკვეთები და კვლევები კენკრის შესახებ და არ არის დარაიონებული თუ რომელი ჯიში რომელ რაიონისთვის უფრო მეტად ან უფრო ნაკლებად შესაბამისია. სამწუხაროა ასევე რომ საკმარისი ცოდნა არ არსებობს აიმისოდ რომ ჩვენ ესა თუ ის ჯიში როგორ მოუვაროთ იმისათვის რომ მივიღოთ ნორმალური და კარგი მოსავალი და ასევე ჯერ კიდევ საკვლევია ნიადაგი და წყალი, რომელიც ასევე ერთ-ერთი პრობლემაა აღნიშნავს ჯორჯი, განსაკუთრებით წყალი, ვინაიდან ჩვენ უმეტეს შემთხვევაში არ ვიცით ჩვენი წყლის ხარისხი როგორია. Okay. So what is the future? What we can do and what kind of technology can we use to protect our crop? There's already a few options in the market which are used for many, many years. And we have the first, the net shade wind hail house, the second tunnels or rain cover, then the greenhouse, and then the glass house as an option. So let's start on the net shade wind hail house. So most of these structures are very easy to build. Mainly with the iron posts or wooden posts. And major crops used normally is apples and trees, cherries, and it's more and more common to see this, especially in countries like Italy and also Austria and Germany, because of hail protection, and also in some cases they use the net as Drosophila Suzuki barrier, especially in area of Trento. They are using this because of this fly attacks very heavily the cherries. So why we use shade net? Normally it's used controlling light, transmission, and temperature. For raspberries and blackberries, it's normally used black, gray, and white color, especially these colors are used in the south of Europe, and with light removal that allows to reduce the impact of direct light on the plant and fruits.
This can be used inside and outside of the tunnel or greenhouse, or just build only with the net. So the net is very flexible. You can use it only as a net cover, or you can use it also above plastic on a tunnel on a greenhouse, or even inside of the greenhouse. This is mainly used for insects. Some nets, specific net for insects, also for thrips and aphids. That's the most common. And some of them are more for the Drosophila suzuki, because it's important pest in berry crop. Also, we can use it as hail protection, as I said, and this is important because the hail normally can come during flowering and fruiting, which can harm the fruit and also you lose production. Also, this helps some protection against high wind speeds in plants, in fruits. Okay, so this is the most important characteristic. Okay, can you show previous slide? What? So before it, what was before it? Okay. Ну, აქ უკვე დაისმის კითხვა რა ვქნათ, რა უნდა გავაკეთოთ მომავალში, რა სახის ტექნოლოგიები უნდა გამოვიყენოთ ჩვენი ბაღების დასაცავად და აქ არის 4 ვერსია, რაც შეიძლება რომ გავაკეთოთ. პირველი ეს არის ბადები ქარისგან, მზის სიმწყნვარისგან და სეტყვისგან დამცავი ბადეები. მეორე არის ტუნელები და წვიმისგან დამცავი ბადეები, მესამე სათბური და მეოთხე შუშის სათბურები, შუშის ტუნელები. Okay. ბადეებთან დაკავშირებით აღნიშნავს, რომ ესე იგი ბადე დაიცავს მზის სხივების პირდაპირი ზემოქმედებისგან და ტემპერატურისგან, ჟოლოს და მაყვლის ბაღებში უმეტესად გამოიყენება შავი, ნაცრისფერი და თეთრი ფერის ბადეები, რომელსაც შეუძლია რომ შეამციროს მზის სხივების ცუდი ზემოქმედება და ამით ასე ვთქვათ შედარებით უკეთესი ხარისხის კენკრა შევინარჩუნოთ. ბადეების გამოყენება შეიძლება ასევე დამოუკიდებლადაც, მაგრამ ტუნელებში და სათბურებში, ანუ დამატებით კიდევ ტუნელთან და სათბურთან ერთად რომ გამოვიყენოთ ბადე, აღნიშნავს რომ ანუ უფრო მარტივი და ისეთი მარტივი გამოსაყენებელია მოსახმარებელი ბადეები, გვიცავს ასევე მწერებისაგან, განსაკუთრებით დროზოფილა სუზუკის მავნე ზემოქმედებისგან, რომელსაც შეუძლია რომ მნიშვნელოვნად დააზიანოს ჩვენი მოსავალი და ასევე რა თავარია სეტყვისგან, იმიტომ რომ ზუსტად იმ პერიოდში, როცა ყვავილობს კენკრა, ან როცა უკვე ნაყოფი არის მოსხული და ჩვენ მოსავალი უნდა ავიღოთ, განსაკუთრებით აი ამ პერიოდში არის სეტყვის სეზონი, რაც მნიშვნელოვნად გაზარალებს. და ასევე ქარებისაგან. Okay. So this is the second slide. This next slide is with some examples. Also, this is a blackberry crop in Portugal. This is a system. It's a mix between a light investment as a shade house and a greenhouse. So we can use this is called rain cover. Normally, it's used in the Netherlands. It's the most common in the Netherlands, in Germany, and in Belgium. We imported this system to the north of Portugal to grow blackberries, and we also use the plastic and the net, so we can combine both. And the picture below also, it's inside of the tunnel. You can use also a shade net inside of the tunnel, so we can combine the shade nets above the plastic and also inside of the plastic. ნაჩვენებია სხვადასხვა კომბინაცია და ტექნოლოგია ამ
გადახურვების ზემოთ არის ნაჩვენები, ესე ვთქვათ, გადახურვა დამცავი ფირები, აქ როგორც ხედავ, ეს ბადეც არის და პლასტიკის გადახურვაც აქვს და ქვემოთ არის კომბინაცია, ანუ ტუნელში დამატებით კიდე გამოიყენება ეს დამცავი ბადეები, რომ შეამციროს მზის სხივის პირდაპირ ზემოქმედება და ასე ვთქვათ, წერებისგან დაცვაც უფრო გააძლიეროს და ამ სისტემას ჰოლანდიაში გამოიყენებენ და გერმანიაში ძალიან ხშირად, აი ამ შერეულ სისტემებს. Yeah. Okay, second, tunnels. So now we have already a different structure. This is normally used for most of the crops that we are speaking about. Strawberries, I put here 2 examples of strawberries, one in the soil. This is south of Portugal, and the other one is a growth tunnel from the UK. In tabletops, so in a substrate grown crop. These tunnels are made of posts, iron posts, and arch that sustain a plastic foley or polyethylene. That also helps to increase temperature, filter UV light, that's the light that damage plants and fruits directly, protect against rain, winds, and also create a berry environment for berry crops that we can plant inside. There's a lot of models and heights according with the height of the crop and the different brands and companies. So for raspberries and blackberries, blueberries, we need a higher tunneling height. So we need a higher volume. We need at least to have the tunnel 2.5 times higher than the height of our crop. So as an example, if we have a raspberry plant with 2.5 meters, we need at least 5 meters high. Normally it's 4.55 meters. In general, can be 2 times more. It depends on also the regulations from the municipality for the building, because there's some restrictions on the building of these tunnels in some certain areas of the world. For strawberries in the soil can be a lower tunnel. Normally it can be between 2.75 and 3 meters high. That's what you see when you go to Spain, to Huelva region. Most of the tunnels, strawberry tunnels, are quite small. They have a small leg, a small post of 1 meter normally outside of the soil. And in case of raspberries, blackberries, and blueberries, normally you have 1.5 meter to raise the post and have create more volume above the crop. So the volume above the crop is important. And also the other thing is the different type of plastics on this kind that we can cover. We can use a different type of plastic for what we want. We can have high UV filtrage. We can have anti-condensation. We can have more radiation inside, more scattered radiation. So it's really depends what kind of climate we have to select also the plastic. And the shade net also can be an option. We can build these structures without plastic and only use shade net for a certain part of the year in a certain regions. Okay. ესე იგი ახლა ამ სურათზე უკვე დაჩვენები არის ტუნელების სისტემა, ესე იგი ეს ტუნელები დამზადებულია საყრდენებისაგან, აი ბოძებისგან და მრკალებისგან, რომელზეც მე უკვე პლასტიკი, ცელოფნის ფირი, პოლიესტერი არის დამაგრებული. ეს პირველ რიგში გვიცავს წვიმის და ქარებისაგან ესეთი ტიპის ტუნელები, ასევე მნიშვნელოვნად ამცირებს ტემპერატურას და გარდა ამისა, ესე იგი, რაც შეეხება თვითონ სიმაღლეს, როცა ჩვენ ჟოლოს და მაყლის და ლოცვის ბაღზე გვაქვს საუბარი, ესე იგი 2.5 მეტრით კიდე უნდა აღემატებოდეს ტუნელის სიმაღლე თვითონ ბუჩქის სიმაღლეს. დაითქვას თუ და სადღაც 4 და 5 მეტრამდე მაინც უნდა იყოს, ანუ
თქვათ გვაქვს რაღაცა 2 მეტრამდე ჟოლოს ბაღის სიმაღლე და ანუ ჟოლოს ბუჩქის სიმაღლე, იმაზე პლუს 2.5-ით მაღალი უნდა იყოს ეს ტუნელის გადახურვა. შესაძლებელი რა თქმა უნდა მარწყვის არ სჭირდება ესეთი სიმაღლე და მარწყვის ტუნელები 2.75-ის 3 მეტრის სიმაღლის არის ხოლმე უფრო ხშირადო. რაც შეეხება გადახურვას, აი ამ ცელოფნებს, რომლითაც ეს ტუნელები არის გადახურული, ძალიან ბევრი სხვა მრავალფეროვნება არის. არსებობს თქვა ჩვეულებრივი ცელოფნის ფირი, არსებობს ფირები, რომელზეც ასე თქვათ რადიაციისგან დაცვის სხვადასხვა ხარისხი გააჩნია და აი ეს იყო და იცავს ასევე მზის სხივებისაგან. Okay. Yes. So this is some examples. The first picture on the left, it's a tunnel. It's a raspberry tunnel for substrate raspberries. We also use inside of the tunnel a cover. In this case, it's not a net. We call it acryl or acryl. It's like protection for low temperature. So what we use normally is to protect the crop for negative temperature or to enhance or to increase the temperature close to the plant when the temperatures are low. So in this case, this is south of Portugal. We use this when we take the long canes out of the cold store. So we use artificial chill on the plants to bring them out earlier and also to have an earlier crop. So we plant this last week. So this is a last week plantation picture. And we cover the plants with this acryl to increase temperature close to the plants because it's quite cold here. It's around 15 degrees in a day and 8, 7 in the night. So it slows down the crop and we want to have an early crop. So we use this system to speed up the crop and to be early. Also the picture in the middle, it's also in the south of Portugal. This is blueberries. This is a type of tunnel we use with blueberries, normally 3 rows, also with the trellising system. And also the doors, we have doors that we can close and open according with the temperatures. In this case, we leave it open. We are already picking blueberries on this time of the year with some varieties. The picture after it's also a tunnel of raspberries in Spain. So this was a picture from late November. We are already picking. The same story, the pictures below. And you also can use the blueberries in glass in a tunnel, high tunnel. This is an example of a high tunnel. So this is some structures that you can find in the market. ტუნელის აი ეს ფორმები ახლა ეს პორტუგალიის ერთ-ერთი ანუ ჟოლოს და მოცვის ბაღიდან წამოღებული ფოტოებია. აი მარჯვნივ რომ ჟოლოს ბუჩქია, რომელსაც ასხია, ახლა ეს არის ნოემბერში გადაღებული ფოტო. ეს ისე იგი გამოყენებულია გადახურვები, ეს აკრილი. შოთა თუ გესმის ჩემი აკრილში ამ შემთხვევაში ეს რა მასალაა, მე ვერ გავიგე ცოტა. ჩვეულებრივ პირბადეს რასაც ხმარობთ ახლა დღეს ჩვენ კოუდის პირბადეს, აი ეგ მასალაა ზუსტად გამოყენებული, რომ დავიცვათ ციცივისგან. აგროქსოვილი. აჰა, ხო, ეს ვერ გავიგე უკაცრავად. ანუ რაც იწვევს იმას, რომ ფაქტობრივად ანუ ტემპერატურა ამ გადახურვის შიგნით არის უფრო მაღალი, ვიდრე არის გარემოს ტემპერატურა, რაც უკვე ახანგრძლივებს ამ მოსავლიანობის პერიოდს, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება დაგჭირდეს კი არა და გჭირდება აუცილებლად შიდა ვენტილაციის სისტემები, ანუ მარტო ეს გადახურვა ერთი მომენტია, მაგრამ უკვე ამ შემთხვევაში საჭირო არის, რომ განიავების და ვენტილაციის სისტემაც არსებობდეს შიგნით, აი ამ გადახურვების შიგნით. Okay. რამე დავაკელი შოთა? არაფერი. Okay.
The word for acryl, the most used word in English is fleece. It's used to cover crops to protect against frost. In this case, is used to create more temperature close to the plants, to have a quicker bud break, and to grow quicker. That's because we want earliness. Okay. ანუ ეს აკრილი აი ეს აგროქსოვილი ძალიან ხშირად გამოიყენება მცენარეს ყინვებისაგან დასაცავად და მოკლედ აი ამ დაბალი ტემპერატურისგან დასაცავად. და კვირტი რაც შეიძლება სწრაფად რომ გაიშალოს და დაიწყოს ვეგეტაციაში ზრდა. Okay. So next is greenhouses. So the greenhouses, we call greenhouses to or a high tunnel to a structure that normally have more than 3 meter, than 1.5 meter or 2 meters in this case. So normally it's 2 meters posts. In this case, the picture shows it's a Cravel house. Cravel house is a structure developed in Canada. They call Cravel. They have a retractable roof, so the plastic foley in the top, they can be retractable, so they can be open and closed and working in a hybrid way. So we can use it as covered or open. So there's also part of the crop that we should have the effect of direct light in our plants. So we can use this model of tunnels or greenhouses to have an hybrid management of climate. This is mostly used for warm climates to protect the crop, especially during the summer. This is normally used in Egypt. It's a quite expensive structure, sometimes more expensive than the standard greenhouse that we can see it in growing tomatoes. So these structures have high volume above the crop, has also a more enhanced effect as a tunnel. So the higher volume also allows you to take more time to heat and conserve energy or temperature longer. You can use as a single or double plastic folies as cover. Also, other materials can be used as polycarbonates, which are more rigid folies that you can cover the roof or the side walls. These structures normally can be heated, can have forced ventilation with ventilators, and normally have top ventings, or as I already mentioned, retractable roofs. It's a stronger structure as the polytunnels or the tunnels. It's more wind resistant and also more frost tolerant than the tunnel. These structures really allow you to extend your season and anticipate your season. So you can, instead of growing 3 months in a year, you can extend to 5, 6, 7 months, depends on where you are. In my case, in my country, allows us to grow almost 12 months a year, even the tunnels, because we have a much more moderate and a low and mild climate. And this is ideal to grow more into the winter compared with the tunnels. ესე იგი ახლა შოთა მეგონი დამეხმარო ყოველ ნაწილში. კი, აგნო. ხო, რატო იცი ახლა ეს მე კი გავიგე, მაგრამ უფრო იმდენი ნუ მოკლედ ჯორჯმა ისე ტექნოლოგია შემოგთავაზა, რომ თუ ეს ალბათ მომოვალია 50 წლის შემდეგ. რაღაცა იდეალური შემთხვევარია და შენ პრაქტიკაში ნანახი გექნება. ნუ არა, სიმართლე არ მოხს ნანახი ეს პრაქტიკაში. ნუ იშვიათია ესეთ ქვეყნებში აკეთებენ როგორც ეს ეგვიპტე, სადაც მაღალი ტემპერატურა, იმიტომ რომ და კიდევ იქით კანადა ახსენა თუ სწორად მახსოვს დასაწყისში, რომ მაქსიმალურად ისეთ ტექნოლოგიაა, რომ შეგვიძლია კლიმატური პირობების დაცვა და მართვა და ასე შემდეგ რა. იქ ჩამოშალა მე ტექნოლოგიები თუ რასაკეთებს ეს ტექნოლოგია და სრიმსეულად ეს სისტემა, ესე იგი აქ როგორც არის, ანუ ეს სისტემა ყველაზე უფრო მეტად იცავს და მდგრადია გარებისადმიო, ყინვებისადმიო, გარდა ამისა, ანუ ტემპერატურისადმი და
უფრო ახანგრძლივებს ვეგეტაციის პერიოდს 12 თვის განმავლობაში შეიძლება პროდუქციის წარმოება ნებისმიერ კლიმატურ პირობებში. და აქ ორმაგი ცელოფნის ანუ ერთი ან ორმაგი ცელოფნის ფირები გამოიყენებაო გადახურვებშიო, ასევე პოლიკარბონატის მასალაც გამოიყენება ჭერისთვისო და ასე თქვა ყველაზე უფრო მდგრადი და უფრო სრულყოფილი დაცვა არის ჩვენი კულტურებისთვის. ანუ აქ მთავარი ფიშკა არის იმაში, რომ სივრცე არის მოცულობითი, არის დიდი ვიდრე გვირაბში, ან კვალგვირაბში და ამ სივრცის კონტროლი უფრო ეფექტურად შეიძლება უკვე თანამედროვე ტექნოლოგიებით და ასეთ სისტემებში გამოიყენება ზუსტად მეოთხე-მეხუთე თაობის კლიმატის კონტროლი, ან კიდე როგორც პირველ ფოტოში არის ნაჩვენები აი ეგვიპტის მაგალითზე, მე მგონი ციცაკა არის აქ, ხო? ანუ პირდაპირ შეუძლიათ ღია გრუნტად გადააკეთოს, მაშინ ეს როცა ჭირდება თემას და კიდე ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით მოკლედ განჭკვიანურად გაკეთებულია და შოთას არ დავეთანხმები, რომ ეს ძალიან მომავლის თემა, თუ პირდაპირ ასეთ რაღაცებს გავაკეთებთ, გამოვტოვებთ ბევრ მინუსს, რომელიც შეიძლება კიდე დაგვემართოს. აბა ჯორჯს კითხოთ, რა ჯდება ეს ტექნოლოგია? George, we have a question. Yes. How much is the investment for this kind of greenhouse? The 1 Quavo. hectare. The Quavo. Yes. Well, the Quavo it's quite expensive. We in Europe they are selling around 25 euro per square meter, so it's 250,000 per hectare. This one? Yes. Yes. It's quite expensive. შოთა მე მაგციფს ვერ თარგმნი. არა, 225 euro, yes? 25 euro per hectare. Square meter. The square meter. Square meter. Nu, არაფერი არ ყოფილა ძვირი. 25 That's euro კვადრატული reference მეტრი. price, huh? That's a reference price. But okay, but Yes, depends what you have. It can be much more expensive. In America it's much more მაგრამ expensive. 10,000 ანუ ჰექტარი გამოდის 250,000 არ გამოდის. 1000. Okay. So this is only structure or including all climate. I'm not selling Quavo. You have to ask Quavo. This is a reference price they gave me because they didn't went into details. I have a close relation with them because I have a project of Quavo in Egypt, but I don't know exactly the price. In Egypt, a flat roof costs around $250,000. მე მგონია გაცლებით მეტი დაждდება ვიდრე 25 და თუნდაც 30 евро კვადრატს. აი ეს ქვედა სურათი სუბსტრაქტი არ არის, მანდ ნიადაგი არ არის. აი ქვედა სათბურში. კი. ჰიდროპონიკის სტილია უბრალოდ სუბსტრაქტი იქნება გამოყენებული. კი, მაშინ. ნუ ახლა ეს ფოტო უბრალოდ ჩვენთვის იყო, ანუ გადახურვაზვის ნიმუშადა აქ მოყვანილი. And what is the shelf life of such kind of structures? A tunnel, normally it's 30 years, 20, 30 years. So, and this is a completely different structure from the normal tunnel that you are, or a greenhouse. But I put this examples because this is a quite interesting structure compared with the standard greenhouse. The greenhouse normally have top venting, normally double or single, or you can also open 50% if it's 50% of the plastic as a vent. So there's different models of according with the ventilation that you want inside of your greenhouse. Okay, in the climate, of course. Yeah. Should I continue? Yes. So this is the last equipment that we're going to talk about. It's the glass house. Mainly, this is the type of equipment that you can have full protection against most of the elements, and also the ideal equipment to grow in the winter because it makes possible the heating, and because we are using glass, the light transmission is more effective. So heating, forced ventilation, cooling pads,
to cool down in the summer. Supplemental light are technology used to enhance the growing environment. So with this type of investment equipment, if you can grow almost 12 months a year. Of course, you need to take in consideration that this should be used for specific situations and also for high value crops in terms of selection, because they have a high capex. So capex means capital expenditure. So it requires a bigger investment. Okay. ეს ბოლო ვერსია ჩვენი ასე ვთქვათ, ეს არის უკვე შუშის მინის სათბურები. ეს ასეთი ტიპის სათბურები მოითხოვს ყველაზე უფრო დიდ კაპიტალ დაბანდებას და თავიდანვე უნდა ვიცოდეთ, რომ ანუ განსაზღვროთ, რომ აი ესეთი ტიპის სათბური ალბათ სათბურში უნდა მოვიყვანოთ მაღალი ღირებულების მქონე კულტურა და ფინანსური მომენტიდან გამომდინარე ყველა კულტურაზე არ არის მიზანშეწონილი მისი გაკეთება. ამ შემთხვევაში ეს უკვე მოითხოვს გათბობას, მოითხოვს ვენტილაციას, გამაგრილებელი ბალიშები, აი ეს რაღაცა ტუნელებივით შიგნით აქვს და სამაგეროდ ყველაზე უფრო სრულყოფილად იცავს სიცივისგან და გარემოს ზემოქმედებისგან და სინათლისგან. მოკლედ ეს არის სრულყოფილი დაცვა, მაგრამ ყველაზე ძვირად ღირებული. ხელოვნურ განათებასაც მოითხოვს აუცილებლად. ხო, კი, აი აქ იყო დიახ. ამის პასუხს გითხოთ ვარე რომ George, can you tell approximate cost of such glass houses? Well, it's much more expensive than the previous equipments. At the moment, you can buy between 150 euro square meter to 200. So it's between 1.5 to 2 million euro per hectare. ანუ ეს ახლა ყველაზე უფრო ძვირია, იმიტომ რომ თუნდაც სპეციალურ მოწყობილობებს მოითხოვს და აი კვადრატულზე 100-დან 200 ევრომდე რო გადაიანგარიშოთ ეგ ხდებაო რა. And if you use second hand, you can buy it cheaper. Normally 100 euros per meter, you can buy it შეიძლება უფრო დაბალი ღირებულება გამოვიდეს. These examples are in the Netherlands. So the strawberry, it's in the Netherlands. Also, the top picture is from a nursery, a blueberry nursery in the Netherlands. So you can see that most of these structures are used in countries that have the climate that's more cold, and they need to, if they want to have this type of production of plants or production, they need full control of all the environment inside. So this is ეს ფოტოები ახლა არის რეალურად ჰოლანდიის სათბურებიდან, ზედანაწილი არის მოცვის სანერგე, ქვემოთ თუ არ ვცდები ან პამიდორი ან წიწაკებია და იმათი კლიმატიდან გამომდინარე, ნუ ისინი იძულებული არიან ესეთი ტიპის ნაგებობები გააკეთონ, რათა სრული კონტროლი ქონდეთ თავიანთ მოსავალზე და კულტურაზე, რასაც აწარმოებენ, ნუ გამომდინარე კლიმატური პირობებიდან. Okay, so now we're going to jump for another topic, which is what is the landscape of varieties and breeding programs, because also it's one of the selection that we have to take care when we select a crop like strawberries, raspberries, blackberries, and blueberries. So we need to know what kind of breeding programs it's available on the market and what is the landscape of varieties. Today we have a lot of breeding programs, and the question is why we have so much breeding programs nowadays. And there's three things that it's the driven key for this situation is the competition on the market for varieties. So there's a lot of competition. Also, it's driven by retail listing, some consumer awareness. So if you have a supermarket retailer that is asking a certain variety, it's because they had some notion with some benchmarking they did and some blind tests they did to clients that
the consumer prefers certain type of varieties. So it's already selected in most of the biggest supermarkets in Europe, in US, and all over the world. In the UK, especially, it's a very important country where you learn this from the consumer awareness. That is a key driven point for consuming the consumer awareness. So also growers seeking exclusivity and access to new materials. So if you want to be different from your neighbor, you want a certain type of plants or that gives a certain type of fruits that are completely different and better, and you look for better varieties, and they want some exclusivity. So this is 3 different points that we have to focus in the future, and this is the consequence of the high competition in the market. ესე იგი ჩვენი მომდენო თემა ეს უკვე შეეხება ჯიშების გამოყვანას და აი რა სიტუაციის აღწერას, რა განსხვავებული პროგრამები და ინსტიტუტები მუშაობენ ამ თემაზე და საერთოდაც რატომ დადგა აი ესე ინტენსიურად ჯიშების გამოყვანის საკითხი დღესო. აქ მინდა აღვნიშნო, რომ ეს ჯიშების თემა ჩემი თხოვნა იყო, რომ მოკლე მიმოხილვა გაეკეთებინა, ზოგადად რო გცოდნოდა რა ხდება ამ მიმართულებით საერთოდ ევროპაში, ამერიკაში, სადაც კენკრის წარმოება და კულტივაცია უკვე დიდი ხნის ისტორიას მოიცავს, ვინაიდან ხავს თქვათ სიმართლე იყო პერიოდი, როცა ჩვენ თქვათ ჟოლო გვეგონა, მე მაგალითად ესე ვიყავი, მაყვალი და სულ ვერ წარმოგვედგინა თუ აი ამდენი ნაირსახეობები არსებობს ბაზარზე და მე უკვე თუ გქონდა იმის ფუფუნება, რომ დაგვეგეგმა კლიმატიდან და თქვათ რაღაცა ჩვენი გარემოს შესწავლის მერე საადრეო ჯიში მინდა, საგვიანო ჯიში მინდა, თუ საერთოდ როგორი ჯიში მინდა, რომელ ბაზარზე გავდივარ. ამიტომ თქვათ ეს ჩემი თხოვნა იყო, რომ ჯიშებზე და ენერგიების წარმოებლებზე ესაუბრა და ნუ ეს დანარჩენი თემა მაგას ეხება. და ანუ რატომ დადგა დღის წესრიგში? ისევ და ისევ ბაზრის კონკურენტულობის კონკურენტულობა გაიზარდა ბაზარზე სხვადასხვა კენკრის სახეობებს შორის და რა თქმა უნდა დადგა საჭიროება, რომ უფრო ჯიშების მრავალფეროვნება ყოფილიყო. გარდა ამისა, მომხმარებლის ცოდნა და ინფორმაციულობა გაიზარდა, უკვე მომხმარებელი კითხულობს, თქვათ რომელიღაცა ეს ჯიში ან ის ჯიში და თვითონ კენკრის მწარმოებელსაც უკვე უნდა რომ ქონდეს გაშენებული რაღაც ექსკლუზიური თავის მეზობელ ბაღზე უკეთესი, უპირატესი ჯიში და შესაბამისად აი ეს ჯიშების წარმოების ბაზარიც განვითარდა. და ახლა მომდენო თემები იქნება, ანუ სად რა ხდება ამ სფეროში. Okay? Okay, so now I'm going to talk about what it was before and now. What is the situation before in terms of varieties and how it is today. და ვისაუბრებთ რა იყო მანამდე და რა არის ახლა. So this is the scale of breeding programs all over the world. This is a certain number of breeding programs. We have here listed 10, but there's more, especially private. You can see that the number in the UK, you have East Malling Research, and then also have Dundee in Hungary, in Serbia, Canada, United States. Also, only from the United States, it's 5. So the United States and UK, especially in raspberry breeding programs, are the most countries that bring the varieties to the market. Also, you can see in this table, you can read it later also, what is the funding. Yeah? Most of the UK and some of the US breeding programs are state supported. In the case of USA, you have different private companies. We don't get any money from the government. Also industry, the industry support from the berry industry is also coming some money, and private. In most of the cases,
the private breeding programs also creates a more protected variety and great clubs. So the public breeding programs generate varieties for the free market, and the private, normally the trend is to go to private companies, private growers, and work as a club. Okay. ესე იგი ახლა ეს ცხრილი არის 10 შემთხვევა სხვადასხვა ქვეყნების, აქ ძირითადად არის ასე თქვა ჯიშებზე მომუშავე ბრიტანეთია პირველი ორი, უნგრეთი, სერბეთი, კანადა და უკვე 5 პოზიცია აქვს ამერიკას. ეს ალბათ უკვე შტატების ან კვლევითი ინსტიტუტების მიხედვით არის ეს პოზიციები დალაგებული. და აღნიშნავს, რომ ანუ ეს არის 2005 წლის მდგომარეობით, მაგალითად ჟოლოს ნერგების წარმოება სელექციის შესახებ არის ეს ცხრილი. და აღნიშნავს, რომ აი ამ თემაზე თქვა უმეტესად ანუ დაფინანსებული იყო ეს ჯიშებზე მუშაობა და სელექცია უმეტესად სახელმწიფო პროგრამებიდან და იქ არის თქვა გარდა მეშვიდე მერვე პოზიციისა უმეტესი წილი აი ამ ინსტიტუტების მუშაობა ნერგების გამოყვანა დაფინანსებული არის სახელმწიფო პროგრამებიდან, მხოლოდ ცალკეული შემთხვევებია, როცა ამას კერძო სექტორი აფინანსებს და ნუ რაღაცა გარკვეული წილი ინდუსტრია დებს ამაში თანხებს. Okay. Okay, now the number of varieties released from these companies. It's to estimate new releases. Normally, you consider a period of 5 years, and you can see that the public breeding programs generate less. You can see here from breeding program number 1 until the 6th. It's mostly supported by the government, so it's public, and they release between 1 variety to 6 varieties on a maximum per year in a period of 5 years, so they don't release that much. In the United States, you have here the case of Driscoll's that also can release in 5 years 10 varieties, which is representative of the investment that they do on new genetics. Okay. და ახლა ეს ცხრილი უკვე გვაჩვენებს, ანუ იგივე 10 პოზიცია, იგივე მხარეები და ქვეყნები და კვლევითი ინსტიტუტების უკვე შედეგი. რო თქვათ, აი 5 წლის განმავლობაში მიახლოებითი რაოდენობა სახეობებისა, ჯიშებისა, რაც მათ გამოიყვანეს და ბოლო 20 წლის განმავლობაში მიღებული ჯიშები. და აი ახლა მერვე პოზიცია მაგალითად 7-10 რომ არის ბოლო 5 წლის განმავლობაში გამოყვანილი დასრულებული ჯიშისა. ეს არის ის რეგიონი, სადაც დრისკოლი მუშაობს და აქ ყველაზე უფრო მაღალი შედეგი გვაქვს და ანუ აქ რაც ამ ცხრილებით უნდა რომ გვაჩვენოს, ანუ სად მუშავდება, სად იქმნება, რომელ ინსტიტუტებში და რომელ რეგიონებში ეს ჯიშების მრავალფეროვნება, რომელიც მერე უკვე გამოდის ბაზარზე და იყიდება. The two other things that we have to take from this information that I have here is the number of releases in the last 20 years. So this is the total number of varieties for each breeding program released in the last 20 years. And you can see that the public in the last 10 years have a certain amount of releases. But when you go to private, they release also a certain good, like Driscoll's 8 and Gentech from USA 16. This is important, but then we have to go to the topic is releases which have been successful internationally. So it means that the number of varieties, they are working well in different climates all over the world. And then we see that most of these varieties, the releases don't work in every places. The range is between 1 and 4. So 1 and 4 is the total number
in 20 years that we can have successful the varieties working in most of all of the countries, producing country in the world. აი ახლა აქ საკმაოდ მნიშვნელოვანი მონაცემებია. ანუ მიუხედავად იმისა, თქვა პირველ ორ სვეტში რა მონაცემებიც არის და თითქოს უფრო ბევრი რაოდენობა ჩანს აქ შექმნილი ჯიშებისა, მომდევნო უკვე მესამე და მეოთხე სვეტები მიგვანიშნებს, ანუ აი იმ შექმნილი და გამოყვანილი ჯიშებიდან, თქვა მესამე არის, რომელი იყო, ასე ვთქვათ, კომერციულად მომგებიანი და რომელმა იმუშავა აი იმ კონკრეტულ ქვეყნებში რა რაოდენობის ჯიშებმა კარგად. და უკვე მეოთხე რიგი არის რაოდენობა ჯიშებისა, რომლებმაც იმუშავეს უკვე სხვა ქვეყნებში წარმატებულად. აქ ჩვენ ვხედავთ, რომ საკმაოდ მცირე რაოდენობებია და ნუ რაღაცა 1-დან 4-მდე გამოვიდა სულ ესეთი ჯიში და მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ამერიკაში იმ კონკრეტულ რეგიონში გამოყვანილი ჯიშები იყო წარმატებული, უკვე საერთაშორისო ბაზარზე და სხვა რეგიონში მათი გადმოტანა, როგორც ჩანს, მაქსიმუმ სულ 4 შემთხვევა იყო, როცა წარმატებით მოხდა. ანუ ეს ისევ და ისევ მიგვანიშნებს იმაზე, რომ ჩვენ როცა ესე თავისუფლად და მარტივად წყვეთ, ხო, რომ აი ეს გავაშენოთ, ის გავაშენოთ, ის გავშინჯე და გემრიელი იყო თუ რაც არის, ამაზე ახლა კვლევითი ინსტიტუტები მუშაობენ, ქვეყნები მუშაობენ და სახელმწიფო აფინანსებს ამ სამუშაოს და აი აგერ შედეგს ვხედავთ, რომ რამდენი რაოდენობა წლების და 20 წლიანი მუშაობის მერე გამოვიდა და მიიღეს ჯიშები, მაგრამ თქვათ უკვე იმ რეგიონის იქით 1-დან 4-მდე იმუშავა მხოლოდ წარმატებით. Okay. So, as a breeding program this is in Europe, it's still about raspberries. You can see here the new releases from James Hutton Institute, which is the Scottish Crop Research Institute. Nowadays it's called James Hutton Institute. And the new releases are, the first release is Glen Ample, the most important. The most successful one was Glen Lyon in 1985. Then it was, especially in Huelva, it was very. It's still is planted, this variety in Huelva in a small surface, but it's still planted. Then you have Glen Ample, as it's coming after, and it was representing 50% of the production of plants in the UK. And then they also release the Loch Ness, the variety, the blackberry variety. This especially program is exchanging a lot of material with Pacific Agri-Food Research from Canada, and mostly these plants are tested also in Southern Europe. ეს ინფორმაცია უკვე არის ერთ-ერთი კვლევით ინსტიტუტიდან, ჯეიმს ჰიტონის ინსტიტუტი დიდ ბრიტანეთში და ესე იგი აქ შეიქმნა ისეთი სახეობები, ანუ პირველი 1985 წელს, რომელიც სახეობაც მათ მიიღეს უკვე შეჯვარებიდან და აი ამ სელექციიდან, ეს არის გლენ ლიონი, ეს იყო პირველი ჟოლოს პირველი სახეობა, რომელიც ასე ვთქვათ variety widely grown in Huelva, ხო, რომელიც ასე ვთქვათ ფართოდ გაშენდა ჰუელვაში და ასევე დღემდე არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სახეობა აი ამ რეგიონისთვის, ასევე 96 წელს გაშენდა გლენ ამპელი, რომელიც წარმოდგენილია ბრიტანეთის 50%-ში სერტიფიცირებული ნერგების ბაზარზე და აქ ამავე ინსტიტუტში გაჩნდა ლოხნესი, რომელიც ასევე ძალიან ფართოდ არის წარმოდგენილი. ანუ ეს უკვე არის ის კვლევითი ინსტიტუტები და ის სახეობები, რომელ წელსაც შეიქმნა. ფაქტობრივად ჩვენ ახლა ამ ინფორმაციას ვეცნობით. და ეს არის ფლორიკანის ჯიშის სახეობები. Okay, so the other thing is important to know is most
of these varieties takes at least 11 years from the first cross selected until the variety release. So it takes a long time to release a variety. Okay. და აი აქ მნიშვნელოვანია რომ ეს ჯიშებზე მუშაობა 11 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა სანამ მათ უკვე საბოლოო სახეობა მიიღესო და უკვე დანერგვაზე და გაყიდვაზე გადავიდნენ. Okay. Okay. The second, which is also important, is ABB from the Netherlands. The testing sites they have normally is the Netherlands, Kenya, and Portugal. They have also Tanzania. They are looking for early mid varieties, Primaking especially. First three releases were Kwanza, Kweli, and Imara. Kwanza is still planted, Imara and Kweli more and more reduced. That's not so much, especially in Europe. They released recently Mapema, which is normally for industry, use industry, or pick your own or local market variety. And then Shani, Wenji, Jumbo, Rafiki, and Sarafina, which is normally protected varieties sell to groups. So they sold the varieties. They make clubs with this. They have this collection and the license for several companies in the south of Europe, and especially in Portugal and Spain. And the most famous varieties from these collections are Kwanza, Shani, and Wenji. ესე იგი ABB ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ნიდერლანდებში, ჰოლანდიაში მუშაობს. აქვს სასტელი ნაკვეთები ჰოლანდიაში, კენიაში და პორტუგალიაში. ძირითადად მუშაობს საადრეო და ნახევარსაადრეო პრიმოკანის ჯიშებზე, რომლებიც ანუ გამოირჩევიან მაღალი ხარისხის ნაყოფით. და მათი შექმნილი არის ეს სამი ჯიში, კვანზა, ქველი და იმარა. დღესდღეობით ანუ ქველი და იმარა უფრო ნაკლებად არის მოხმარებაში, უფრო მეტად კვანზა არის ცნობილი და გავრცელებული ჯიში. 2018 წელს მათ გამოიყვანეს ანუ ეს ბოლოს შექმნილი სახეობები. აქ ჩამოთვლილია მაპემა, შანი, ვენჯი, ჯამბო და სარაფინა. და ესე იგი ეს არის რა თქმა უნდა ლიცენზირებული დაცული ჯიშები და თქვათ ევროპაში ამის გაყიდვას ახორციელებს სპეციალური ანუ ამათი ლიცენზიის მქონე ორგანიზაციები და უფრო მეტად აი ამ ჯიშებიდან ახლა დღესდღეობით ცნობილი არის კვანზა, შანი და ვენგი და okay. So the other one is small and research that already have spoke about. They released recently a few varieties, but the most successful ones are Autumn Bliss, Autumn Treasure, Octavia. Recently they released in 2018 Mulling Bella and Mulling Charm. This is mainly released for the varieties they called Variety Club East Mulling Ruby Spinning Consortium. They partner with NIAV and the Swiss nursery Lubera, and then they join also companies, commercial companies like Onuba Fruit, Perfection Fresh, and WB Chambers. WB Chambers is from UK, Onuba from Spain, and Perfection Fresh from Australia. This is the most recent varieties released, and this consortium is still expanding, actively looking for new members, Central North of Europe and America and Africa, to develop these varieties and of course future breeding programs. East Millingis კვლევითი ცენტრი ასევე დიდი ბრიტანეთი მუშაობენ პრიმოკანის და ფლორიკანის ტიპის ნერგებზე და უმეტესად ისეთ სახეობებზე, რომლებიც გამოიყენება ფრეშ მარკეტისთვის და თქვათ ამათი
წარმატებული სახეობები არის ოთმობლისი, პრიმოკანი, ოთმთრეჟარი, ოქტავია და ნუ აქ მე რაღაც მიმოიხილა ეს კონკრეტული ორგანიზაცია შედის რაღაც დიდ კონსორციუმში. ამათი სახეობები არის მელინგ ბელა და მელინგ ჩარმი, რომელიც 2018 წლიდან არის გაყიდვაში და ეს მელინგ ბელრა გამოირჩევა ეს საშუალო სეზონის პრიმოკანის ჯიშია, საკმაოდ ისეთი მიმზიდველი, დიდი და მარტივად მოკრეფადი ნაყოფი აქვს, ახასიათებს დიდ მოსავლიანობა და ესე ვთქვათ, შესაბამება ისეთ კლიმატს და გარემოს, სადაც შესაძლებელია ორი მოსავლის მიღება. ასევე კარგად არის ადაპტირებული სამხრეთ ევროპის კლიმატისთვის და ძალიან კარგი ხარისხის და კარგი shelf life-ის უნარით გამოირჩევა ეს სახეობა. მალიქ ჩარმი არის ახალი, ანუ ადრეული საადრეო სეზონის პრიმოკანის სახეობა. ამას შედარებით ესე იგი წავიკითხო ერთი, იმიტომ რომ ყველაფერი არ დამომეხსოვდა, ასევე მარტივად მოკრეფადია, აქვს საუკეთესო პოტენციალი, რომ რაღაცა პრემიუმ სახეობაში გავიდეს თავისი სიტყვოს გამო, ანუ პრემიუმ სახეობ კლასის წვენების წარმოებაში რომ გამოდგეს, იმიტომ რომ ახასიათებს სიტყვა. Okay. So this is also another breeding program, Pacific Agri-Food Research. It's from Canada. The most successful varieties are Chili Walk Tulamine, which is one of the most famous varieties planted all over the world. It's still being planted in some countries. The Qualicum, Malahat, Koil, Achan, Chemainos, and Sanich. This is mainly floricane type, so only produced in the second year of growth. They are focused in fresh market and processing. From this, for these 6 varieties, the most successful one is Tulamine. The rest is more in for local production, Canada, United States, and in some areas of the world like Serbia to grow for industry. And this is the situation with this breeding program. ესე იგი, წყნარი ოკეანის აგრიფუდ კვლევის ცენტრი, British Columbia, კანადა. აი ეს კონკრეტული კვლევითი ცენტრი არის ჩამოთვლილი 6 სახეობის გაუყვარი, ჩილივაკი, ტულამენი, აი აქ კიდე არის სახეობები, ჩვენთვის ყველაზე უფრო მეტად ცნობილი ჯიში არის ტულამენი და ამ 6 სახეობიდან, ესე იგი, ტულამენის გარდა დანარჩენები არის უფრო გათვალისწინებული გადამუშავებისთვის და ტულამენი არის უკვე fresh market-ისთვის განკუთვნილი სახეობა. დანარჩენები არის უკვე აი გადამუშავებისთვის შესაბამისი ჯიშები. Okay. Okay. So the 5th one is Santarsola, Italy. I put this one because this is a cooperative, the biggest in Italy, mainly focus in Trento area and Verona, also production in the south. They normally focus in having primocane and floricane types for the fresh market. They started breeding in 2002 with the private investment. They are the plant varieties are developing north of Italy, Trento, and research sites in southern Italy, the Netherlands, with associated with some companies, in this case with the greenery. They are also opening more partnerships with other companies, in this case Angus from UK. The varieties released from 2012 to 2014, so it takes 10 years in this case to find something interesting to release. It was Dolomia, Erica, Sugana, Lagorai, Violet, Amira, Amaranta, Erica, and Sungold.
In this case, Amira is from berry plant. It's not from them. And Lagorai and Violet is from a private breeder called Aldo Tech that is from Trento. The most important varieties for them are still Violet and Lagorai. And recently they released one variety. They released more, but this is one of the most planted variety in Italy called Daphne. Ну ეს სანტა ორკოლა იტალია ეს უკვე არის აქ წარმოადგინე იმიტომ რომ ეს არის რაღაც კოოპერატივის ტიპის სანერგე ჯიშების შემქმნელი ორგანიზაცია და აქ უკვე ესე იგი 2012-დან 2012-2014 წლებში მათ უკვე შექმნეს და გამოუშვეს აი ეს ჯიშები რომლებიც აქ არის ჩამოთვლილი დოლომია, ერიკა, ზუგანა, ლაგორია, ვალვეტი, ამირა და ესენი რაც მანდ არის წარმოდგენილი და ნუ ახასიათებს როგორც ერთ-ერთი წარმატებული ჯიშები მათგან ანუ იტალიაში, ბრიტანეთში, ჰოლანდიაში გადის ეს სახეობებიო. Okay. So again from Italy, Molari, it's called Molari Berries and Breeding. It's a berry nursery. Started with strawberries. They changed the last 15 years more to raspberries, blackberries, and blueberries. They start this breeding in cooperation with the private breeder, which is Aldo Tech. That I already mentioned from the other varieties, and they released Rosadera, Castian, and Aurora. And Rosadera is the only one from this collection that have some significant presence in fresh market in Europe and abroad. They are also having other type of material from blueberries and blackberries, but they buy the license and they don't do the breeding themselves. Normally, this is common in the berry industry. In blackberries they have the breeding program varieties from the US, from the USA, and it's from Arkansas University, and also from the blueberries they have Vitamin Magnus Blue from a private grower from Oregon. ესე იგი მოლარი ბერის და ესე იგი აი ეს კომპანია იტალიური კლავ რომელიც წარმოგიდგინა ანუ გარდა იმისა რომ თავად გამოყავს ჯიშები და ქმნის ამ ლიცენზირებულ ჯიშებს თვითონაც ასე ვთქვათ ყიდულობს ლიცენზიას და სხვების მაგალითად აი არკანზასის უნივერსიტეტის ამერიკის ჯიშების გამრავლებასაც ახერხებს ანუ ლიცენზიის საფუძველზე თანამშრომლობს ისეთ ჯიშების გამოყვან სელექციონერ კომპანიებთან როგორც არის ალდოტეჩი და ესე იგი მუშაობს ჟოლოს, მოცვის და მაყულის სახეობებზე. Okay. So the next one is berry plant. Is also George, please wait a minute, please. Shota აქ ხარ? აღარ არის შოთა. კაი, მარიამ, შენ შეგიძლია რომ დამეხმარო ცოტა ხანი? კი, აბსოლუტურად. კაი, მაშინ მომდენო რამდენიმე სლაიდი ცოტა დამასვენი. კარგი. კი, ბატონო. Let's continue. Yes. Yes, we can Please, continue. I will translate it. Okay. So now berry plant also from Italy. So Italy is producing a lot of varieties. Berry plant is also from the same area that Sant'Arsola is, and from Trento. They are a nursery that starts breeding in 2000, around 2000. They launched a variety called
Amira is the first one. In 2019, they released Primalba. In 2020, they released 3 other varieties, Clarita, Eros, and Optima. They are focusing trying to get varieties that can be adaptable to different climates with good taste and good shelf life. They propagate also other varieties, some other breeding programs, in this case from ABB. And they also start recently a blackberry breeding program, which is very new. Everything is very new. So berry plant, the main focus is propagating, and recently start breeding program. Okay, I will translate now. ესე იგი იტალიაში berry plant-ი სანერგე მეურნეობა, რომელმაც პირველი ჯიში ამირა 2010 წელს გამოუშვა, შემდეგ იყო პრივამბა, კლარიტა, ეროსი და ოპტიმა, რაღაც პერიოდების დაშორებით. ეს კომპანია ცდილობს აქცენტს აკეთებს ისეთ ჯიშებზე, რომელიც სხვადასხვა კლიმატურ პირობებს უძლებს და ამასთანავე გამოირჩევა გემოვნური თვისებებით, ანუ მაქსიმალურად ცდილობს, რომ თანამედროვე მოთხოვნებს მოერგოს, ესე ვთქვათ. ისინი რაღაც სხვადასხვა პროგრამებში არიან ჩართულები და მათთვისაც, ესე ვთქვათ, განვითარების ახალი და ესეთი ხაზი არის blackberry, ანუ ჩვენი მაყლის ჯიშების გამოყვანა და ამ ხრივაც განვითარება. Yeah. Okay. Another one is Promo Fruit from Switzerland. They have released a few varieties. They focus on prime cane types for fresh market. It's a quite new breeding program from 1993. It started also from a nursery raspberry plant production. They normally start working. They in the beginning start working exchanging material with Center Solar, and they have released Imbotop or Elida. Imbotop had some significance presence in Spain, and still has in Germany as well in other European countries. შემდეგი არის შვეიცარიაში Promo Fruit-ი, რომელიც საკმაოდ ერთ-ერთი ძველია, მათ ისინი ძირითადად ცოცხალი ხილის ბაზარზე არიან, ბაზრის ჯიშებისთვის არიან ორიენტირებულები. მათ დაიწყეს ჟოლოს ჯიშების გამოყვანით, დღესდღეობით უკვე სხვადასხვა კულტურებიც აქვს და წარმოდგენილი არიან, ანუ თავიანთი განსაკუთრებული მახასიათებელი ჯიშებით ესპანეთში, გერმანიაში და სხვადასხვა დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. და აქ ჯიშები არის მოცემული, ეს არის Santa Orsola, Himbotopy, Elida, მათი სხვადასხვა სახელებით. Yes. Okay, so another one from Poland. Poland released one of the most famous prime cane raspberry varieties, which the name is Polka. The most important one, at least in the world. They are focused in prime cane and floricane types for mainly for processing, but they had also some success in a fresh market. It's a public Polish program. They have released Polka in 2001 and also Polana and Pokuza. And Polka was very successful in the beginning of the raspberry production in Southern Europe. შემდეგი არის პოლონეთში ეს კომპანია პრეზესნა, ხო, რომელიც პრიმოკანის და ფლორისენის ჯიშის მიმართულებით მუშაობს და მსოფლიოში ფაქტობრივად ერთ-ერთი წამყვანი არისო, გვეუბნება ეს ადამიანი, ანუ და ეს ჯიშები აქტიურად გამოიყენება როგორც გადამამუშავებელი მიმართულებით, ასევე ცოცხალი ხილის ბაზარზეც. Okay. Yes, I think yeah. And just to summarize other breeding programs, we have Ort Research from New Zealand. They released 3 varieties. The most important is Stadmore. It's mainly for processing or industry. Washington State, Sumner, Meeker, Cascade Delight, Cascade Bounty. Meeker is quite
known in as a processing, production, and cascade delight is a pramocane. It's also known. Then you have USD with Agriculture Research Station from Oregon, and together with Oregon State University, you have Willamette, Summit, Amity, and Coho. Willamette is still the main variety in Serbia for process industry. And of course, there's more breeding programs, especially private, but for the time being, and because Georgia needs free varieties, this is more or less a combination with free varieties and open varieties for all the growers. Now we have the blueberries. I'm going to focus in two. George, I have to translate the last slide. Sorry. და სხვა სანერგე პროგრამები, რომლებიც მოცემულია ქვეყნების მიხედვით, ჩამონათვალ სლაიდზეც ხედავთ. ჯორჯ უკვე უნება, რომ ანუ ეს სანერგეები შერჩეულია იმის მიხედვით, რომ სხვა ბევრი კერძოც არის კიდევ, თუმცა ძირითადად იმის მიხედვით შეირჩა საქართველოში რო გჭირდება, ვთქვათ, ესე ვთქვათ, უფრო ღია თავისუფალი სახეობები, ესე ვთქვათ, მოყვანისთვისაც და გამრავლობისთვისაც უფრო ადვილი და ჩამონათვალი არის, რომელიც შეიძლება რისერჩში, ესე ვთქვათ, დაგვეხმაროს. Okay. აი აქ დავამატებ, ესე იგი აქ არის ერთ-ერთი სახეობა ვილამეტი, რომელიც არის ამერიკაში ორეგონში შექმნილი, მაგრამ ძალიან წარმატებით იყენებს ამ სახეობას სერბეთი. ანუ ჯორჯსაც უწერია თავის პრეზენტაციაში, მაგრამ ჩვენ გუშინ მქონდა საშუალება სერბეთის წარმომადგენლის workshops დავსწრებოდით და იქაც იმ ქალბატონმა აღნიშნა, რომ მოკლედ იმ ქვეყანაზე უფრო წარმატებულად და კარგად ჩვენ გამოვიყენეთ ეს ვილამეტი და აი თითქმის უმეტესი რეგიონები ეს ჯიში არის გაშენებული და გამოიყენებენ გადამამუშავებელი წარმოებისთვის და არა fresh market-ისთვის. Okay. I need to make a note. There's much more breeding programs, all over the world. There's also a lot more private, and of course, the private ones are mostly from club growers, growing groups, and maybe in the future, Georgia can have that possibility to access. But at the moment, I think the most important is focus on open and free varieties, public varieties. და მინდა დავამატო, რომ მართალია ეს არის რაღაც სახელმწიფო თუ არასამთავრობოების მიერ წარმოქმნილი აქვს პროგრამები, მაგრამ კერძო სანერგეების უფრო მეტია, რომლებიც სხვადასხვა სახეობებზე მუშაობენ მსოფლიოში და შესაბამისად, ანუ მათი როგორც სხვა მიმართულებებში ხო კერძო სექტორის უფრო გაშლილები არიან და უფრო თავისუფლად მოქმედებენ ამ სივრცეში და შესაბამისად ბევრ შესაძლებლობებს ადლევენ ფერმერებს და საინტერესოა, ну, თუმცა საქართველოს და ვიმედოვნებ, რომ საქართველოს შექმნის ერთ-ერთ ასეთ შესაძლებლობასო. ანუ აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ესენი მაინც იცავენ თავის ჯიშებს და ეს ჯიშები არის რაღაცა საკლუბო წარმოებისთვისო, ესეთი ფრაზა იქ, მაგრამ და აი ეს ვილამეტი და ეს სახეობები, რომელიც ბოლოს სლაიდზია, ესენი უფრო არის თავისუფალ გაყიდვაში, ხოლო ძალიან ბევრი ჯიშისთვის ჩვენ გვჭირდება, ანუ ძალიანაც რომ გვინდოდეს, შეიძლება ვერც მოვიპოვოთ უფლება და ვერ შევისყიდოთ ის ჯიშები. Okay. როდესმე იმედია შეძლებთო გვეუბნება, ეს ძალიან ბევრ ამეზეა დამოკიდებული. Okay. Now we're going to talk about blueberries. There's two. I only put two sources because there's a lot of private breeding program more than public. And the first one is your University of Georgia. It's the range of this university is focused on breeding of southern bush varieties with low chill evergreen to mid chill zones. So this is more suitable for warm temperate climates, and also that have cool winters without frost. So this is the main key aspect from this breeding program.
The varieties they have released, it's Susie Blue, Rebel, Miss Lily, Miss Jackie, Miss Alice May. These three, the last three, this Mrs. collection is very new. It's already being tested in Georgia, in the west coast of Georgia. This is mainly planted in the United States, Mexico, Peru, and Spain. And of course, they have much more breeding varieties, but this is the most important variety they have for the climate that I've seen in the west coast of Georgia. Okay. Yes. Maria Targuni. მოდი შეთარგმნა ჯობია. ესე იგი, ახლა მოცვის ჯიშების მწარმოებელ ერთ-ერთ კომპანიას წარმოვიდგენს, ესეთი ძალიან ბევრიაო, მაგრამ ახლა რა თქმა უნდა, ბევრს და ყველას ჩვენ დღეს ვერ მოვიცავთ. ერთ-ერთია ეს არის ჯორჯის უნივერსიტეტი, რომელიც ესე იგი თბილი კლიმატისთვის და საშუალო სიგრილის მქონე კლიმატის რეგიონებისთვის აწარმოებს ჯიშებს და მათი ნერგები იყიდება ისეთ პერუში, მექსიკაში, ესპანეთში, ანუ შედარებით უფრო თბილ ქვეყნებში და ამ ჯიშებს აქვს საუკეთესო გემონური თვისებები, გააჩნიათ ასევე არომატი, გარეგნული სახე, ხანგრძლივი სიცოცხლის უნარიანობა და shelf life და აი აქ ახლა ეს ჯიშები არის Suzy Blue, Rebel, Miss Lily, Miss Jackie, Miss Alice May წარმოდგენილი. აი ამ უნივერსიტეტის მიერ გამოყვანილი ჯიშები. Okay. The other breeding program is from Fall Creek. It's an Oregon-based origin company. They already started 40 years ago. They started breeding. They were firstly a nursery, but the last 20 years they start breeding themselves. And of course, they have working close with best public and private breeding programs and Georgia University and others. So they're still propagating a lot of varieties from other breeding programs, and they have their own. They have expanded their global breeding program with 3 research and development facilities that are working in all chill zones. What I've seen in Europe is they introduced first the open varieties that I put it here, Blue Ribbon and Top Shelf, and later they also introduced the collection, the breeding varieties and the Sequoia collection, which is very private. It's only big marketing companies or big growers they have the possibility to come in and to buy it because it's an expensive membership. And what I think is suitable for Georgia, and I've seen already planted in Georgia, is the Blue Ribbon and Top Shelf. I think they are quite suitable for the west coast of Georgia, and they have also a Peachy Blue, which coming from the collection varieties, which is the second level above the open varieties that bigger growers can buy the license to produce and mark them themselves. So in this case, Fall Creek has 3 type of ranges. They have the public open varieties, which are patent varieties breeding by them. They have the collection, which is the second level. It's suitable for mid to high growers that they want to be different from the commercialized varieties in the market, so they can buy the access to have that collection. And then there's the third group. It's normally sell to marketing companies like the ones I mentioned here, especially San Lucar,
and Surexport. Surexport is from Spain. Surexport is also quite active in Russia. There's already existing a company called Surexport Russia. I think there's already some growers in Georgia working with this company, and ABB is from the Netherlands. So this is the 3 varieties I think it could be working in the west coast of Georgia, which is the main area of production of blueberries. And what is being planted is normal in that area is Blue Ribbon and Top Shelf. Folkriki ეს არის ერთ-ერთი ცნობილი ორგანიზაცია, რომელიც 40 წელია არის ბაზარზე და გამოყავს ჯიშები. თავიდან მათ დაიწყეს როგორც სანერგემ მუშაობა, მაგრამ ახლა უკვე თვითონაც გამოყავთ სხვადასხვა ჯიში, მჭიდროდ ურთიერთობენ ჯორჯის უნივერსიტეტთან, ფლორიდის უნივერსიტეტთან, სხვადასხვა კერძო ორგანიზაციებთან, რომლებიც ჯიშების გამოყვანაზე მუშაობენ და ასევე ესე იგი ყველანაირი ანუ ხომ არის მცირე და ანუ ყველანაირი ცივი ზონებისთვის შესაბამის ჯიშებს აწარმოებენ. საკმაოდ წარმატებული და ასე ვთქვათ ცნობილი ჯიშები გამოყავთ და როგორც ვიცი და შეიძლება აქ ესწრება კიდევაც, ანუ თვითონაც აღნიშნა, რომ ეს ფოლკრიკის ნერგები საქართველოშიც არის შემოსული და ასე ვთქვათ საქართველოშიც უკვე არის მათი ნერგებით გაშენებული პლანტაციები. Okay. Damate. Sorry, George, one minute. მოკლედ და აქ გამოყო რაღაც სხვადასხვა კატეგორიები ამ ფოლკრიკის ასე ვთქვათ და აღნიშნა და ხაზი გაუხსნა რომ დასავლეთ საქართველოში განსაკუთრებით მოცვში გაამართლებს მათი ერთ-ერთი მიმართულება ასე ვთქვათ უბრალოდ მეორე დონის ჯიშები და ენერგები ასე ვთქვათ ეს თუმცა ამისთვის საჭირო იქნება რომ მწარმოებლებმა იყიდონ ამ ლიცენზია რომ გამოიყენონ ეს ენერგები და აღნიშნა რომ შეიძლება გააკეთოს ცოტა უფრო დიდმა მწარმოებელმა მოცვის, იმიტომ რომ არც ისე იაფი დაუჯდება, თუმცა ამითი ბაზარზე იქნება საკმაოდ განსხვავებული მოთამაშე და კარგ შესაძლებლობას შეიძენს. და ნუ კიდევ აქ როგორიც არის ეს Europe Sur Export, რომელთანაც დიდი ალბათობით თანამშრომლობთ საქართველოდან, ანუ უკვე მესამე ტიპის ენერგები არის, რომლებიც სადაც მარკეტინგული კომპანიები ყიდულობენ და მე ყიდიან სხვადასხვა მიმართულებით შესაბამისად უფრო იაფი გამოდის. Okay. Now we're going to talk about blackberries. I focus here in two main breeding programs. Of course, we already mentioned James Houghton Institute in Scotland and also East Malling. They have also contributed to the blackberry varieties development in Europe. I focus now in one of them. First one is Embrapa, Brazil. In Brazil, that released the most famous variety is Tupi. It's a floricane type. It's the most planted variety all over the world. Mainly is produced in Mexico, which is the country we produce have the biggest surface of blackberry production in the world. Then we have University of Arkansas. They release a lot of varieties. The most known recently is the first primocanes. They developed the first primocane varieties of blackberries. They released first Primark Gem, Jam. Then later, one of the most planted varieties from them is Primark 45. Later on, they released Primark Freedom, where they could release from the thorns. Most of these varieties are very thorny; they have a lot of thorns. And then later, they released Primark Traveler. As floricanes, they released Natchez, Osage, Ouachita, Navajo, and Apache.
That's quite famous. They have more, but this is the most important ones. They have also released recently a new collection of primocane varieties. They are coded, and some of them are coded. Some of them have names, and you can find it. This names in also in university site, and also in MCOCAL Eklund Marketing site. This is the most important blackberries at the moment all over the world. ახლა აქ ეს სლაიდი იყო მაყლის ჯიშებზე, აქ გამოარჩია ორი ჯიშების წარმოებელი, აღნიშნა რომ შოტლანდიაში და ბრიტანეთშიც არსებობენ სანერგები, მაგრამ ყურადღებას ამორზე ვამახვილებო, ეს ერთი არის ემბრაპა ბრაზილიიდან, რომელზეც არის ავტორი ჯიშისა ტუბი. და ეს არის ყველაზე მეტად გავრცელებული მაყლის სახეობა. მისი უდიდესი რაოდენობა არის დარგული მექსიკაში და მექსიკა, როგორც ვიცით, არის ერთ-ერთი უმსხვილესი წარმოებელი და მიმწოდებელი მაყლისო. მეორე არის არკანზასის უნივერსიტეტი, რომელმაც პირველად შექმნეს პრიმოკანის სახეობა და ეს არის პრაიმარკის კოლექციის ჯიშები, პრაიმარკ ჯიმი, პრაიმარკ ჯემი, პრაიმარკ 45, პრაიმარკ ფრიდომი, პრაიმარკ ტრეველერი და ახლა ჩვენთან ეს პრაიმარკ ფრიდომ და პრაიმარის ჯიშები საქართველოში ნამდვილად არის უკვე შემოსული და ცნობილი არის ჩვენთანაც. ფლორიკანის სახეობები არის იგივე არკანზასის უნივერსიტეტის მიერ შექმნილი, ნაჩესი, ოსაჟი, ოშიტა, ნავახო და აპაჩი. ახალი კოლექციის ჯიშები არის აქ ქვემოთ ჩამოთვლილი, რომელსაც თქვა ზოგს აქვს სახელი და ზოგი უბრალოდ კოდით არის წარმოდგენილი და ანუ საიტებზე მე უკვე შესაძლებელია მათი დახასიათების ნახვა. Okay. Strawberries. We didn't talk about strawberries yet. I'm going to mention two breeding programs are very important all over the world and contributes with a lot of varieties. The first one is CIV. It's from Italy. I only focus here in a short day in a high chill climate varieties, which is more or less what I've seen in as a climate range for Georgia. This high chill requirements normally it means that the plants require at least 500 chilling hours above 7 degrees, below 7 degrees, or of course they can have more to have a good growth and also produce fruits. This is normally suitable for temperate and continental climates in Europe, with the long winter that meets the cold requirements. You have different varieties here. I've seen already planted clearing in Georgia. I'm sure that some other varieties already planted. I'm not aware of the varieties name, but I've seen already clearing in Georgia. And this is the variety range they have for this type of climate from CIV. CIV იტალია ეს კომპანია უფრო ცივი კლიმატისთვის კულტურებს აწარმოებს, სადაც დღე უფრო მოკლე არის და ზამთარი გრძელი არის, ანუ ამ კლიმატისთვის არის შესაბამისი. ევროპის ქვეყნებში, საქართველოშიც უკვე შემხვედრია სხვადასხვა ჯიშები და დარწმუნებული ვარ, რომ ამ კომპანიასთან თანამშრომლობით არის შემოტანილი დაახლოებით -7 გრადუსი, ხო, არ მეშლება -7 გრადუსი ტემპერატურისთვისაც კი გათვლილი არის ესენი და ჩვეულებრივ შესაძლებელი არის ამ კულტურების გამოყვანა, მართვა და შედეგებზე გასვლა და ჩამოთვლილი არის სხვადასხვა სახეობები, ანუ საკმაოდ ფართო სახეობები აქვს და შეიძლება უფრო ცუდად მოძიებაც. Okay. The second one is the everbearers. It's from CIV. Also, everbearers are also involved varieties called day neutral. Day neutral depending on how they perform with short and long days.
They also involved here two categories, low chilling and high chilling. The most famous varieties from this class, it's Murano. It's one of the most famous varieties planted all over Europe, especially UK, Netherlands, Germany, Italy. There's some trials, I believe, in Spain, Portugal, but a small scale. And the other varieties, they are widespread, but they don't have the expression in terms of number as Murano. ესე იგი ეს ჯიშები უკვე არის ისეთი ტიპის, რომლებსაც ვთქვათ, მუდმივი სიცოცხლის ციკლი ხო, ეს გრძელვადიანი ტიპის, რემონტატული ჯიშებია, რემონტატული, მადლობა, რომელიც ნებისმიერი კლიმატისთვის არის მორგებული, იყიდება როგორც ვთქვათ, თვითონ იტალიაში, გერმანიაში, რაღაც ცდები არის ესპანეთშიც ტარდება და ფიქრობს, რომ შეიძლება საკმაოდ წარმატებული იყოს, აქ მოცემული არის კონკრეტული ჯიშები ამ მიმართულებითაც და მოცემულია როგორც მაღალი სიცივისთვის, ესევე ორი კატეგორიით იყოფა, ხო, მაღალი საკმაოდ ცივი კლიმატისთვის და შედარებით დაბა თბილი კლიმატისთვის, სადაც სიცივე არ არის ისეთი პრობლემური. Okay. ეს მურანო არის საქართველოში, დასავლეთში აქვს ჩაკეთებული. ხო, მადლობა. მურანო კი არა, ძალიან ბევრი ჯიშებია საქართველოში, როგორც მაწვის, ასევე ჟოლოსი, ასევე მოცვის და თითქმის ყველა, იმიტომ რომ შეიძლება ეს დიდ ფართობებზე არ იყოს გაშენებული, მაგრამ ფერმერებს და კერძო პირებს შემოაქვს მუშაობენ ჯიშებზე და მალე იქნება ბაზარზე მე ვიცი მათთან ურთიერთობა მაგდა. ამიტომ არის ჩვენთან ბევრი ჯიშები. ამ კომპანიის ქალბატონო ლალი? ამ კომპანიის არა, სხვა კომპანიებს შემოაქვს ჩვენ კერძო პირებსაც შემოაქვს და ფერმერებსაც შემოაქვს. სხვადასხვა წყაროებიდან, ხო იცით, ახლა ძალიან რთულია ენერგიის შემოტანა, იმიტომ რომ სირთულეებია, მაგრამ შემოაქვთ და აშენებენ და ნელ-ნელა ესეთ დალაგდება საქართველოში ნელ-ნელა, მაგრამ დრო უნდა ამას, იმიტომ რომ ხო იცით, ყველაფერი სახსრებთან არის დაკავშირებული. So Ms. Lali Goginava says that it's quite difficult to import these varieties in Georgia. However, there are farmers who are farmers and some private companies and persons who are working in this direction, and maybe not in big territories. However, some of them have some popular varieties in the world from this company and other companies too, and she believes that soon we will have these very good varieties in Georgia, and we'll have possibility to plant new kind of. Yeah, that's the most important thing is to try to get access to that variety. Normally, you can do it with trial contracts and they control everything because they are protected. But as everything that we already spoke about, all the varieties we've been talking, we need to trial to see if it's working well or not in Georgia in different regions. So that's take a while, and so this is also topic for the next one. The next one is USA Davis from California. What I've seen in Georgia more, it's this type of varieties because they are easy to get. They are free. They're free, but you still need a license to propagate them. And mostly what I've seen was Cabrillo, Monterey, San Andreas, and Albion. This is what I've seen in Georgia, maybe Portola also. That is what I've seen mostly in Georgia. And this is more
summer varieties that you can plant in a spring, and you can also produce during the summer into the autumn. It's a different system from this one's from CIV. So the CIV have the short day high chill collection, and then they have also the everbearers. And and this is the same story. USA Davies have they neutral or everbearers, but they are more to low to mid chill climate. So it's a different type of material. Okay. So ეს US Davis-ი არის მანამდე აღნიშნა რომ გირჩევდით რომ მიუხედავად იმისა Yeah. Yes. You can go on. Okay. ესე იგი, ასეთი რამე თქვა რომ მართალია შეიძლება თქმა გქონდათ სხვადასხვა ტიპის ჯიშებზე, თუმცა მნიშვნელოვანია რომ გამოიცადოს ეს ჯიში საქართველოში, ჯერც და ჩატარდეს სხვადასხვა რეგიონში და შემდეგ გადაწყვიტოთ მისი გაშენება, იმიტომ რომ შესაძლოა არ გაამართლოს მიუხედავად იმისა, რომ რაღაც მსგავს ტიპის კლიმატური ტიპის ქვეყნებში ამართლებდეს, მაინც უნდა გამოიცადოს. შემდეგ არის US Davis-ი, რომელიც საქართველოში ეს ჯიშები შოთა ჯიშებზე თუ დამეხმარები, რომელი ორი ჯიში ახსენა? აქედან მეორე ჯიშია, რომელიც ახსენა ის დევის მიერ არის გამოყვანილი. ალბიონიც არის, გაბრიელიც არის, მონტერეიც არის, სან-ანდრეასიც არის, პორტოლაც არის. და მე თვითონ ნანახიც მაქვს საქართველოში. ანუ ეს არის თავისუფალი ჯიშები და გარკვეულ ლიცენზიას მაინც საჭიროებსო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გაყიდვაში არის. მაგრამ თავისუფლადაც შეიძლება ამის თუმცა უმჯობესია გქონდეთ ლიცენზია და იმიტომ რომ უფრო მეტად დაცული ხართ, როდესაც ლიცენზია გაქვთ, თქვა სხვადასხვა პრობლემა წარმოიშვება თუ რა, რაღაც სერიოზულ დაცვას გთავაზობთ, ეს ლიცენზიის ქონაო. შემდეგ უკვე რაც შეეხება იმას თუ როგორი ტიპის არის ეს US Davis-ი, როგორც მანამდე აღნიშნეთ, can you back in these slides with Italy companies slide? ანუ როგორც მანამდე აღნიშნეთ, ორი ტიპის არის აქ US Davis-საც ორი მიმართულება აქვს, ერთი არის როგორც რემონტანტული ჯიში და მეორე არის რომელიც უფრო სიცივეებზე არის გათვლილი და ერთმოსავლიანი, სწორად თარგმნი ხო ტერმინს. ერთმოსავლიანი ჯიში არის. ანუ ორივე ტიპის ნერგები აქვს US Davis და ორივე მიმართულებით მუშაობს. Okay. So now we finish the varieties. We're going to talk about something that Elizo asked too, which is what is the most important to know before starting a berry production company. This is something that a lot of people have been missing to look for. And the first thing is market trends. So it's important to know that the berry category is being on a rise all over the world. The first thing is blueberries has been the berry product that have the biggest increase worldwide. In Europe, it will grow more. According with the data from Fall Creek, still supply needs to meet demand to pass from 180 grams per person, the average in Europe, to 860 grams per person average in UK. And it means that still possible to plant 20,000 hectares more of production. That's what Fall Creek say. But Fall Creek at the same time, that is a nursery, and their rendement requires plants being sold. There's also a breeding program. So it's two facts here. Is really important to increase more hectares of production or not? I believe for that to reach this amount of fruits per person, yes, but not on a market level.
The other thing is the strawberries is still the king of the berry category. So everybody eats strawberries. Raspberries are increasing and also demanding. It's a demanding product for the fresh market in Eastern Europe countries. So and emerging countries like Ukraine, Romania, Georgia, Turkey, and the Balkans, due to local government grants and private fund companies' investment. Blackberries can still increase demand if the fruit quality, especially the color regression that already is a problem most of the varieties, and the taste can improve. So still a small amount of supply from Europe with the market demand from Mexico to supply major volumes to meet demand. So we have a small supply in Europe, so there's small amount of growers and the surface, and the most of the variety, the volumes are supplied by Mexico. And this is quite similar all over the world. The other thing is private control of breeding and marketing seems to be the trend in the berry industry worldwide. Other topic that we have to focus is environmental concerns, as the pandemic events show that the consumers in general that is not only necessary to become less dependent on external supply, so we need to grow more local as well to improve the ability to grow and supply a wider range of months. So we need to meet the public demand on the supply to produce more local, so we don't have to import from other countries, and also to supply during more months to make sure that we can meet also with the major supermarket demands. So this is the trends, the market trends. Okay. და რომ დავასრულოთ ჯიშებზე საუბარი, რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის პირველი, ასე ვთქვათ, ბაზრის მიმოხილვა, სანამ გადავწყვეტ რომელიმე მიმართულებით კენკრის გაშენებას. ნუ პირველი რაც არის, რომ კენკრის სექტორი ზოგადად მსოფლიოში არის მზარდი, მაგრამ დავიწყოთ მოცვით. მოცვი არის ერთ-ერთი პირველი, რომელიც ყველაზე მეტად გაიზარდა მსოფლიოში, რომლის წარმოებაც და შესაბამისად მოხმარებაც და ევროპაში კვლავ იზრდება. ფოლკრიკი, რომელიც არის ასევე სანერგე ამბობს ესეთ რამეს, რომ ჩვენ გვჭირდება, რომ ვთქვათ, ერთი ადამიანის რაციონს, ასე ვთქვათ, 180 გრამი მივაწოდოთ, რაც საშუალო ბაზარზე, UK-ის ბაზარზე მაგალითად 860 გრამს უდრის და ეს ნიშნავს, რომ 20,000 ჰექტარზე მეტი უნდა გავაშენოთ. თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ ფოლკრიკი არის სანერგე, შესაბამისად ეს მის ინტერესებშიც შედის, ეთანხმება იმას, რომ თვითონ ჯორჯი ეთანხმება იმას, რომ კი ბატონო, თვითონული ადამიანის რაციონი შეიძლება მისაღები იყოს ეს რაოდენობა, თუმცა არა ბაზრის მოცულობას სრულიად რომ დავფაროთ და ვთქვათ, მართლა გვჭირდება რომ გავაშენოთ ამდენი მსოფლიოში, ხო? რაც შეეხება მარწყვს, ანუ მარწყვს ვიცით რომ ყველა მიირთმევს და ეს კატეგორიაც მზარდია. ჟოლოს რაც შეეხება, ანუ ცოცხალ ბაზარზე გაიზარდა მოთხოვნა განსაკუთრებით აღმოსავლეთ ქვეყნებში და მათ შორის არის უკრაინა, საქართველო, თურქეთი, რუმინეთი და ბალკანის ქვეყნები და შესაბამისად ამ მიმართულებით, ანუ ადგილობრივი მთავრობებიც გრანტებს გამოყოფენ, არის კერძო დაფინანსებები და ინვესტირებებს აკეთებენ. რაც შეეხება მაყვალს, ანუ მაყვის მოთხოვნაც იზრდება, განსაკუთრებით გემოვნური თვისებები არის აქ წინ წამოწეული, ანუ რაც უფრო კარგი არის გემოვნური თვისებებით და მეტი shelf life აქვს, უფრო მოთხოვნადი ხდება ეს პროდუქტი. განსაკუთრებით, ანუ პატარა მექსიკა აქ როგორც ვიცით არის წამყვანი ქვეყანა ამ მიმართულებით, ანუ წამყვანი ქვეყანა, რომელიც აწუდის მსოფლიოს მაყვალს, თუმცა ასევე რაღაც რაოდენობა ევროპის ქვეყნებზეც მოდის. რაც შეეხება თვითონ კონტროლს ამის რა ქვია
ჯიშების გაშენების, ანუ ტრენდი არის, რომ ქვეყნები ცდილობენ და ხო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და აღნიშნე ეს არის, რომ ეცადეთ აი COVID სიტუაციამ დაგვანახა, რომ მნიშვნელოვანია უფრო მეტად ლოკალურად აწარმოოთ თქვენ თვითონ პროდუქტიდან ლოკალური მოთხოვნა და თქვენვე უზრუნველყოთ თქვენს ქვეყანაში, შესაბამისად მოერგოთ იმ ადგილობრივ მოთხოვნებს, რაც მომხმარებლებს აქვთ, რომ არ დაგჭირდეთ უფრო მეტი იმპორტირებული პროდუქტის შემოტანა და ამისთვის მნიშვნელოვანია გაითვალისწინოთ ამ სუპერმარკეტების მოთხოვნები, ხო? და პლუს ამას ისეთი ჯიშები გქონდეს დაბალანსებული, რომ რაც შეიძლება მეტი თვეების განმავლობაში ვაწვდით წლის განმავლობაში სუპერმარკეტის დახლებს პროდუქტს. Okay. The other thing is SWOT analysis. I don't know if everybody knows what it is, but it's analyzing the strengths, weaknesses, opportunities, and threats from our business. This is something that I had not a chance to go deep with talking with growers because I don't know how deep they have studied their own business plan, but this is to analyze all that things. What is important is what is the strength from Georgia if we invest in berries. It's the location. You are in between Asia and Europe, so that proximity is one of the strengths. Weaknesses, we have to think about the knowledge. It's one of the weaknesses and the limitations from certain areas to grow. Of course, this is an opportunity because the trend is growing more berries everywhere all over the world. So, and supermarkets also are looking for more supply, more reliable supply. So this is the other thing. That's why one of the things that we have to think about, and the topic of this training is why we should cover our crops. This is to create more opportunity. This is important also. And the threats, what are the threats of our businesses? Can be the technical knowledge lack, that it's one thing that I identified in Georgia, is the export, focusing export and not developing internal market. I think it's a threat also. At the same time, we are focusing export because there's demand in neighbor countries. We should also think about developing the production and the consumption inside. And also one of the threats I've seen is being dependent only in one country or major part in one country for the export. So the diversification of export can be an opportunity and a strength from Georgia. It's important to think about this. Okay. პირველ რიგში ალბათ SWOT ანალიზი რომ თქვენგან მეიცის სამწუხაროდ, რადგან ეს ბიზნეს გეგმის ნაწილია, ცლად არ შემიძლია ჩავშალოთ, თუმცა გამოყოფ ამ 4-დან იმ მნიშვნელოვნებს, რომლებიც მე საქართველოში ვფიქრობ, რომ წამყვანი არის. პირველი ის ძლიერი მხარეები, რაც საქართველოს აქვს, ანუ ეს არის ადგილმდებარეობა, ევროპისა და აზიის გასაყარზე ვმდებარეობთ, თუმცა სისუსტეები არის ამასთანავე ცოდნა, როგორ მოვიყვანოთ და ასევე ზოგადად ამ მიმართულებით ცოდნა, შესაძლებლობები, რაც შეეხება შესაძლებლობებს, ანუ არ დაგვავიწყდეს, რომ ზარდი არის ამ მსოფლიოში ეს მოთხოვნა, რაზეც უკვე ვრცლად ვისაუბრეთ წინა სლაიდებში, და რაც შეეხება საფრთხეებს. ისევ განმეორდები, ეს არის ცოდნის ნაკლებობა. მეორე არის, რომ უფრო მეტად, ანუ ქვეყანაში მწარმოებლების დიდი რაოდენობა მოტივირებული არის ექსპორტზე, დანაკლებად არის ადგილობრივ მიწოდებაზე ორიენტირებული და პლუს ექსპორტს დავამატებდი იმას, რომ ერთ ქვეყანაში მიწოდებაზე არიან ორიენტირებულები, შესაბამისად დივერსიფიკაცია არ ხდება და ესეც პრობლემა არის. ანუ ეს არის ის ძირითადი ფაქტორები, რაც შეიძლება ესე მოკლედ გამოვყოთ. Okay. The other thing is what you have to concern when we already have an idea to do berry production. So we have to not only select the crop, but also the location. So when we select the location, we need to start
studying our soil and to see if there is any limitations on our soil and also in our water availability and quality. Also, it's important to find the right land and the right size of the land to meet your business plan and expansion futures. The other thing is important is to analyze farm access quality, and so we need to select locations that we can access easy with quality, and select the best routes for the farm access to main roads and logistics. So the access to the farm, so the roads, into thinking about all the logistics that your business needs to go to your farm to develop your business, it's important. Once we select the desired crop and we find the variety that we know or we saw that it's the most adaptable to the climate of your farm, this is important. So again, we need to trial more varieties to check if we are doing a good job. Did we select the right variety for our climate, for our soil, for our location? And also we need to combine these trials with the market demand. Is the market asking for what kind of products, what kind of varieties, what kind of taste, what kind of size of fruit? All of this is important. Okay. ესე იგი, მას შემდეგ კულტურის შერჩევასთან თანაბარი მნიშვნელოვანი არის იმ ადგილის შერჩევა, სადაც აპირებთ, რომ მეურნეობა გქონდეთ. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ნიადაგის ტიპი და მისი შემადგენლობა და ამასთანავე გქონდეთ წყალთან წვდომა და ამ წყლის ხარისხი იცოდეთ, ანუ საკმაოდ კარგი ხარისხის წყალი უნდა გქონდეთ. მეორე რაც მნიშვნელოვანია, რამდენად შესაბამება იმ ნაკვეთის მოცულობა თქვენს ბიზნეს გეგმას და სამომავლო გაფართოებისთვის თუ გექნებათ შანსი, რომ კიდე გააფართოვოთ თქვენი ნაკვეთი. მესამე რაც ისეთი მნიშვნელოვანია არის ადგილმდებარეობა თქვენი ფერმის, ანუ როდესაც ნახავთ, რომ რაღაც კონკრეტული ნაკვეთის შეძენა გინდათ, აუცილებლად იფიქრეთ იმაზე, თუ მიწოდების რა ჯაჭვი უნდა გაიაროს, ანუ ლოგისტიკურად რა სჭირდება თქვენს კენკრას, რომ მიიტანოთ შემსყიდველამდე, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გზები იყოს მოწესრიგებული და ახლოს მდებარეობდეს მთავარ გზებთან, რადგან გაგიადვილდეთ და გაგიაფრთეთ მიწოდება. მე დავამატებ, რომ ვიცით, რომ ხშირად პრობლემა ნაკვეთებში გზები არ არის და სწორედ ამას გულისხმობს ალბათ ხალხი, რომ ხშირად თავის თვალითაც აქვს ნანახი იმ გზებზე, რომ გაატარებთ დაკრეფილ კენკრას, შემდეგ უკვე აღარ არის ისეთი სყიდველობითი სახე ეკარგება პროდუქტს და ფუჭდება კონტეინერებშივე, ხო, სანამ საერთოდ ქვეყნის ფარგლებს დატოვებს. და მესამე და მეოთხე და მნიშვნელოვანი არის თვითონ, როდესაც შეარჩევთ ადგილს, ანუ ეს ადგილი ამ ადგილს უნდა შეურჩიოთ ჯიში თავისი კლიმატური პირობებისგან გამომდინარე და აუცილებლად უნდა ჩაატაროთ ცდა ამ კლიმატურ პირობებში, ამ ზონაში, ამ ნაკვეთში, რამდენად კარგად გაიხარებს ესა თუ ის კონკრეტული სახეობა და ამის პარალელურად აუცილებლად მოიძიეთ ინფორმაცია თუ რა მოთხოვნა არის ბაზარზე და თქვენი სახეობები და ჯიშები თუ შეესაბამება იმ მოთხოვნას, რომ შესაბამისად უკვე აღარ გაგირთულდეთ მოთხოვნაზე მიწოდება. Okay. The other thing, including not inside of the site location selection, is the equipments. So location, latitude selection for early season or late production. So the location according with the production range or the time of the year that you want to produce. Soil quality and type. We need to check the limitations from the soil, and we need to see if they need correction. If the crop will be in substrate, we need also to select the ideal substrate for our crop. But the water quality must be good. If there is limitations, massive viability of use of rainwater or alternative technologies as reverse osmosis systems
again, the farm access. We must have good roads to be easy to access the farm and to be close to the main traffic roads. That would be ideal. We must select the ideal system to grow in order with the soil and water quality. So all of this combination is also important. Selecting the most suitable irrigation fertigation systems. It's also important to invest in the required support equipment as shade houses, warehouses, cooling chambers, tunnels, tractors, sprayers, to sustain and to support the best way your business investment. Selecting best advice to give you the best orientation. So it's also important to identify all these aspects. მან რომ შევაჭამოთ ხომ ეს სლაიდი, როდესაც ნახავთ ნიადაგის ანალიზს აუცილებლად ეცადეთ რომ ის ელემენტები რაც ნაკლები იქნება და შეუსაბამო კენკრისთვის დააბალანსოთ, ასევე გამოიკვლიოთ წყლის ხარისხი, რომელიც აუცილებლად იმოქმედებს თქვენს მოსავლიანობაზე და ხარისხზე, რაც შეეხება ინფრასტრუქტურულად აუცილებლად გამართული უნდა იყოს ის ადგილი, სადაც აპირებთ რომ გააშენოთ, თქვათ, გზა არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი აქ, რომ იყოს გამართული და შეგეძლოთ, თქვათ, ხარისხიანად მიწოდება. თქვენი ინვესტირება რომ გამართლებული იყოს, აქ ხო ირიგაციის და ფერტიგაციის სისტემები არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, რის მოწყობაც უნდა შეგეძლოთ და აუცილებლად გაითვალისწინოთ თქვენს ხარჯებში. ნიადაგის და წყლის ხარისხი უკვე ვახსენეთ, ხო, და მნიშვნელოვანი არის შეგეძლოთ ისეთი საწყობების გაკეთება, გაგრილების სისტემების, თუნელების, შეგეძლოთ ტრაქტორის გატარება, შესხურების დანადგარების და ასე შემდეგ. იმედი მაქვს არ გამომსჩერებს ისაუბრა. Okay. Okay, the other thing is what we need to do and to learn from farm operation. So we need to select the most ideal operation to maximize rendement and cost control. Crop management, it's important. We need to know how to control vigor of our plants. We need to know how to control our pests and disease, and also if the crop needs trellising, like raspberries and blackberries, what would be the best trellising system and how often we should do. So leading to what kind of investment we should do in trellising. So we need in these crops to have in a trellising investment. So you need to select, this is key points to grow raspberries and blackberries. The other thing is labor management. All these crops are labor intensive, so we need to have availability of people on a location. We have also to see in certain cases we have to combine hand picking and mechanization. That's also a trend more and more because of costs of production and labor costs. This is a major focus in blueberries. Fruit picking requirements. We need to know what is a norm for picking speed to get the right rendement from the people and from our crop. We need, of course, the picking speed have to be controlled based on quality of picking and the packaging. So it's very important to train our pickers and people to do the right job and with a good rendement of picking. The cooling, should we pre-cool or we only use versus standing cooling? Pre-cooling is fast cooling before managing the fruit. Should we pack and cooling? Should we no pack and cooling? And see also what kind of effect on quality of fruit. So this is something that most of the growers are not really doing 100%. The logistic restraints, the short distance versus long distance management,
it's much easier to manage our transportation of our fruit for a short distance than a long distance. So all these farm operations have to be present in our heads when we are managing a production site. Ასე იგი ასევე მნიშვნელოვანი არის ის ოპერაციები ფერმაში, რასაც ნაკვეთში, რასაც ჩვენ განვახორციელებთ, რომ უფრო მეტად ხარჯ ეფექტურები ვიყოთ, ესე ვთქვათ, და არ დავხარჯოთ მეტი თანხები. პირველი და მნიშვნელოვანი არის, რომ სწორად შეირჩეს ის ოპერაციები, ანუ რომელსაც გავატარებთ მაგალითად დაავადებებისა და მავნებლების კონტროლისთვის, ვთქვათ, ასევე როგორ სარებს გამოვიყენებთ. მნიშვნელოვანი არის უკვე როგორ ტექნიკას გამოვიყენებთ, ვთქვათ, დავკრებთ ხელით თუ უფრო მექანიზაციას მივმართავთ. ბოლო დროს უფრო მეტად მექანიზაციას მიმართავენ ფერმერები, რადგან ხარჯები უფრო ნაკლები არის. აქ გასათვალისწინებელია ადამიანებს რამდენად ადვილად შეუძლიათ თქვენს ნაკვეთებთან ადგილზე მოსვლა, ხო? მეორე და ესეთი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ თუ თქვენი დაიქირავებთ ადამიანებს და ეს მუშები კრეფენ, გააკონტროლოთ, როგორი არის დაკრეფვის სისწრაფე, პლუს მათ შორის, ანუ დაკრეფვის სისწრაფე არის მნიშვნელოვანი თუ უფრო ხარისხი, როგორი კრიფება ეს ხილი და რამდენად კარგად ეწყობა, ხო, კონტეინერებში. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც ყველაზე მეტად უნდა გააკონტროლოთ და აუცილებლად დაატრენინგოთ თქვენი მუშახელი, სანამ ნაკვეთებში წაიყვანთ. მეორე, ესეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გაგრილების სისტემა, ანუ რომელ სისტემას გამოიყენებთ, ცივი გაგრილების სისტემას თუ სტანდარტულ გაგრილებას. შეფუთულს კონტეინერებში გააგრილებთ თუ შეფუთვის გარეშე გააგრილებთ, ხო? ეს ყველაფერი აისახება პროდუქტის ხარისხზე. და ბოლოს არის ანუ ლოგისტიკური ხარჯები და ლოგისტიკის მართვა, უფრო შორ დისტანციებზე უფრო გაგიადვილდებათ ტრანსპორტის მართვა თუ მოკლე დისტანციაზე იქნება თქვენი ნაკვეთი და ეხლა რა თქმა უნდა მოკლე დისტანციაზე უფრო ადვილი იქნება ამ ყველა ტრანსპორტირების მართვა, ხომ? ეს ყველაფერი არის ის მნიშვნელოვანი ოპერაციები, რაც თქვენს ფერმაში უნდა გაითვალისწინოთ მართვის დროს. Okay. Yes. Yes. So I put here an example of the type of investment that is being done if you want to buy land and start something. This is for raspberries. This is for investment with tunnels. This is actually in Portugal. I list here the cost of investment. So I compare here 1 hectare of investment and 100 hectare of investment. So if we invest 1 hectare. Can I translate it? Yes, yes. იგი მაგ ამ სლაიდზე წარმოდგენილი არის ჟოლოს გაშენებისას რა ინვესტიციები შეიძლება რომ განვახორციელოთ. ორი სვეტი არის მოცემული, ავიღე ხარჯები, რომელიც 1 ჰექტარი ჟოლოს გაშენებისთვის არის საჭირო და ავიღე ხარჯები, რომლებიც 100 ჰექტარისთვის არის საჭირო და ეხლა დეტალურად წარმოგიდგენთ. Okay. So here, just to note the cost of investment, I put here. I listed here most of the things we have to buy when we have to grow this crop on the tunnels. Of course, we can put more, but this is just an example. If we grow 1 hectare and we invest all of this equipment to grow 1 hectare, it will cost us, if we buy the land, of course, 360,986 euro. If this is to build in 1 hectare and to plant our plants. Compare with 100 hectares that it costs us to do the same operation but in a bigger scale, 91,661
hectares. So it's very important to know which kind of surface we need to build to reduce cost of investment and to maximize our profit. 1 hectare, sometimes it's not big enough to make money enough, and this is important to realize. Okay. Okay. მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ, რომ ეს არის ტუნელების ტიპისთვის გაკეთებული კალკულაცია, როგორც 1 ჰექტარზე, ისე 100 ჰექტარზე, როდესაც პლუსამას აუცილებლად უნდა შევიძინოთ მიწა და ისე განახორციელოთ ინვესტიცია, ანუ დაჯამებული არის აქ მოცემული 1 ჰექტარზე ხარჯები და 100 ჰექტარზე დაჯამებული ხარჯები ბოლოს, ხომ? გასათვალისწინებელია, რომ ართ ისე უნდა მაქსიმალურად უნდა მინიმუმზე დავიყვანოთ ხარჯები იმისთვის, რომ მეტი მოგება მივიღოთ, ხო? და ვთქვათ, თუ 1 ჰექტარზე ნაკლები ხარჯი მაქვს გასაწევი 1 ჰექტარიდან აღებული შემოსავალი იქნება თუ არა საკმარისი ჩემთვის. ეს არის მნიშვნელოვანი. Okay. The other example is we sometimes don't want to buy the land and we just rent it. So I put here the difference between rented 1 hectare or rent 100 hectares. If I go back, the only difference here in this investment, it's the land acquisition. Okay, just to make sure that it's clear for everybody. It's the same example, but this with rented land. Okay. Okay. ეს მეორე სლაიდი არის აბსოლუტურად იდენტური წინა სლაიდისა, რომელიც გვაჩვენა. უბრალოდ ყურადღება გაამახვილეთ, რომ აქ არის მიწის არა შესყიდვა, არამედ ქირით აღება და შესაბამისად განსხვავება გვაქვს ბოლოს ხარჯებში. ეს არის ერთადერთი განსხვავება ამ ორ სლაიდს შორის. იქ ვიყიდეთ მიწა და არ გადავიხადეთ, ანუ შეძენილი გვაქვს და არ ვიხდით მიწის ქირას და აქ ვიხდით იჯარას. Okay. The other thing is, I also make here a budget for the capital used in Raspberry project. This is more or less what we have to buy to make one hectare of tunnels and for raspberries. This is designed for substrate grown crop. If we do for soil, we can do it cheaper. No, this case is for soil. We have to invest at least to have all the equipment, 143,947 euro. So this is quite huge investment for 1 hectare, right? For 1 hectare. This is for 1 hectare, but we are considering the irrigation, fertilizing tanks, water, connections to the greenhouse, or in this case a tunnel, the water silo, so water reservoir, electric outside and inside, the fence around the farm. We are considering also the sprayer for spraying the crop, drain if it's necessary to do inside of the tunnel, also the drain outside. If you have to clean the ground before taking out trees, levelization of ground, the ripping of the ground, the plowing of the ground, also metal structures, raspberry support, so it's trellising. If we had substrate to the soil, also we can include substrate, the raspberry plants, the tunnels. You can see the tunnel, 1 hectare can cost around 31,000, almost 32,000 euro per hectare, and the fertigation system can cost around 13,000. Here we also include picking cars because everything is flat, and you can have a picking car where you can put your boxes. The tableware with scales, you can also buy scales. So we invest the minimum to work in 1 hectare, so it costs this value.
And sorry, I have a question. It's a project for some company or? This is the list of all it was invested in that company. Yes, this is a project for a company. Yes. Okay, thank you. ესე იგი, აქ არის წარმოდგენილი ერთი კონკრეტული კომპანიისთვის გაკეთებული პროექტი, სადაც დაწყებული ირიგაციიდან და მთავარი მილების დამონტაჟებიდან დასრულებული უკვე მოსავლის ასაღები მანქანით დასრულებული ყველა ხარჯი არის გათვალისწინებული. აქ არის 1 ჰექტარი ფართობისთვის ჟოლოს კულტურაზე არის საუბარი. ჟოლოში 1 ჰექტარი ფართობის აბსოლუტური კეთილმოწყობა იმისთვის, რომ მინიმალური დანახარჯები გქონდეს შემდეგ გრძელვადაში. ევროში არის თანხები აქ მოცემული 153,957 ევრო გამოვიდა 1 ჰექტარი. ნუ აქ არის გაკეთებული ისეთი რამ არის გათვალისწინებული, როგორიც არის, ანუ სარწყავი სისტემები უკვე ვთქვით, ტუნელის გადახურვა ყველაზე დიდი. ხო, ტუნელის გადახურვა, რომელმაც ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხარჯი გაწია. შემდეგ ასევე სუბსტრაქტი, ანუ ნიადაგი კი აქვს სუბსტრაქტი. მეტალის კონსტრუქციები, აქვე არის ასაღები მანქანა, რომელიც მუშების ხარჯს შეუმცირებს, თქვათ, მათ თვითონ დასაკრეფი მანქანები, ხო? შემდეგ აქ იყო მნიშვნელოვანი, რომელიც გამოყვან, ჩვენ თვითონ შეგვიძლია ვკითხოთ ყველაზე ძვირი რომელიც დაჭდა ჩემი აზრით. ტუნელები არის აქ ყველაზე ძვირი. ხო. ტუნელი მეგონი გულისხმობა აი ეს ლოკალური ისინი რო არის და არა გვირაბები, ხო? და არა გვირაბები, ხო? გვირაბები და ჰექტარზე რამდენს ელოდებიან? აი ესეთი ხარჯი შემდეგ დაუშვათ ჰექტარზე რა აქვს მოსავალი, რომ აი ეს ხარჯი თვითღირებულება რამდენი იქნება მე? და აი ახლა მაგას გვანახებს. კი ბატონო, ამას შემთხვევაში, ანუ შეიძლება იგივე ხარჯები აქვს, მაგრამ როცა 100 ჰექტარს აშენებ, ჰექტარზე გადანაწილებული გაცილებით ცოტა გამოდის თვითღირებულება. ვიდრე 1 ჰექტარზე, იმიტომ რომ იქაც გჭირდება მთელი ეს ყველაფერი რო გააკეთო, ხო, იმისთვის რომ ხარისხიანი პროდუქტი ჩააწყო ბოლოს კონტეინერებში და ბაზარს სწორად მიაწოდება. იგივე გჭირდება 100 ჰექტარზეც. არა, ეხლა ეს ზოგი რაღაცა რაც არის დაუშვათ ეს ხო პირველ წელს ექნება და შემდგომ წლებში ხო არის. კი ბატონო, ესაც გასათვალისწინებელია. ერთჯერადი გათვლილი წლები. აი ახლა მაგას მე ბოლოში გვაჩვენებს. აი ახლა ჩავიდეთ ბოლოში. Okay. კითხო თუ არის შემდეგ სლაიდში. არა, გავაგზავნოთ, არის, მე ვიცი. Okay, we can continue. Then I put here the result of having a raspberry, a Brahma cane variety. This in this case was Quayle. This is actually a gross case from the same project. So we sell average price per year €6 per kilo. We have a cost from €12.1 per square meter, and we have a profit turnover. But it means turnover. It means the value of the fruit that you sell. In the first year, sorry, or this is an example from one season. Okay. One season, okay. Specific season. It was in 2016 or something. Okay. Okay. So selling price €6, turnover 14.7, cost of production of a square meter 12.1, and we have profit without taxes. It's the difference between the turnover, total turnover, and the total production cost. And we have a net a gross profit of 17.42%. Also, I consider here that we pick 20,480 kilo. We pick 1.8 kilo per plant. It means in 2 seasons, okay, not one season. So the season is in the spring, and the other season is in the autumn.
and we had the cost of production per kilo of 4.86. This is an example for soil. Okay, and I also put here the last column on the right, the percentage of cost of having workers, how much percentage the picking, mostly is picking, represent on the budget. So it's 45%. Then the management team, fertilizers, pollinators are all beneficial. So crop protection, electric, water, transport, material depreciation, equipment maintenance, other costs, external costs that we have to consider, boxes and punnets, so it's packaging, insurance, and landlord, it means rent, and of course the advising to grow the crop. So I list this type of costs to consider on the cost of price of production. Okay. Okay. I will translate, and if something forgets, yeah, but this is just to explain. It's an example, of course. You okay. explain the best you can. Okay. ესე იგი, იმ წინა სლაიდზე რა ხარჯებიც ნახეთ, 2016 წელს უკვე რა შედეგებზე გავიდა ის კომპანია, ხო? ერთ სეზონში მოცემული შედეგები არის აქ. ანუ პირველივე სეზონზე პროდუქტი გაიყიდა კილოგრამი დაახლოებით საშუალოდ 6 ევროდ. შესაბამისად, ბრუნვა იყო 156,880 евро. რაც პროფიტად მოიტანა, ანუ მოგება მოიტანა მან კომპანიისთვის 17.42%. შემდეგ აქ უკვე გაანგარიშებული არის ის ხარჯები, რომელიც გაწია ამ კომპანიამ სეზონის განმავლობაში და აქ ხედავთ, რომ პროცენტულად ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 45.4% უჭირავს მუშების დაქირავებას, დაკრეფვისთვის და სხვადასხვა სამუშაოებისთვის და ნუ ბოლოს უკვე აქ დათვლილი გვაქვს, ხო, ღირებულება, ანუ ის რა ქვია, ხარჯები რა უჯდებოდა თითოეულ ევრო მეტр კვადრატში და ნუ საბოლოოდ კილოგრამში გადაანგარიშებული და აქედან გამომდინარე, რომ ვიყურათ ვიღებთ ზემოთ მოცემულ რიცხვს პროცენტში, რომ იმ ხარჯების გაწევით ამ კომპანიამ საბოლოო ჯამში ერთ სეზონზე ამოიღო 17.42% მოგება. მარიამ, აქ ერთი რაღაცა შენ კითხე რა, გეხოცები. ანუ მიმდინარე ხარჯებით იმ წლის თვითღირებულება კილოგრამის გამოვიდა 4.86. მაგრამ აქ არ ჩანს ის კაპიტალ დაბანდების წილი, ანუ ის 100 რაღაცა 1000 евро, რაც ამან 1 ჰექტარზე დახარჯა. და თუ ფაქტობრივად გამოვიდა, რომ ერთ წელიწადში მისი მოგება იყო 25,580 евро, ესე იგი გამოვიდა 6 წელი უნდა ამუშაოს, ანუ თუ სწორად გავიგე რა, 6 წელი უნდა ამუშაოს, რომ ის ინვესტიცია ამოვიდეს, ხო? ეს შედეგია ახლა? The question is the next, George. So there are the costs we need to pay during this season, right? Every day, and the cost total cost for 1 kilo is 4.86 euro. Yeah, the cost of production of 1 kilo of raspberries in this farm is 4.86. But we had the main investment in the previous in the last slide. The main investment farm does before. I don't understand. Okay, can you repeat? we have two kind of costs in our garden, right? The first is when we are starting our project or some whatever it is. That's not the cost. That's an investment. It's yes, completely investment. Different. So yeah, here is a cost, and I have investment. If I add this investment, how in this cost, I have to add this investment in the cost, right? Yes, of course. To understand. And it's here. It's here. And it's here. It's added already. Yes, when you read material depreciation and substitution, it's we divide the cost of investment for at least 10 years. About 10 years. The cost on that that we put there is 7,000 euros. So the depreciation of the investment that we did in 10 years is 5.9%. So
most of the growers are not considering this. They only cost, they put is what costs to produce a kilo. It's the material they use, electric. They don't. Most of them they don't make money enough to pay this part of to recover their investment. Okay. I had to put it because this is how you do it. You know, that's why the costs are higher, because we are putting at least 70 cents per square meter. That represents the material depreciation and substitution, which is the cost of recovering your investment. How much euros? 70? 70 cents. 30 ცენტი უწერია იქ კვადრატულ მეტრზე. თუ 1 ჰექტარზე აქვს 700 евро, ნუ კვადრატულზე 70 ცენტი მოგვსწრაფ. აი ეს გადანაწილებული ინვესტიცია 10 წლის განმავლობაში რო გამოვხვითოთ იმ. კი ბატონო, ხა აუხსნი, ანუ კითხვა რაშიც იყო ელისოსი მოვისმინებთ, რომ თქვა რამდენხანში ამოვიღებ ხომ იმ ინვესტიციას, აი ამ გაანგარიშებით და მოგებით და ხორხეს პასუხი იყო შემდეგი, რომ თქვა ფერმერებია ძირითადად თვითონაც აღნიშნე, რომ უყურებენ უფრო მიმდინარე ხარჯებს და იციან, რომ ის ძირითადი ინვესტიცია რაც გაიყეს ამ შემთხვევაში დაახლოებით შეიძლება 10 წლის განმავლობაში იყოს საჭირო, რომ ამოიღოს მთლიანად, ესა ვთქვა, დაახლოებით, თუმცა მან მაინც ჩათვალა ეს ხარჯები და 70 ცენტი, ანუ იმ ინვესტიციის გადაანგარიშებით 70 ცენტი დაუმატა კვადრატულზე, რომ ხარჯებში ის ინვესტიციაც შეეყვანა თვითონ. I have to make a correction. I made here a small mistake of explaining one thing. The material, the number of years of recovering your investment, it's not 10, it's 20. Okay. Because nowadays the growers cannot pay it in 10 years. So more and more these numbers are extended to 20 years. Okay. So what I have done here is compare what we did. I showed you the previous slide. It was 143,947 cents. I divided by 20 years, and that's why we have 70 cents, which is 7,000 per year. Okay, it's 50% of what I have said before. Okay. Okay. მოკლედ შესწორება რომ შევიტანოთ, ანუ გაყოფილი არის 20 წელზე ის ინვესტიცია და არა 10 წელზე ისი არის მიღებული ეს 70 ცენტი და დამატებული, რომ გადანაწილებული იყო, ასე ვთქვათ, აი ამ ხარჯების დაფარვა ამ წლებზე. თითოეულ წელში ასახულიყო, ანუ 20 და არა 10. Okay. Okay. And that's the end. Thank you for your attention. Now we can talk a little and make time for some questions. I will stop my sharing. Thank you very much for the interesting presentation. I think our farmers have lots of questions. დასრულდა პრეზენტაცია, რაიმე კითხვები თუ გაქვთ, თავისუფლად შეგიძლიათ ვკითხოთ. და გაგვიზიარებს თავის გამოცდილებას, გვირჩევს ადამიანი. Okay, I have one question. Okay. In some cultures, like an apple or nuts, there's a kaolin clay, which protects the crop with sunburn. So is there anything, or we can use kaolin clay in blueberries or strawberries? Can you repeat again? I didn't understand part of the question. What is you have used Okay, in exchange? I know, as I know, there is some crops like nuts, Yes. or apples or something like this that the people use the kaolin clay, if you know. Poly. You mean polyethylene? No, kaolin clay. Some kind of clay. Oh, they paint the plants with clay, white clay. Kaolin. Yes, white clay. Yeah. And if there is anything like this, we can use in strawberries or blueberries or something like this. Well, kaolin is it's a clay that is used to spray the plants to protect the plants against heat
in a warm temperature, very high. This is not a strategy to protect your crop against what we say. It's just for a certain part of the year that before picking or during picking, or you have this event. And strawberries you can use. The problem is if you have green fruits or red fruits, it will be completely white, and it's not marketable fruit. You will not wash your fruit to sell it. Normally you don't do that. The same for blueberries, the same for raspberries, and the same for blackberries. Cowling is done on apples and pears because they will be washed after picking on a washed machine. These fruits that we work, they are not washed after picking because they are more susceptible to the hand touch and to bruises. So we cannot do that. We cannot use cowling. I use cowling on plants after, especially blueberries. If I prune in the summer, the blueberries, I paint my plants with cowling, and I also use cowling to paint the black wheat mat or ground cover that we use in blueberries to reduce temperature on the roots during summer. That's the only thing I use cowling clay. Okay. Okay, thank you. And for raspberries, it's not okay. What? For raspberries or the crops? No, because you will not wash your fruit after. Okay. If you want to sell a fresh market, or even for frozen, you are not going to wash your fruit, because if you wash your fruit, your fruit will bleed. Oh, okay. The skin is very sensitive. All of these fruits have very weak skins compared with apples and pears. Okay, so that's why we don't use this. ესე იგი, კითხვა ეს იყო ესეთი, კაოლინის თიხის გამოყენებასთან დაკავშირებით კენკროვან კულტურებში, განსაკუთრებით ჟოლოში. თუმცა ხორხი არ უწევს რეკომენდაციას ამის გამოყენებას, ანუ ძირითადად ეს გამოიყენება მზის დამწრობების წინააღმდეგ, როდესაც ესეთი სიცხე არის, განსაკუთრებით გამოიყენება ხოლმე მაგალითად კაკლოვან კულტურებში, ხო, მაგრამ ვერ გამოვიყენებთ ამას ჟოლში, აი მარტივი მიზეზის გამო, რომ შეუძლებელია შემდეგ ეს კულტურა გარეცხო, ხო, სანამ დაკრებ შენ, იმიტომ რომ ძალიან ფაქიზი არის თვითონ ნაყოფი, აუცილებლად დაგიზიანდება, სავარაუდოდ ამ კაოლინის გამოყენების დროსაც დაზიანდება, ერთადერთი გამოუყენებია მხოლოდ მაყვალში, თუმცა ზოგადად არ უწევს დიდ რეკომენდაციას, რომ გამოიყენოთ ეს კონკრეტული პროდუქტი აი ამ სხვა კითხვები? გაქვთ და ბატონი თორნიკე ითხოვს, ხო? თორნიკეს ხელი გაქაცეული და შესაძლებელია, კი, აუწია შეგნებულად. ხო, ისა პირველ რიგში დიდი მადლობა ჯორჯ საინტერესო საუბრისთვის. რა თქმა უნდა, ფორმატი არ იძლევა იმის საშუალებას, რომ სულად მოვიცვათ ყველა თემა და მით უმეტეს შენაირ საინტერესო მოსაუბრესა, მაგრამ ერთი რაც ჯორჯმა ყურადღება არ გაამახვილა, მინდა დავუბრუნდე ენერგიების საკითხს. არა აქვს მნიშვნელობა ეს მაყვალი იქნება მარცხვი თუ ჟოლო, საქართველოში ჩვენ რასაც ენერგს ვეძახით, ეხლა თავდაპირველი ადამიანია და არა თქვა იმას, ესე ეგენი ევროპაში და კიდე შტატებში ენერგს არ ეძახიან. ენერგი მაგათვის არის მხოლოდ სერტიფიცირებული სანერგე მეურნეობიდან, ინვიტრომეთოდით გამოყვანილი სადედმცენარეებიდან მიღებული ფუმიგცირებულ ნაკვეთებზე ენერგი. და ესეც ბიზნეს მიდგომებში ესეც ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რა ხარისხის ენერგს გამოვიყენებთ და მერე მოდის თემა სად ვიყენებთ. ეხლა რო დავუბრუნდეთ ამ თემას, რომ სად ვიყენებთ. რამოდენიმე შეკითხვა მაქვს ჯორჯთან. პირველი, უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის რომ გვითხრას ზოგადად ღია გრუნტთან შედარებით მოსავლიანობის თვალსაზრისით რას გვაძლევთ მინიმალურად დახურული გრუნტი და კიდევ უფრო რო წინ წავიდეთ რა შედეგებამდე მიგვიყვანს თქვა თუ ნიადაგის მაგერ უკვე გადავალთ ჰიდროფონულ სისტემებზე.
ეს ერთი შეკითხვა. მეორე შეკითხვა ნახევრად რიტორიკული. საქართველოს რეალობისთვის, რაც თავის თვალით ნახა რამოდენიმე ვიზიტის დროს ჯორჯმა, აქვს თუ არა აზრი, უბრალოდ პერსპექტივა კენკრაში ვიაგრუნს მე რბილ კენკრას გულისხმობ ძირითადად მარწყვი, მაყვალი და ჟოლო. და ერთი მესამე შეკითხვა საფურის კონსტრუქციებზე როცა ვსაუბრობდით, იქ პირადად ჩემთვის მაინტერესებს რაღაც ინტერესის გამო არსებობს ესეთი ტიპის სათბურები, სადაც გაძლიერებული კონსტრუქცია არის იმისთვის, რომ ლიფტინგ სისტემები გამოვიყენოთ. რა არის ისეთი გაძლიერებული კონსტრუქციის ფასი, საშუალო, სადაც ლიფტინგ სისტემა შეგვიძლია დავამონტაჟოთ? ისა თუ ცალ-ცალკე ხوار და არა. რაღაც გითხავ. So the next question is, before the question, Tornika wants to mention that you were very kind when you were talking about the seeds in Georgia we are using, because generally this kind of seeds and nurseries are not very okay and suitable for the European standards, and the seeds we are using must be certified. It's very important. Unfortunately, in Georgia, we do not have such kind of very high quality of breedings and seeds. The question Tornika has is the next. Generally, what can you say about the differences? What can be the main difference in open ground and in covering these open grounds in minimum with a minimum products or with very low მინიმალური მოთხოვნებით რა, ანუ with minimum costs and minimum to cover this and to make this, for example, the low cost channels or something like this. What can be the difference in open ground and very low cost covered crops? The question is this. Okay, so and plus what can result about what can be the result of hydroponic? Okay, first thing is we need to know the good growing areas where the natural conditions and the environmental conditions allow the varieties of this species to grow in a good direction. This is important to identify because all the events I've seen through this year visits, everything is extreme. So temperature is extreme, spring, summer, then it's coming a lot of rain. So we need to identify. If we want to grow in an open field, we need to make sure that during the summer there's no rain. There's no warm temperatures or extreme temperatures that can damage our fruit. And I didn't see yet a zone in Georgia that have these conditions. Besides, we have the situation of the heavy soils in the east of Georgia and in the west. I didn't see any sandy soil or more limey soil that allows you to have good drainage. I didn't see it yet. So there's a lot of information that's missing to take good decisions. So we need to identify these things first. The open field for me in Georgia with this type of soils can be difficult. With the covered investment, low-tech tunnel like the Spanish tunnels I've shown you, I think that's the best option, because you can also have an earlier crop if you cover, and you can extend your season, so you can do exactly what the market trend is showing in other places of the world. But we need to understand how the market inside of Georgia work, and also how the exports work, to make sure that we are doing the right investment. If there's a lack of fruit before and after your
open field season, that's what we know now, then you can have a possibility to grow special raspberries and strawberries in a longer period of time. I think this is the main importance is the soil and the nidifications, the water availability, the market trends inside and outside of Georgia. And I think the first step we have to do is to do a low-tech investment. You cannot go to high-tech now because you don't have the knowledge and you don't have the money to invest in high-tech. So you need to build everything on steps. So that's what I would do. If I was a grower in Georgia, I study all of this, take the best decisions for what the crop I would do, select a certain number of varieties to test, and select the one it suits me, suiting me as a grower is suiting the market demand. So you need to work according with the market. And if there's an internal market and export market, and that's you need to go for the simplest the investment at the moment. You need to extend your season to protect against heat and hail. So this is the main things that you and rain. And this is the main things you have to focus now until you go for next step. It takes years. It's not going to be like this. Okay. And about hydroponic, what about the hydroponics? It's the step to go if we cannot grow in our soil. Sometimes the cost of amending the soil it's high, and it's easier to go to hydroponics. Hydroponics, it's a wrong term. Most of what we do in berries, it's substrate. We grow in substrate. Hydroponics is a more broad range designation for that includes the crop that we grow in substrate. Okay, so it's a substrate crop, grown crops. I think that will be the future more and more for places that have heavy soils and the plants cannot grow. I've seen a lot of that happening in blueberries. I don't see that happening yet in raspberries and blackberries because the growers are not making money in soil, but they also cannot invest in a tunnel. So we have to figure out what is the best way. I would do first a source of places that we can grow in soil and then and cover, and then we go to substrate, because it's not easy to manage raspberries and blackberries and substrate. It's much easier to do it with blueberries. It's more investment in technology like irrigation computers, watering probes. It's a little the basic is the same, but it's a little more complex to have good results. What I would do first is trying to get the best result growing soil, and then if we don't have the possibility to grow in certain areas, we can go to substrate, like it's happening in some companies in blueberry main region. For example, in Western Georgia, the companies of blueberries, the big companies, are buying and using tons of peat to help their soils to produce good quality of blueberries. They are using it in every season. They in the west of Georgia is happening two things. They are adding now peat moss to make an amendment, a correction to the soil. Yes. Because the soil is heavy, and with the peat you allow to have more drain, more respiration, more aeration on a heavy clay soils, but it will not change the characteristics 100% of the soil. You still have to make high beds. You still have to invest in equipment that is still not exist in most of the growers in Georgia, like bed formers, bed makers. Most of the farms are not ripping the soil to help the natural drain of the water. So all of these things are still in the beginning. Yes, if you go to the growers are going to substrate
because they already have experience in 5, 6, 7, 8 years. The first ones who planted, I'm they sorry, cannot but grow certain varieties in soil. That's why they go for substrate, which is more expensive, and still they don't know how to manage the crop in substrate. It's everything very new. I will translate it now very quickly, okay? ესე იგი, რაც შეეხება კითხვას, რომ დავუბრუნდეთ, ხაზი გაუსვა იმას, რომ პირველ რიგში სადაც ვიყავი საქართველოში, ყველგან პრობლემა იყო კლიმატური პირობების, ანუ ექსტრემალური პირობები იყო ყველგან. ზაფხულში ხდებოდა ძალიან სიცივები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ როდესაც ღია გრუნტში გაზრდის შესაძლებლობებზე ვსაუბრობთ, ხო, ადგილს როგორ არჩევთ და მე სადაც ვიყავი, ყველგან პრობლემა იყო იმის, რომ დარწმუნდით მაგალითად, რომ ზაფხულში არ წვიმს ძალიან ხშირად, ხო, ესე ვთქვათ. მეორე, ანუ ეს კლიმატური პირობები მნიშვნელოვანია, რომ გაითვალისწინოთ. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ღარიბი ნიადაგები, რომელიც ბევრგან შემხვდა საქართველოში და სავარაუდოდ უფრო სამხრეთ ან აღმოსავლეთ საქართველოზე იყო საუბარი. მერე არის, ანუ მჟავე ნიადაგები, ანუ შესაბამისობაში უნდა იყოს იმ კულტურის, რის მოყვანასაც აპირებთ ნიადაგის მჟავიანობა. და მე ვფიქრობ, რომ ანუ საქართველოში ყველაზე კარგად გამოსადეგი იქნება ის ესპანური მოდელი და ესპანური ტუნელები, რომელიც მე გაჩვენეთო და მნიშვნელოვანია გაითვალისწინოთ, რომ ყველაფერი, რასაც შეიძენთ და გააკეთებთ ამ ტუნელებს, თუნდაც თავიდან გააკეთოთ აუცილებლად დაბალბიუჯეტური, იმიტომ რომ ამისი არ გაქვთ ჯერ ძალიან დიდი ცოდნა და დიდი რესურსი ფინანსური არ დახარჯოთ. რაც შეეხება ჰიდროპონიკას, ანუ ჰიდროპონიკა უფრო არასწორი მიმართება ამ კულტურასთან, უფრო შეიძლება სუბსტრატი დავარქვათ იმას, რასაც ჩვენ კენკრაში ვაკეთებთ და კი ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი, სადაც ანუ ამას იმ შემთხვევაში ვაკეთებთ სუბსტრატს, როდესაც ნიადაგი არ გაძლევს საშუალებას მოიყვანო ის ანუ კულტურის შესაბამისი ნიადაგი არ გაქვსო და ვფიქრობ, რომ საქართველოში ბევრი წარმოებელი და ბევრი ფერმერი მივა აქამდე, რომ სუბსტრატზე გადავიდეს, ესე ვთქვათ და ვისაუბრეთ მოცში დასავლეთ საქართველოში, რომ ესე აქტიურად იყენებენ ამას რა ქვია, ფით, ანუ დამავიწყდა ტორფს, დიახ. Torps. Okay. The next question. I have another thing to say about the question of Tonike. I think the first crop that will go to hydroponic, as he call it, or substrate will be strawberries, because strawberries it's quite easy to jump from soil to substrate, and that's the first crop I see going to that type of technology. Yeah. Okay. და დამატებს, რომ სუბსტრატზე ყველაზე ადვილად და სწრაფად გადავა ჟოლოს კულტურა, იმიტომ რომ პირველ რიგში ყველაზე ადვილია გადაიყვანო ნიადაგიდან სუბსტრატზე ჟოლოს კულტურა. The next question is about the general perspectives of open ground in Georgia, which I think we already discussed about it, and the next question is about the hardest or strongest construction in lifting system in greenhouses. When you are when you are having greenhouses lifting system, what can be the cost of the strongest constructions in this? Okay. Per hectare, for example. Yes. Approximate price. Yes. The situation with the evolution of open crops, I think the most crop that we're going to have seen on outside will be blueberries. I don't see a lot of growers doing that investment. I know that some companies in the West are doing investment in tunnels to start early the production with more early varieties to have more fruit production in April. That's the only trend I've seen. It really only depends on the market that you have developed until now, and it will develop in the future. So it's everything the market dependent. And the greenhouse that we already discussed about Cravo. Cravo, it's a greenhouse that costs 250,000 per hectare euros. It can be much more expensive in the US.
Only the companies they are growing Egypt, Saudi Arabia, Emirates. They are really investing in this. There's only a small test in Huelva, and there's 1 or 2 companies in the UK. That's not very big in terms of surface in Europe. The greenhouse costs between 12 euro square meter until 18-20 per square meter. So it's more or less depends on how much reinforcers you want in a tunnel. Normally the standard price is around 15 euro square meter with no extras, let's say. Okay. Which is 150,000 euro per hectare. Yes. ასე იგი კვადრატულზე დახურულ გრუნტში ხო ეს შეიძლება დაჭდეს მინიმუმ 12 ევრო, ფასი იზრდება ხოლმე რაღაც შემთხვევებიდან გამომდინარე, სადღაც 18-20 ევრომდე, საშუალო არის 15 ევრო ვთქვა და ნუ ჰექტარზე შესაბამისად 150,000 ევროზე ახლად საშუალოდ და რაც შეეხება იმას თუ ვინ უნდა გააკეთოს ან რატო უნდა გააკეთოს, ისევ ხაზს უსვამს რომ ფიქრობ პირველები რომლებიც ამას დაიწყებენ ია გრუნტში ხო მსგავსი ტიპის ტუნელების გაკეთებას ისევ დასავლეთ საქართველოს იქნება მოცში და შემდეგ უკვე სხვა ტიპის და ძალიან ძვირადღირებულ კონსტრუქციებს რომელი ქვეყნებიც აკეთებენ ეს არის ემირატები, ინგლისიც თქვა თუ არ ვწდები და საკმაოდ დიდ თანხებს დებენ, თუმცა სანამ ამას იზამენ მანამდე ცდებს აკეთებენ ხოლმე რაღაც ფართობზე ხო ვთქვა ან იზიარებენ სხვა ქვეყნის გამოცდილებასო და კიდევ ერთი რაც დაამატა მანამდეც ისაუბრა მნიშვნელოვანი არის რომ ადგილობრივი მოთხოვნა შეისწავლოთ ან ზოგადად ბაზრის ტენდენციები იმისთვის რომ შესაბამისად რაღაც სწორი გადაწყვეტილებაზე გახვიდეთ აუცილებლად და რაღაც ისეთი თანხების გახარჯვა არ გქონდეთ. ანუ აუცილებლად მოერგოთ იმ მოთხოვნებს, რაც ბაზარზეა და შემდეგ მიიღოთ გადაწყვეტილებები. ქალბატონი ფატია საქვს ხელი აწეული. ფატი ბარჯაძე, ქალბატონ ფატს აქვს კითხვა. გამარჯობა, როლიქში დიდი მადლობა ამ შეხვედრის ორგანიზებისთვის. ჩემი კითხვა ეხება სათბურში ქოთანში მოცვის ნერგებს, რამდენი უნდა იყოს დაშორება ქოთნებს შორის და რიგებს შორის? ქოთანში მოცვის სათბურში ქოთნებში, ღია გრუნტში არა სათბურში ქოთნებში მოცვის ნერგი, რამდენი უნდა იყოს დაშორება თვითონ ამ ქოთნებს შორის და რიგებს შორის? აჰა, კარგით. ერთი წუთით. So the next question is about in the blueberries in containers when we have it in greenhouses. What must be the distance between what must be the distance between the containers and between the lines of these containers in the greenhouse? This is not really a question for our topic. Yes. Somebody's taking the opportunity. Yeah. It really depends. Normally in tunnels we do more density than outside because the plants grow easier and because no investment it's quite higher than outside, so we want to have more density to have more fruits and more production. But that's only only have value for 1 year or 2. Most of the varieties you have in Georgia, they are too vigorous or they get too big very quickly. So if you don't know how to manage the vigor of the plants and the pruning and the training of the plants since the beginning, it will be much more difficult to grow with high density. High density is something between 7,000 to 8,000 plants per hectare. In a tunnel, normally the varieties you have in Georgia, we have to distance 1 plant per 1 meter per plant in row. So in between rows 3 meters. That's the standard. 1 meter density. And in lines? In line is 1 meter and
and between lines it's 3 meters. That's because of machine. You need to work with the tractor. In a tunnel, you don't have that. You can reduce, and most of what I've seen is 1 meter 50, 1 meter 60, minimum. But I don't see a lot of future for greenhouse production in Georgia, especially because it's expensive only for early production. I know that some areas are not explored yet. The mountains area is not completely explored yet. It's just the beginning. I see that people are investing in tunnels even in the mountains, in a high altitude. But if you put the right varieties with the right chill requirements, you don't need a tunnel. You know, so if you go for a mountain area that you have 1,200, 1,300 chilling hours, you have snow, you don't need the tunnel for that type of varieties, because they can overwinter with these conditions, so they don't suffer with these conditions. And this is the case of Duke crop. This is high chill varieties. Okay, so this is varieties that you can find in Romania, in Austria, in Germany. These countries have a lot of snow, so they can survive the winter. This is not the problem. So the tunnel is not required for that. If people grow in tunnels, I would do 4,000, 5,000 plants per hectare, no more. Because 4,000 to 1,000, right? 4 to 5,000 plants. 4 to 5. In tunnels. Really depends. The minimum distance would be 50 centimeters. But the varieties that you have in Georgia, after 2 years, you can forget that distance. You need at least 1 meter. Okay. 1 meter. Okay. For greenhouse, 1 meter to 3 meters, and for open ground. Open ground is 1 meter minimum, okay. Or sometimes you can go to 75, 80 centimeters in line, and the minimum you need it's 275 to 3 meters, because you have machines, you need to mow the grass, you need to spray, so you need space. I understand. ესე იგი, რაც შეეხება სადგურში, თქვენს კითხვას რაც შეეხება, პირველი რაც აღნიშნე, ანუ ძალიან ძვირია მის გაკეთება, თქვა და ინვესტიცია კარგად უნდა გაითვალოს, რამდენად მისაღები არის და შედეგიანი იქნება. 1 მეტრი უნდა იყოს თვითონ ქოთნებს შორის დაშორება და 3 მეტრი უნდა იყოს ქოთნის წკრივებს შორის დაშორება. დაახლოებით, ანუ 1 მეტრი თვითონ ამ ქოთნებს შორის და 3 მეტრი, რომ ანუ მინიმუმ, იმიტომ რომ შეძლოს ტექნიკა გაიაროს. ხშირად შეხვედრია 1.15 მეტრ დაშორებას ხოლმე. ანუ რაც შეეხება ღია გრუნტში გაკეთებას, სადღაც ვთქვათ, ტუნელებში როცა გააკეთებთ მას 4,000-5,000 ძილი წარმოუდგენია, რომ დაირგოს მაქსიმუმ, სადაც დაშორება 1 მეტრი მაინც უნდა იყოს, ანუ 1.5 მეტრი მაინც უნდა იყოს თვითონ ნერგებს შორის და მინიმუმ 2-3 მეტრი მინიმუმ უნდა იყოს და 7-8 მეტრიც არის ხოლმე ამ ხაზებს თუ ზორლებს, რიგებს შორის, მე მგონი ხა, აი ეს ტერმინები კარგად არ ვიცი როგორ ვთქვა. მაგრამ ანუ აღნიშნა ასევე მან, რომ იგივე ტუნელებზე რომ ვთქვათ, ამას ხაზი გაუსვათ ძალსახად და ვთქვათ, მეც უკეთ მოვიკვლევდი თქვენს ადგილას სიტუაციას, ანუ რამდენად გიხირთ დახურულ გრუნტში ამ ნერგების გაკეთება, იმიტომ რომ ძალიან ხარჯიანია და შედეგით შესაბამისი უნდა იყოს, ხო? და ასევე აღნიშნა მაგალითად მაღალმთიან რეგიონებში, როდესაც ვაკეთებთ, ვაშენებთ კენკროვან კულტურას, იქ ტუნელის აშენება უნდა მჭირდებოდეს თუ არა და თქვა ასეთი რამ, რომ თუ სწორად შეარჩევთ კულტურას და ეს კულტურა იქნება მაღალი ყინვისადმი გამძლე, თქვენ ამ ხარჯის გაწევა არ მოგიწევთ, იმიტომ რომ ეს კულტურა თავისუფლად, ესე ვთქვათ, გამოიზამთრებს და შეძლებს, რომ იმ რთულ კლიმატურ პირობებს გაუძლოს.
კი ბატონო, მიიღეთ მე მგონი კითხვაზე პასუხი თუ რამე უკვე ვკითხოთ შემდეგ კიდე. მადლობა დიდი. კარგი, ქალბატონ ფარისას აქვს კითხვა. დიახ. არა, კითხვა არა მაქვს, მე ქალბატონ ფატის მინდა, ფატის დასმულ კითხვაზე უპასუხო, რომ გვირაბში, ქოთნებს შორის მწკრივში 3 მეტრი არ არის საჭირო, იმიტომ რომ გვირაბში ტრაქტორის მუშაობა, ტექნიკის მუშაობა არ არის, იმიტომ რომ ქოთანში არის ისედაც ნერგი და მწკრივთა შორის დამუშავება ხომ არ შეწამლა იგულისხმობ ფარისა, შეწამლა და არა, მაინც რო იმუშაოსო რა. ხო, მაგრამ ჩვენს პირობებში ქოთანში მე მინახავს ქოთანში ეს გაშენებული მოცვი და მოცვის გატოტვება დიდი არ არის ყოველ შემთხვევაში როგორც სხვა კულტურების და ესეთ მწკრივებს შორის ამხელა მანძილს არ ტოვებენ და არ ვიცი. მექანიზაციისათვის ტოვებენ მან ადგილს, იმიტომ რომ განდოტვების შემდეგ უბრალოდ თუნდაც შესხურების აგრეგატმა რო გაიაროს, ამისთვის იტოვებენ იმ მინიმალურ მანძილს. დაახლოებით აქ საუბარი არის ალბათ სადღაც 1.70 მეტრი 80 მანძილზე. ხო, 3 მეტრზე ლაპარაკი არ არის, იმიტომ რომ მან შედის პატარა ესენი აგრეგატები. არა, 3 მეტრი იგულისხმა მცენარეებს შორის და რეალური სივრცე თავისუფალი იქ დარჩება სადღაც 1.70 1.80-ის ფარგლებში. არა, ნუ აღნიშნა, რომ ანუ ეს სივრცე საჭირო არის ტექნიკამ რო გაიაროს. ანუ ეს არ არის თუ ამსავალი მაინც არის რომ ტექნიკა იმუშაოს თავისუფლად. ოკეი. ოკეი. რამე სხვა კითხვები გვაქვს? ხომ არ გაქვთ? Yes. No questions. Yes, I think because it's late time. Yeah, I know. It's 5 hours. Okay. Მაინც ჩავეკითხები თუ არ დაგღალეთ. I would like to thank you all for attending this. One question I think there is. But Tornike has one more question. ეგრეულად არ გაგიშვებ ხორხე. მოკლედ, რასაც ვეკითხებოდი, ანუ ეს დაახლოებით ციფრები მე კი ვიცი, მაგრამ საზოგადოებასაც რომ მოუყვეს, ანუ განსხვავება მოსავლიანობას შორის, რომ დავინახოთ რამდენად მომგებიანი არის იგივე ტუნელში მოყვანილი კენკრის, ტუნელში მოყვანა კენკრის ღია გრუნტთან შედარებით. ეს შეიძლება იყოს, ანუ პლუს პროდუქციას 25%, 30% შესაბამისი ხარისხით თუ რა ციფრებზე შეიძლება რო ქონდეს საუბარი. Okay. So the question is like this. It's again about the open ground and covered crops and not covered crops. Okay. What to be very clear, what can be approximate percentage of when I'm working in not covering crop, and I have some number of harvesting, and what percentage can I win when I make these tunnels and cover something my tunnels, for example, for 1 hectare in some cultures. I could give you an example that happens in Georgia. If it's coming in June, July, the production of blackberries, that a lot of growers planted 6, 7, sometimes more hectares. Most of them will be sunburned when it's above 35, 40 degrees. And most of the fruit is not commercial. Almost 100% of the fruit can be burned. So the difference is huge if you cover it. You can crop almost all your fruit. This is the biggest difference. Picking 0 or to fresh market with good quality, or picking 80 to 100% of your fruit to fresh market. So this is a big difference. And the case with rain, the same story. If you have a lot of rainy days, most of your picks is picking fruit to the garbage. So you lose all your production. So there's no discussion anymore about should we cover or not. I don't think there's anybody here after today, and already I know that people already discussing this for months, if they want to go open field.
there's no future in open fields because there's no rendement coming from that. Of course, I know that all of you pick the fruit and you still sell, but it's not commercial. It's not commercial standard that you are used to see in European supermarkets. And that's what we want. It's quality. Fruits by plant. People are willing to pay more if they have good quality fruits. Yes. I know that in Georgia, the situation, it's about the economics of every household. It's different compared with Europe. But even in Europe, there's a huge difference between the North and the South. The South have less money than the North. So you also don't buy that much inside, but people are looking for healthy fruits and good quality fruits with a certain level of shelf life. And without covering, especially in the summer season that you have in Georgia, you cannot pick anything, especially raspberries, blackberries, strawberries, they can handle more, blueberries also, but raspberries and blackberries, I don't see any future without being covered and with the tunnel. You cannot you cannot grow with quality during the summer. You have to pick the fruit in end of April, May. So you need to pick the fruit in May. So you need to pick in the spring and need to pick in the autumn. You cannot grow floricane varieties that only pick in the summer. You have to grow primocane that picks early in a spring and later after the big heat events from the summer. That's the future. I don't see any other future for this in Georgia. So to be მოკლედ ესე იგი ესეთი რამ თქვა რომ ფაქტობრივად ამ კულტურების მომავალს ვერ ხედავ საქართველოში გადახურვების გარეშე მაგალითად რომ ავიღოთ მოცვი ხომ დასავლეთ საქართველოში ზაფხულში ფაქტობრივად 6 ჰექტარზე გაშენებული რომ ჰქონდათ მოცვი გადახურვის გარეშე ანუ ზაფხულში 25-დან 40 გრადუსამდე რომ ადის სიცხე მოსავლის 100% უბრალოდ იღრება შესაბამისად როდესაც გადახურავთ აუცილებლად რაღაცას მაინც მოიგებთ და გექნებათ ბაზრისთვის მისაღები პროდუქტი და კომერციულად მისაღები პროდუქტი რომ გაყიდოთ, ვიდრე რომ არ გადახუროთ, იყოთ დაუცველად ღია გრუნტში გქონდეთ, იმიტომ რომ როდესაც ან მაგალითად უნდა გააკეთოთ ისე რომ მხოლოდ ადრე გაზაფხულზე მიიღოთ მოსავალი და შემოდგომით, როდესაც დიდი სიცხეები გადაივლის. ანუ ზაფხულში ეს დაფარვის გარეშე და დაცვის გარეშე, ხო, გადახურვის გარეშე წარმოუდგენელია და ვერ ხედავ ამის პერსპექტივას, რომ რაღაცნაირად ეს საერთოდ იწარმოებოდეს, ხო? შესაბამისად აუცილებლად, ანუ აღნიშნა, რომ მარწყვი კიდე შედარებით ზამთარში, ხო, მაგალითად, ან ზაფხულში თუნდაც ზაფხულის სიცხესაც მარწყვი ყველაზე მეტად აიტანს, უფრო მეტად აიტანს, მაგრამ შეუძლებელია ამას ტემპერატურის ესეთ ექსტრემალურ პირობებს გაუძლოს ხოლმე ჟოლომ, მოცვმა და მაყვალმა. იმიტომ რომ ისინი უფრო მათი ნაყოფი უფრო როგორ თქვა სათუთია. ხო. სათუთია უფრო დიახ. სხვა კითხვები ხომ არ გაქვთ კიდევ? მე მაქვს ერთი კითხვა თუ შეიძლება. რა მაინტერესებს, იცით, საუბარი იყო, რომ ჟოლოს კულტურაო დახურულ გრუნტში ადვილად გადადის სუბსტრატზეო და სუბსტრატად რა შეიძლება გამოვიყენოთ ჟოლოს შემთხვევაში? კარგით. მარწყვზე იყო იქ საუბარი, რომ დავაზუსტოთ მარწყვი უფრო არა, მე ჟოლო მომესმა და გამიკვირდა ძალიან და აი ეგ მაინტერესებს ჟოლოზე საუბარი. Strawberry იყო ხო თორნიკე? აი დავაზუსტოთ, აბა მაინც მარიამ დავაზუსტებ. So we want to specify one point about the substrate, which is the culture, which is a crop which is the most easy to make to put from the soil to the substrate. Strawberry or raspberry for substrate. Much easier for strawberries. Okay. ესე იგი მარწყვი არის ყველაზე ადვილი. I mean, and the point of view, it's my point of view, it's to teach the people how to grow in substrate. It's easier to do it on strawberries. In raspberries, it's much more difficult.
because the tendency is to give too much water, and raspberries don't like too much water. You see a lot of dead plants in fields in Georgia because everybody gives too much water or too less water. And strawberries, it's easier to, I have the feeling that people understand easier the way to conduct the crop in substrate than in the raspberries. That's my experience. And what can be the substrate for the raspberry and strawberry in both cases? So what we have to use for substrate? Most of the substrate used is cocoa peat. So it's the crushed cocoa. This is the most common, but in the north of Europe, they use more peat moss or mixes between peat moss and cocoa and perlite. The trend is not going 100% cocoa as before because of the cost and all this problematic pandemic logistic problem that we have now, and also the cost of natural gas and all of these things that are impacting the economy. And so the trend is to use more local production substrate, which is the peat moss. They're closer to us in Europe and also to you. Well, you are in the middle. You can get from India or from Europe. And cocoa peat is the top product in India, as I know. Yeah, but there's different mixes, and some growers prefer to work with more peat, some cocoa. But I believe that cocoa is easier to manage than peat moss, because cocoa, it's easy to get water into the substrate to sustain the water. It's easy to dry, so we have a lot of variation in drain. And the peat moss, you can hold a lot of water, much more water for longer time than cocoa. And if it dry out, it's difficult to put water. It's also difficult to manage. So the trend is to mix both to have better results on water management. Okay. Okay. ესე იგი პირველ რიგში ბოდიში მე არასწორად გითარგმნეთ, ანუ მარწყვზე ითქვა, რომ მარწყვი უფრო ყველაზე ადვილად გადადის ვიდრე ჟოლო. ჟოლო შედარებით მარწყვთან რთულად გადასატანი სუბსტრატზე, იმიტომ რომ ანუ წყალი უფრო მეტი წყლის გამოყენება გიწევს აქ და ჟოლოში უფრო არ არის, ასე ვთქვათ, ჟოლოში უფრო არ გამოიყენება დიდი რაოდენობით წყალი. რაც შეეხება თვითონ ანუ რა შეიძლება რომ გამოყენებული იქნას სუბსტრატად. პირველი ეს არის ქოქოსის სუბსტრატი და შემდეგ არის ტორფი. ანუ ეს ორი ყველაზე პოპულარული და ასევე პერლიტი. Ну, საქართველოში ტორფი უფრო ხელმისაწვდომი არის რომ გამოიყენოთ, თუმცა თავად ამბობს რომ ქოქოსის სუბსტრატი არის. მე ვკითხე რომ რომელი უფრო უმჯობესია თქო და ქოქოსის სუბსტრატის უფრო მიანიჭა უპირატესობა, იმიტომ რომ უფრო ადვილი არის სამართავად ამ სუბსტრატის გამოყენება ვიდრე ტორფის. George, actually, ბატონო? მარწყვის შემთხვევაში. არა, როგორც მარწყვის, ისე ჟოლოს შემთხვევაში. უბრალოდ ჟოლოში ნაკლებად გამოიყენება, ვინაიდან ჟოლოს ბევრი წყალი არ უყვარს და მე იქ სხვა პრობლემები დავა. ანუ შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ჟოლოც რომ გადაიტანოთ სუბსტრატზე, თუმცა ანუ მე პირველ რიგში საქართველოშიო ვცდიდი მარწყვის გადატანას, იმიტომ რომ უფრო ადვილია გამოცდილება არ გვაქვს და შემდეგ რომელიც რთულია, იმას გადავიტანდიო. არა, მარწყვზე ვიცით, მაგრამ ჟოლო რაღაც იყო გაჟღერებული. ეხლა თუ ტექნიკური შეცდომა იყო, ეგ სხვა თემაა, მაგრამ ანუ ჟოლოც გადადის, თუმცა ძალიან უცხო და პრაქტიკა თუ აქ ამისი, თორე ეხლა თეორიულად თუ არის დასაშვები, ეხლა თეორიულად შეიძლება ბევრი რამე ალბათ ჟოლო ზარმაზარი პლანტაციები არის სუბსტრატზე გადაყვანილი, უბრალოდ მართვის სისტემა იმდენად დახვეწილი ჭირდება მარწყვთან შედარებით. ხო, საუბარია რომ სუბსტრატში შეტანა ნივთიერებების ხდება, შეიძლება 40 წუთში ერთხელ, 30 წუთში ერთხელ, საათნახევარში ერთხელ და
აი იქ მცირე შეცდომებს უკვე ჟოლო აღარ პატიობს მაწვისგან განსხვავებით. ანუ მართვის თემა არის უფრო მან წინ წამოწეული, თორე სუბსტრატი არის უამრავი სახეობის ესა მინერალურ ბამბაზედაც მოყავთ პრობლემების გარეშე. თუ გასაგებია, მაგრამ აი ჟოლოს შემთხვევა რომ იყო გაჟღერებული, იმან დამაინტერესდა, თორე სუბსტრატები რო არის ბევრნაირი და რა მოყავთ, მაგაზე ინფორმირებული ვარ ელემენტარულად, მაგრამ აი ჟოლო ძალიან ბევრი ჟოლოც ჩვეულებრივ მოდის, ანუ ჟოლოს გადაყვანა შეგიძლიათ რამდენად რენტაბელურია ეხლა ჟოლოს მოყვანა სუბსტრატზე, თუ დაჯდა ის ჟოლო ისეთი ფასი, რომ გასაყიდფასთან იმ ხელისხმობა მისცა აზრი რა აქვს. დიახ, ანუ ნახეთ, როდესაც სუბსტრატზე საუბრობ და თვითონ ხომ აღნიშნა, რომ სუბსტრატზე გადაყავთ იმ შემთხვევაში, როდესაც ნიადაგი არ გაცნობს შენი მის საშუალებას, მიიღო შესაბამისი რაოდენობის და ხარისხის პროდუქტი, რომ მიაწოდო ბაზარს. თან ყოველთვის ხაზს უზომს, რომ ნებისმიერი საკითხი, რასაც გადაწყვეტ, ხო, გადახურვა იქნება ეს თუ რა, როდესაც ხარჯს დაითვლი, უნდა იცოდე მოთხოვნა ბაზარზე, შესაბამის შემოსავალს მიიღებ თუ არა, ხო? თორე ის მომენტი, ანუ ამ ადამიანმა თქვა, რომ ყველა კულტურა შეგიძლია, ანუ კარგია რომ გადაიყვანო სუბსტრატზე და მე ვფიქრობ, რომ მომავალი არის იქითკენა საქართველოში, რომ გადაიყვანთ, იმიტომ რომ ღარიბი ნიადაგებიც ბევრი შემხვდა და მჟავიანობის პრობლემით ნიადაგებიც, უბრალოდ პირველი რომელსაც გადავიყვანდი, ეს არის მარწყვი, იმიტომ რომ არ გაქვს დიდი ცოდნა და გამოცდილება, რომ თქვათ უფრო ჟოლო, რომელიც უფრო რთულია და თორნიკა ახსნა რატო არის უფრო რთული, ეს გადაიყვანოთ პირველი გამოცდილებმა ესე ვთქვათ, ავდგეთ და მაინც ჟოლო გადავიტანოთ სუბსტრატში, რომ დიდი დანახარჯები გვექნება უფრო, თორემ ამ თავისუფლად შეიძლება ჟოლოც გადაიტანოთ და ამის გამოცდილება თავად აქვს, რა თქმა უნდა. სხვა კითხვები ხომ არ გაქვთ? I have to inform you that I have to leave. I have a meeting. Yes. Thank you very much. Thank you very much. It was very interesting and personally my thanks because these topics I thought that we are important for our farmers and it was my idea that you talk us about breeding programs, these covering programs, and this general information that we get from you today. So thank you very much. Okay, thank you for all being here, and we see you maybe in a near future in the next training or in a field. Thank you very much. Okay, have a nice evening. Thank you, George. Bye bye. Madlovt ყველას დასწრებისთვის და ინტერესისთვის. ნახვამდის. Goodbye, George. ნახვამდის. სანამ გავთიშავთ სანამ მონაწილეები აქ ხართ, ვისაც არ მოგიწერიათ, იქნებ მოგწეროთ, რომ ეს დაგვეხმარება მონაცემების მიწოდება ჩვენი ორგანიზაციისთვის, ანუ ვინც ამ გრანტს ახორციელებს, რომ აი ესეთი აქტიურობა რო იყოს, შემდეგშიც ვთქვათ, ჯერ ერთი დაგიკავშირდეთ კიდევ ერთხელ და სხვა დროსაც ჩავატაროთ ხოლმე მსგავსი ტრენინგები. მოგწერეთ, აი მაგალითად შეგიძლიათ ან ჩვენს მეილზე გამოგვიგზავნოთ, ვისაც არ ჩაგიგდიათ ჩატში, ან Facebook-ზე ჩვენი გვერდი იცით, კენკრის წარმოებელთა ასოციაცია, ქართულად ჩაწერთ და იქ მესენჯერში შეგიძლიათ. მე მგონი გადადებული საქმე არ გვინდა, აქვე მოიწერო მესენჯერში უკეთესი იქნება. ხო, იცი რა, დაახლოებით 22 მონაცემი მაქვს, მე რაც ვიღი აქედან და თუ გადიან ან ეჩქარებად შეუძლიათ იქაც მოგწერო. კარგით. მაშინ დავიშალეთ, ხო? თორნიკე ხელი გაქვს აწეული და უბრალოდ მაკავებს ეს თქვენი აწეული ხელი. ხო, ესა გემრიელი ლუკმასავით ბოლოსთვის მოვიტოვე, მოკლედ პატარა შემოთავაზება მაქვს საახალწლო სპეციალურად კენკრის წარმოებელთა ასოციაციის წევრებისთვის, ვინც ამ წლის ბოლომდე კიდე გახდებიან წევრები ამ ასოციაციაში. ნაწილმა თქვენთაგან მაიცის, რომ რაღაც ახალ პროდუქციებზე მუშაობ, თანამედროვე ტექნოლოგიით მარწვის კულტურის მოყვანისთვის და 2022 წლის განმავლობაში თქვენი წევრი რომელიმე ფერმერი თუ გადაწყვეტს თვითონ გაუკეთოს კონსტრუირება ამ ინოვაციას, ან უკვე ჩვენ უასწრებთ და უკვე გზაა კონსტრუირებული გვექნება,
ჩემს მხრიდან ყოველგვარი როიალტის გარეშე გადაეცემა უფლება 500 კვადრატულ მეტრამდე დახურულ გუნდში მისი გამოყენების. ასე რომ ყველას ბედნიერ შოვა ახალწლებს გულისხმობ. თონიკე როგორ არის იცი ხა ეგ თქვენ ისეთ რაღაცას ამბობთ ესე უცებ ვერ გაგიშვებთ რა. მადლობა ამ შემოთავაზებისთვის. ეხა მოკლედ თქვენმე პირადად ამიხსენით. აი ხა აქ გვესწრებიან ფერმერები, რომლებიც ვერ მიხვდებიან თქვენ რაზე საუბრობთ ახლა და რა გამოგონებაა და მე ძალიან მინდა რაღაცა უფრო ფართო მასშტაბში ყველასთვის გასაგებად და ერთი კაი პრეზენტაცია რო გავაკეთოთ. მე ძალიან მინდა ეგ ყველაფერი ესე ამ ფორმით მოხდეს. ხო, კი ბატონო, არ არის პრობლემა. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ თქვა ჩემთვის ეს საქართველოს კომერციულად ამ პროექტისთვის საინტერესო ბაზარი არა, მნიშვნელოვანი არის უბრალოდ ჩართულობა ყველა კონკრეტული ფერმერის, ვინც ამ ინოვაციას გამოიყენებს. ეს გარდა იმისთვის, რომ სასიამოვნო იქნება, ასევე საინტერესო იქნება პირადად ჩემთვის და ამ ჩემი პროექტის შემდგომი განვითარებისთვის. აი ახლა ერთ-ერთი ფერმერი გწერს, ახლა მე ვიცნობ ამ ქალბატონს მარწყვი აქვს, რომ აი ეს თორნიკეს პრეზენტაცია სიამოვნებით მოусმენდიო, ვიცი რომ რაღაც ახალი მეთოდი აქვს ამ მარწყვის სათბურთანო და მართლა გვაინტერესებს რა. თქვენმე კი ამიხსენით, მაგრამ როგორ არის იცი, აი ხა ესე ნახაზი იქნება თუ ნახატი იქნება თუ უფრო კარგი ახსნით, უფრო მივხვდები და მარტო მე არა. რა ვთუდრო თუ ძალიან გადაღლილი არ ახართ, ეხლა შეგვიძლია 1-15 წუთი რომ დავუთმოთ ამას, მე ელემენტარულად უბრალოდ გაზიარება მიჩის ტელეფონით ვარ ეხლა შემოსული, გამოგიგზავნით საპრეზენტაციო ფაილს. კი ბატონო, სიამოვნებით. თუ რა ვიცი, როგორ ვართ? ხო ვართ მხნედ? კი, ძალიან დაგვაინტრიგეთ ბატონო. კარგი, ძალიან კარგი. ოკეი, ელისო, მაშინ ჩაგიგდებ და შენ გავუშვი. აბა ჩამიგდე, ვაიბერზე გიგდებ ოღონდ. აი, ვაიბერზე, ოღონდ ვაიბერზე, ვაი, ჩემი ნომერი უნდა მოგწეროთ ახლა. მოიცა სხვა გააქვს? ის სხვა მაქვს, მაგრამ არა პრობლემა, მე ახლა თქვენ გიპოვით. კი, აი ახლა მოგწერ რაღაცას თორნიკე და გიგზავნე და აი ეს მე ვარ, იმიტომ რომ სხვა ნომრით ვარ, არ ვიცი ეს ნომერი გაქვთ თუ არა. წესით მოგივიდოდათ. კი, მომევიდა. ხო, ვეცდები ჩაგიგდოთ. ანუ სანამ მოვა ახლა ეს ფაილი მე შევამზადებ საზოგადოებას. ესე იგი ბატონ თორნიკეს თვითონ აქვს მარწყვის ბაღი, ნუ სხვა კულტურებთან ერთად, უბრალოდ კენკრიდან მარწყვი აქვს და აქვს ასე თქვათ გამოგონება, კონსტრუქცია უკვე სათბურისთვის, მარწყვის სათბურისთვის, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ თქვათ სტანდარტულ შემთხვევაში, ხა ციფრებს პირობითად ვიტყვი, რომ თუ სტანდარტულ შემთხვევაში არის 100.000 ენერგიის განთავსების საშუალება 1 ჰექტარზე, აი ამ გამოგონებით უკვე 200.000-ის, რომელიც ასე თქვათ თავისუფლად განთავსდება, არ უშლის ხელს ერთმანეთს, გადაადგილებას და მოკლედ ეფექტური ვერსია. ახლა მე ამ ფაილს მოგივიდა უკვე. კი, მოვიდა, ახლა მე ამას ვიწერ და მე უკვე გავაზიარებ. ერთი წამით. ერთი წამით გავხსნი. ამას ვერ გავაზიარე, მაგრამ ამას ვიზამ მალე. მოგდით. PowerPoint-ი ხო არ გამოგიგზავნა? აი ახლა share screen. Here. всё, არის ხო ახლა? ნუ იტვირთება. კი, არის. აი ეს full screen-ს დააჭირე, რომ ის ამ ელეკრანზე გამოჩნდეს.
ანუ პრინციპში იყო ეს ახლა ესა ფოტომასალა ესედაც ოკეი ეგრე ჯობია. Ну, ზოგადად ეს პრეზენტაცია უცხოენოვანი არის, ანუ ეს გათვლილი არის იმ კომპანიებზე, ან ცოტას მისაწოდებლად, ვინც ამ ბიზნესში, ანუ სასათბურე სისტემების წარმოების ბიზნესში, მაგრამ სადაც გასაგები იქნება სრულად იმიტომ, რომ ყველაფერი მარტივია. Ну, ზოგადად ჩვენი ახალი კომპანია არის დავინჩის მწვანე სისტემები, რომლებიც ამ გამოგონების ავტორები ვართ და შესაბამისად საავტორო და მომიჯნავე უფლებებს ამ პერიოდისათვის ჩვენ ვქონთ. ჩვენი სლოგანიც გავაკეთეთ, ესეთი რომ ევოლუცია სჭირდება ახალი მწვანე რევოლუცია და რატომ მოგიყვებით შემდეგ. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. ხო, გლობალურ გამოწვევებზე ხა ხორხე მაცის საუბრა, ჩვენი როგორც რასის პოპულაციის და უკვე თითქმის 8 მილიარდი ვართ და 2050 წლამდე იგივე რომ მოსახლეობის რაოდენობა უკვე 10 მილიარდს გადააჭარბებს. ანუ ბევრი პირი ნიშნავს ბევრ საჭიროს საჭმელს, ფასოთავი დავანებით. Ну, გლობალური დათბობა და მისგან გამოწვეული კლიმატური ცვლილებები ამაზედაც გვისაუბრეთ, რა მნიშვნელოვანია და შესაბამისად ეს დახურული გრუნტის მემკვიდრე ძიებს აუცილებლად ყველას და გარდა ამისა ჩვენთან ისე არ იგრძნობა, მაგრამ უკვე ქვეყნების ძალიან დიდ ნაწილში ძალიან შესამჩნევი არის დეფიციტი როგორც თვითონ მიწის, ასევე წყლის და ენერგო მატარებლებით. ასევე ძალიან დიდ გლობალურ გამოწვევად რჩება პესტიციდები, როგორც ხორხე მას თქვა, დახურულ გრუნტში პესტიციდების გამოყენება მინიმუმამდე დადის, რაც უაძლევს იმის საშუალებას, რომ უფრო ჯანსაღი პროდუქტი მივიღოთ ეკოლოგიურად სუფთა. ეს შემდეგი სლაიდი. ეს შემდეგი სლაიდი შეიძლება. ხო. აი ეს. ხო. ну, აქ უკვე არის კონკრეტულად ძირითადი გამოწვევები, რაც არის ამ ბიზნესში იგივე დახურულ გრუნტში. ანუ ბიზნეს ეს რთულებიც არის, გამოწვევებიც არის, იგივე თანამედროვე სოფლის მეურნეობა უკვე კომერციალიზებული არის თავიდან ბოლომდე და ძირითადი იდეა დადის იქამდე, რომ რაც შეიძლება მცირე ფართობში მოვიყვანოთ მაქსიმალური მოსავალი. უფრო მეტად დავიცვათ ჩვენი მცენარეული კულტურები, სამუშაო ანუ მუშაობის ეფექტურობა გავზარდოთ შორის ადამიანური რესურსის, პესტიციდების შევამციროთ და ასევე გამოწვევად რჩება ძვირი სისტემები, რომლებიც ადვეისოდ ბაზარზე არის წარმოდგენილი და ხორხემაც გითხრა, რომ თქვათ აი თანამედროვე ვერლოს ტიპის სათბურები, მეხუთე მეექვსე თაობის სათბურები მთლიანი კლიმატ კონტროლით, მათი საშუალო ფასი არის 2 მილიონი ევრო. ხშირად ეს ანუ სრულ კომპლექტაციაში უკვე 3 და 4 მილიონი ევრომდე ავდივართ იმისათვის, რომ გქონდეს ეს შესაბამისი სისტემები. აი ამ სლაიდზე ხა მოცემულია, მოდი ღია გრუნტს საერთოდ არ შევეხები, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ კალიფორნია, რომ ღია გრუნტზე რაღაც ბიზნეს მოდელი ავაწყოთ, იგივე. ხო, ეს ყველაფერი არის მარწყვზე აწყობილი, ხა იმიტომ რომ ეს გამოგონებაც მარწყვიდან გამომდინარე იქნა მიღებული. და თუ აპრიორში ავიღებთ იმას, რომ უნდა ჩამოშორდეთ ნელ-ნელა ღია გრუნტს და გადავიდეთ სუბსტრატებზე, ამ შემთხვევისათვის უკვე აუცილებლად გვჭირდება თანამედროვე სისტემები, ჰიდროპონული სისტემები, რაც საშუალებას გვაძლევს ერთის მხრივ მოსავლის რაოდენობაც გავზარდოთ, მისი ხარისხი გავზარდოთ და ამავე დროს ეს სისტემები იძლევა საშუალებას იმისათვის, რომ ოდიში ტელეფონი ჩნდება და გადავიდეთ ანტენზე. იმისათვის, რომ დავზოგოთ ასევე დრო და ადამიანური რესურსი. ანუ კონკრეტულად რო გითხრათ, ეხლა თქვათ, ჩემ პლანტაციებში მარწყვის საშუალოდ ერთი მკრეფავი, საუკეთესო მკრეფავი დღეში მიკრიფავს დაახლოებით 70 კილომდე მარწყვის. ეს არის საშუალო კი არა, ეს არის მაქსიმუმი. იმ დროს, როდესაც ამ თანამედროვე სისტემების გამოყენების შემთხვევაში ერთ კარგ მკრეფავს შეუძლია დაახლოებით 400 კილოგრამი მარწყვი დაკრიფოს თან მაღალი სტანდარტით, რომელიც შემდეგ ხარისხს განაპირობებს. Ну, განსხვავება უზარმაზარია.
იმ დროს ვეცნობოდი ლიტერატურას, უყურებდი დოკუმენტურ ფილმებს და გამოდის, რომ იმ ქვეყნებში, სადაც თქვა საათობრივად დაახლოებით 10 წელს უხდიან მუშახელს კრეფავს, მათ მიერ დაკრეფილი პროდუქცია უფრო იაფი გამოდის, ვიდრე ჩემს მიერ დაკრეფილი პროდუქტი, როცა მე დღის განმავლობაში ვიხდი 35 ლარს. ანუ ხორხეს მონაცემებშიდაც მუშახელის ხარჯი თითქმის 50%-ს უთოლდებოდა და ჩვენ რეალობაშიდაც ეს ისე იქნება უახლოეს პერიოდში. მით უმეტეს, როცა კომერციულ პლანტაციებზე და დიდ ფართობებზე გვაქვს საუბარი, სადაც ესე საოჯახო მეურნეობები არ გაგვაჩნია და დაქირავებული მუშახელი მოყავს დასახმარებლად. აქ არის სამი ძირითადი სისტემა წარმოდგენილი, თანამედროვე სისტემა. ერთი არის სტაციონარული, იგივე top table სისტემა, უბრალოდ სადგამებზე დადგმული ეს გათერები, ქოქოსისთან ნებისმიერი სხვა სუბსტრატით, გამოიყენება ძირითადად როგორც ეს გვირაბის ტიპის სათბურებში ან მულტიგვირაბის ტიპის სათბურებში. შემდეგ მოდის ეგრეთ წოდებული როტაციული სისტემა, ეს უახლესი ესპანური გამოგონებაა და ის 2021 წელს დაინერგა პირველი ყველაზე დიდი პლანტაცია ამავე წელს ბულგარეთში გაშენდა 1 ჰექტარის ფართობით. შემდეგი არის უკვე ეგრეთ წოდებული ლიფტინგის სისტემა, რომელიც ყველაზე პროდუქტიულია, ბოლო 25 წელიწადია ბაზარზე არსებობს და ამაზე პროდუქტიული სისტემა ჯერ კაცობრიობას არ შეუქმნია. და გეტყვით რატომაც. და ასევე გეტყვით, რომ ის ყველაზე ძვირადღირებული არის. მაგრამ ვინც კომერციულად უყურებს მარწყვის კულტურას, შეშეფთობაში ურჩევნია, რომ თავიდანვე კაპიტალდაბანდება გააკეთოს ამ ძვირადღირებულ სისტემებში, იმიტომ რომ სტაბილურად შემდეგ მაღალი შემოსავალი ჰქონდეს ყოველწლიურად. ოკეი, გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. კი ბატონო, ეხლა ვისაუბრეთ რა სისტემები არსებობს. მოკლედ, სულ გვაქვს იყო დღევანდელ დღემდე სამი ძირითადი სისტემა. ამ სამი ძირითადი სისტემიდან ორი იყო როტაციული, დინამიური სისტემა. ამ ორიდან ერთი უახლესი არის, ერთი 25 წელიწადია უკვე არსებობს ბაზარზე. შემდეგ ამ სამ სისტემას ფაქტობრივად ოფიციალურად რაც შემიძლია ამ თემაზე საუბარი, ეს არის ოქტომბრის მერე რაც საპატენტო განაცხადი შევიტანე, დაემატა ორი ახალი სისტემა ჩვენი კომპანიის მიერ გამოგონებული, ეს არის დავინჩის არხვა პირველი ნახაზი და დავინჩის საქანელა, დაიწონა. ორივე სისტემა ერთი და იგივე ფუნქციებს ასრულებს, ოღონდ სხვადასხვანაირად. აქ არის წმინდა წყლის მექანიკა დაჩვენები, უბრალოდ ეს მექანიკა იძლევა საუკეთესო გზით მივიღოთ ის, რაც აქამდე შეუძლებელი იყო. ანუ წინა სლაიდიდან თუ გახსოვთ, ვისაუბრე რომ საუკეთესო სისტემა, რომელიც აქამდე არსებობდა, ეს იყო ლიფტინგ სისტემა. და ეს სისტემა იძლევა საშუალებას, არც მეტი, არც ნაკლები, გექტარზე განვათავსოთ 200,000 ნერგამდე მარწყვის. როცა რო შევადაროთ იგივე ღია გრუნტს, საშუალო სარგავი ადგილების რაოდენობა ღია გრუნტზე ეს არის 50-55,000 ძირი. და იმ პრობლემებზე კი ვისაუბრეთ ეხლა, რაც ღია გრუნტს აქვს დახურულთან შედარებით. საქმე იმაშია, რომ პრობლემა, რომელსაც ვაწყდებით ლიფტინგ სისტემაში, მდგომარეობს სულ სხვაგან. ერთია, რომ ის იძლევა საშუალებას მაქსიმალური რაოდენობა ენერგიების განვათავსოთ კონკრეტულ ფართობზე. ის არ გვიტოვებს საშუალებას, რომ თქვა იგივე მექანიზაცია იქნეს გამოყენებული აი ამ სათბურის პირობებში, იმიტომ რომ ეს გათერები ცენტრები ერთმანეთთან არ დაშორებული 50 სანტიმეტრით, 9 მეტრით, ეს არ არის საუკეთესო, ასე ვთქვათ, განთავსება ენერგიების, ამიტომ ბევრი კომერციული კომპანია მიმართავს იმ ხელს, რომ უბრალოდ კიდევ უფრო აშორებს ამ გათერებს ერთმანეთისგან, რაც რაოდენობას კი უმცირებს სარგავ რაოდენობას, მაგრამ ხარისს უმჯობესებს თვითონ მოყვანის და პლუს საშუალებას აძლევს, რომ იგივე მუშახემა უფრო თავისუფლად იარონ რიგებს შორის და ასე შემდეგ. ეხლა ფოტოზე თქვენ რასაც ხედავთ, ეგ არის ძალიან მჭიდრო ნარგავი და
ფაქტობრივად ადამიანი ამ რიგებს შორის შედის მხოლოდ თავის სიმაღლეზე, ანუ მხრების ზომით მას არ შეუძლია შესვლა იმდენად ვიწრო არის ადგილი. და ეს ართულებს გარკვეული სახის ოპერაციებს. ეხლა რაც შეეხება ჩვენ სისტემებს, ჩვენი სისტემა მექანიკურად უბრალოდ სხვანაირად არის მოწყობილი დინამიკაში, სხვა პრინციპის მიხედვით მოქმედებს, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ ის მინუსი, რაც გააჩნდა დღემდე საუკეთესოდ აღიარებულ სისტემას, აღმოვხვერით. და ამ ორ სისტემაში შეგვიძლია ვნახოთ, ეხლა მცირე არის ნახაზი შეიძლება ვერ ატყუთ, მაგრამ საკმარისი ადგილი ირჩება, რომ ადამიანმა გამართულმა იმოძრაოს რიგებს შორის და უფრო მეტიც მცირე და საშუალო გაბარიტიანი ტექნიკაც კი შეგვიძლია ვამოძრაოთ ამ სისტემაში და როგორც ერთ-ერთმა პირველმა დამკვეთმა აღნიშნა, პირდაპირ მითხრა, რომ ყველაფერი დანარჩენს მხოლოდ მერე მივაქციე ყურადღება, ჩემთვის თავარი იყო ის, რომ ხარისხი სცენარეების დამუშავების დავინახე ამ სისტემაში, ანუ რაც მაძლევს საშუალებას, რომ მთლიანად გადავიდე კონტაქტური პრეპარატების გამოყენებაზე და საერთოდ ამოვიღო, ნულამდე დავიყვანო პესტიციდების გამოყენებაო და ეს მართლაც შესაძლებელია, იმიტომ რომ მცენარეების დამუშავების სპეციფიკიდან გამომდინარე და პათოგენების ცხოვრების წესით გათვალისწინებით, რომლებიც მცენარის ფოთლის ქვემოდან ხვდება ძირითადად და პარაზიტირებას და მავნებლობას სწორედ იქედან იწყებს. სტანდარტული წესით დასხურებისას შეუძლებელია მცენარის ფოთოლი როგორც ზედა მხრიდან, ესევე ქვედა მხრიდან, ღერო, სანაფე, ყვავილედი და ამ შემდეგ დამუშავდეს ერთიანად. ეს სისტემა უკვე ამის საშუალებას იძლევა, რომ მაქსიმალურად კარგად დამუშავდეს სცენარი, რაც შემდეგ უკვე იწვევს თავის ბევრ დადებით ხარებს. და მთავარი ზოგადად სისტემის მუშაობის პრინციპს მივხვდით, ანუ ერთი მდგომარეობა არის, თუნდაც მუშა მდგომარეობის ვეძახი position 1, სადაც არის ჰორიზონტალურად არის განლაგებული, სადაც სინათლის ინტენსივობა თანაბრად ნაწილდება მთელ ფართობზე, მხოლოდ საჭიროების შემთხვევაში, როდესაც უკვე საოპერაციო ჩარევა არის საჭირო ტექნიკური სამუშაოები, კრეფა იქნება, შესხურება იქნება, უკვე სისტემა მოდის მოძრაობაში და გადადის ვერტიკალურ მდგომარეობაში, ძალიან მარტივი მექანიზმების გამოყენებით და ვიღებთ აი ამ არეებს, რომელიც საკმარისი არის უკვე ნებისმიერი სახის ტექნიკური სამუშაოებისთვის, ანუ სუპერინტენსიური გაშენების ტექნოლოგიებში აქამდე ეს შეუძლებელი იყო წმინდა გეომეტრიის გათვალისწინებით. ამასთან ჩვენ არ შეგვიმცირებია ეს არ მომხდარა ნარგავების რაოდენობის შემცირების ხარჯზე, პირიქით თეორიულად ჩვენ სისტემებს შეუძლია იმაზე მეტი სარგავი ადგილის გამოყოფა, ვიდრე თუნდაც იმ ცნობილ ლიფტინგ სისტემას, თუ იქ 200.000 ეს მაქსიმალური რაოდენობა იყო, ჩვენ შეგვიძლია 200.000 და მეტი ნერგი დავატიოთ 1 ჰექტარ ფართობზე, თუმცა კიდევ და კიდევ გავიმეორებ, ეს არის ბევრ რამეს დამოკიდებული, ეს არის ზონაზე განმათავსებთ ჩვენ სათბურს, რომელიც შუქის ნესიობის ზონა იქნება, იქნება კლიმატური პირობები, რომელიც ჯიშს ვირჩევთ, რა პერიოდისათვის გვინდა მოსავალი და ამავდროულად და ამავდროულად. ნუ მოკლედ ბევრი კომპონენტისგან შედგება. თუმცა პრინციპი იგივე რჩება, რომ მაქსიმალური რაოდენობა ფართობზე ისე რომ ვეგეტაციური პროცესები არ დავაკნინოთ, შესაძლებელია მხოლოდ ჩვენი სისტემის გათვალისწინებით. თორე შეიძლება აქ ჩაგერთო? დიახ. ჩემი მაუსი ჩანს, ხო? კი, ჩანს. ხო. აი ახლა ის რო წარმოვიდგინო რა, უნდა დამანახო. ესე იგი, აქედან აქამდე არის 4 ასე ვთქვათ, ქოთანი ჩამოკიდებული, ხო? ხო, ეს გათარი, ანუ ის ღარია რა, ის. ანუ ეს მერე აი ესე ზემოთ აიწევა და გადავა ამ მდგომარეობაში. კი, ხო, აიწევა ზემოთ და მერე კიდევ დამატებითი ოფცია, ანუ ეს ზემოთ ხო აიწია ეხლა და ასეთ შემთხვევაში ეხლა ადამიანი ვთქვათ მოემსახურება ვთქვათ ქვედა ორ გათერს, მაგრამ ნუ ზედა ორი გათერი ძალიან მაღლა არის, ხო? ანუ შემდეგი ოფცია არის უკვე რომ ეს გათერები უკვე ვერტიკალურ და ანუ ზემოთ და ქვემოთ შეგვიძლია მთლიანად სისტემა ვამოძრაოთ და დავაკენოთ ზუსტად იმ ჰორიზონტში, ჩვენთვის კომფორტულ ჰორიზონტში, სადაც მუშაობა ყველაზე პროდუქტიულია.
ეს არის სადღაც ადამიანის მკერდის სიმაღლე, სადაც მკრეფავი ყველაზე კომფორტულად გზნობს თავს და მაქსიმალური რაოდენობის ხარისხიანი გენგრა შეგვიძლია დავყრით. და ამას მიყვება თავისი სარწყავის სისტემას და ყველაფერი. კი, ყველაფერი თან მიყვება და რაც თავარია, აქ არ იცვლება არაფერი, არ იცვლება მეთოდოლოგია, აგროტექნიკა, სარწყავის სისტემა, ფერტიგაცია, ეს ყველაფერი რჩება იგივე, რაც აქამდე გამოიყენებოდა. ეს არის ცვლილება და ინოვაცია მდგომარეობს მხოლოდ და მხოლოდ პლატფორმაში, რომელიც ახლებურად მოდის დინამიკაში და გვაძლევს იმ საშუალებას, რასაც სურათზე ხედავთ, რომ ადამიანი თავისუფლად გამართული დადის, შეგვიძლია ტექნიკაც შევიყვანოთ. ეს რაც შეეხება აგროტექნიკის მხარეს, ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელი კრიტერიუმითაც ეს სისტემები უკვე დრეიდან შეგვიძლია ჩავთვალოთ ყველაზე მოთხოვნად სისტემად. ეს არის მისი ფასი. მე ხორხეს სპეციალურად დაუსვი შეკითხვა კი გამოტოვა, მაგრამ მე აგიხსნით. იმისათვის, რომ დღემდე არსებული ის ყველაზე პროდუქტიული სისტემა დავამონტაჟოთ, ჩვენ დაგვჭირდება საშუალოდ 1,100,000 евро 1 ჰექტარის სათბურისთვის. იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიყენებთ lifting სისტემას, lifting სისტემა არის სისტემა, რომელიც არის სათბურის კონსტრუქციაზე დამოკიდებული. ანუ სათბურის ჭერში არის ეს სისტემა შეკიდული და თვითონ ამ სისტემის წონა თავის სუბსტრატთან, დასველებულ სუბსტრატთან და მსხმოიარე მცენარეებთან ერთად არის საშუალოდ 700 ტონა 1 ჰექტარზე. ანუ ეს არის დაახლოებით 600 ავტომობილი, რო წარმოვიდგინოთ, რომ საფეხბურთო სტადიონის ხელა ტერიტორიაზე იყოს ჭერში დაკიდებული. ანუ ისეთი მძლავრი კონსტრუქცია ჭირდება, რომ ამ სიმძიმეებს გაუძლოს, სხვა აქ არის წვიმის, სეისმური ბიძგების და სხვა ასევე დამატებითი ზეწოლასთან ერთად. და ეს არც ერთ ვარიანტში არ გამოვა ისე, რომ სადაც ჩვენ მინდა იქ გავაკეთოთ. ყველა ვარიანტში, ანუ აფრიორში გვჭირდება ძვირადღირებული სისტემა, რომელიც კვადრატულ მეტრზე ფასი იწყება $100 და ზემოთ. იმ შემთხვევაში, როცა ჩვენ მთლიანად ჩამოშორდით სათბურის კონსტრუქციას და ეს სისტემა შეიძლება განლაგდეს ნებისმიერ სათბურში, არა აქვს მნიშვნელობა თუნდაც სათბური არ იყოს, უბრალოდ შეიძლება ადამიანს პოსტანი კონდეს და მცირე ზომის, სადაც პრობლემა აქვს ლოჯისტიკური, ხო, ფიზიკურად ვერ ატევს იმდეს, რაც თვითონ უნდა, ხო? აიღებს და აყენებს ამას და ფაქტობრივად გაიორმაგებს სარგავი ადგილების რაოდენობას. ანუ ვიღებთ ერთ შემთხვევაში გვაქვს აპრიორი ის, რომ გვჭირდება ძვირადღირებული სათბურის სადაც განთავსდება სისტემა და ჩვენ შემთხვევაში სათბურის არც ზომას, არც მის პარამეტრებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ანუ ნებისმიერი ტიპის სათბურში შეიძლება ამ სისტემის განთავსება. და ეს დაჯდება მინიმუმ 3-ჯერ ნაკლები, ვიდრე lifting სისტემა. თუ იაფი არც ეს არ გამოვა, სავარაუდოდ თავის სახელთან ერთად ვფიქრობ, რომ $30,000 ფარგლებში უნდა გამოვიდეს, მაგრამ დამეთანხმებით $350,000 ინვესტიცია 1 ჰექტარზე ბევრად განსხვავდება მინიმუმ $1,100,000 ინვესტიციისგან. ოკეი, შემდეგი სლაიდი. $15 თორნიკე კვადრატული? კი, კვადრატული სათბურთან ერთად. სათბურთან ხო, მაგრამ ჩვენ ეს ხო, ბოდიში ეს ქვედა ვერსიაც მერე განვიხილეთ. ოკეი, ხო, ქვედა ვერსიაც იგივეა, გარკვეული უპირატესობები ორივე სისტემას აქვს. ანუ ეს რა პრინციპით მოძრაობს, ეს ვერ აღვიქვი. ეს მოძრაობს, ანუ ეს ტრესებური კონსტრუქცია არის, რომელიც მოძრაობაში მოყვანის შემთხვევაში მარჯვნივ ან მარცხნივ როტაციაში მოდის 90 გრადუსი. აი, position 2-ში რომ ნახოთ, ანუ სხვადასხვა მიმართულებით შეგვიძლია ეს გადავიტანოთ და აი ამ ბრუნის ხარჯზე ვითავისუფლდება ისევ და ისევ ადგილი. ანუ ჩვენი მიზანი იყო ის, რომ საკმარისი არე გამოგვეთავისუფლებინა მექანიზაციისთვის და მუშა-მოსამსახურეებისათვის, რომ მაქსიმალურად ეფექტურად ჩატარებულიყო ის ღონისძიებები, რაც მცენარესთან სამუშაოდ გვჭირდება. ზუსტად ამიტომ არის ეს აი თვითონ ნახალწედაც ჩანს და ამ მეორე სისტემას აქვს კიდევ, რომ აქ ჩვენ შეგვიძლია ვეთამაშოთ სხვადასხვა ადგილზე მწკრივებს
მწკრივები სხვადასხვა მიმართულებით ვატრიალოთ და ანუ გამოდის რომ დაწყებული 1 მეტრიდან დამთავრებული 2 მეტრის ჩათვლით თუ ასეთ კომპოზიციას განვიხილავთ, შეგვიძლია გამოვყოთ ჩვენ სამუშაოებისათვის. გარდა ამისა, აქ ეს სისტემა მთლიანად არის მოდულური და ამავე დროს ეგ არ არის ეს დოგმა, რომ აი ვთქვათ 4 გათერს ხედავთ ორივე სისტემაში, ხო? ეს 4 გათერის მაგიერ შეგიძლიათ დააყენოთ თქვენ 2 გათერი, 3 გათერი, 5, 7 გათერი იმისთან იქედან გამომდინარე თუ თქვენთვის რომელი სისტემა უფრო მისაღები იქნება და რომელი უფრო კომფორტული იქნება შემდგომ სამუშაოებისათვის. ნუ თუნდაც თქვათ იგივე 7 გათერი რო წარმოვიდგინო, ეს არის დაახლოებით ვერტიკალურ მდგომარეობაში მოყვანილი 4 მეტრამდე იქნება სიმაღლეში სისტემა, მაგრამ თქვენ გინახავთ ალბათ იგივე თანამედროვე სათბურებში პლატფორმებზე ესე მაგრატელა ამწეებით მუშა-მოსამსახურეები როგორ გადაადგილდებიან სათბურში და იგივე კიტრი იქნება პამედორი დაახლოებით 2.5-3 მეტრის სიმაღლეზე მიმდინარეობს მუშაობა, ამის პრობლემა არ არის. ხო, ნუ ეს არის გამოგონების ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც ახალ შესაძლებლობებს იძლევა. აქ ნუ რო დააკვირდეთ, ეს არის 2 ცილინდრი ერთმანეთში, ნუ დაახლოებით საკისრის პრინციპია. შიდა ცილინდრში არის ეს გათერი, თავისი თქვათ გროუბეგით სტილიზებული და ანუ გამოდის რა რომ ეს საკისრის პრინციპი რადგან არის და სიმძიმის ცენტრი უკვე გათერის ცენტრთან მიისწრაფვის, ანუ ნებისმიერი მიმართულებით მისი გადაადგილების შემთხვევაში გრავიტაციის ძალა მას აიძულებს რომ მცენარე მუდმივად იყოს ვერტიკალურ მდგომარეობაში. ანუ ეს ისე არ არის რომ თქვათ ეს რადგან სისტემა გადაბრუნდა, ამასთანავე გადაბრუნდა ეს გათერიც, ხო? ეს უბრალოდ ცალკე არის გამოტანილი, რომ ანუ ის კომერციული ორგანიზაციები, ვინც სასათბურო სისტემებს აწარმოებენ, ამის დახვეწაზე და დამუშავებაზე უფრო მეტი ყურადღება გაამახვილონ. შემდეგი სლაიდი. ხო, აქ არის ძალიან ისეთი პირობითი შედარება სისტემებს შორის. ავიღოთ იგივე ფიქსირებული სისტემა, შემდეგ როტაციული სისტემა, ეს ლიფტინგ სისტემა და ჩვენი სისტემები. პირველი გრაფა ეს არის მცენარეების რაოდენობა გექტარზე, ფიქსირებული სისტემის შემთხვევაში 100,000 არის, 150,000 როტაციული სისტემაში, ლიფტინგ სისტემაში 200,000 და 200,000 და მეტი ჩვენ სისტემაში. სამუშაო ძალის ეფექტურობა შეზღუდული არის ყველა სისტემაში და ჩვენ სისტემაში არის ფაქტობრივად მაქსიმალური ეფექტურობა. ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით, ნუ აქ მარცხვის გამოსახულებებით არის სტილიზებული, რომ შევადაროთ მაქსიმალური ისევ ჩვენი სისტემა გამოდის და ძირითადი აქ მაჩვენებელი არის ის, რომ ჩვენ მცირე ფართობზე შეგვიძლია უფრო მეტი ენერგი დავატიოთ. თქვათ იგივე რომ შევადაროთ ფიქსირებულ სისტემას, ხო უნდა გავათფოთ ან გავაგრილოთ თქვათ 2 გექტარი ან მეტი ფართობი იმისად ვიდრე ჩვენ შემთხვევაში 1 გექტარი ან ცოტათი ნაკლები ფართობი გავათფოთ, რომ ერთი და იგივე შედეგი დავდოთ. მექანიზაციას რაც შეეხება, მე მგონი საკმარისად განიმართა, აქაც კონკურენცია ფაქტობრივად არ არსებობს. სათბურების ტიპს რაც შეეხება, სადაც ეს სისტემები უნდა გათავსდეს, ვისაუბრეთ ნაწილობრივ, ეს ფიქსირებული სისტემის შემთხვევაში არის ძირითადად ტუნელები, როტაციული შემთხვევაში, უბრალოდ შემთხვევაში წარმოებას ესე უწერია, რომ გამოიყენება ესეც ტუნელებში. ლიფტინგ სისტემას რაც შეეხება, ეს გამოიყენება მხოლოდ სპეციალური კონსტრუქციის გაძლიერებულ სათბურებში, ხოლო ჩვენ სისტემას რაც შეეხება, გამოიყენება ნებისმიერი ტიპის სათბურში. შესაბამისად, ფასები რომ მოვიყვანოთ, პირველი სისტემის ფასი და ან ყველაზე იაფი გამოგვივა პირველი სისტემა $25 ფარგლებში, მეორე სისტემა დაახლოებით $35 ფარგლებში, $100-დან დაიწყება ლიფტინგის სისტემა და ჩვენი სისტემა დაახლოებით $35 ფარგლებში უნდა მერხეულდეს. ხო, ნუ ეს უკვე ის იმდენად საინტერესო არა, ანუ რა ეს გაყიდვების რა მეთოდიკას გამოვიყენებთ ჩვენი სისტემისათვის. შემდეგი რა მოდის?
ხო, მე შემაჯამებელი არის რომ ანუ რა არის ეს ჩვენი უპირატესობები, ეს არის რომ იული ინსტალაცია აქ არაფერი სპეციალიზირებული არ იქნება საჭირო, სისტემა გაიხიდება როგორც ლეგოს საწყისი კონსტრუქცია და შემდეგ ნებისმიერი მომხმარებელი თვითონ განსაზღვრავს თუ რა პარამეტრებით ჭირდება მისი დაყენება. ავტონომიური არის აბსოლუტურად როგორც თქვით და დაბალი ღირებულებით. მეტ ადგილს ვტოვებთ სამუშაოებისთვის მაქსიმალური რაოდენობის ენერგიებს განვათავსებთ. დამზუგავი არის წყლის, მიწის და ენერგომატარებლების სრულფასოვანი მექანიზაცია შეგვიძლია გამოვიყვანოთ და მინიმუმამდე ან განულებამდე თავივიყვანოთ პრესისების გამოყენება ამ სისტემის შემთხვევაში. შემდეგი გვაქვს რამე. ხო, ისევ და ესე ჩვენი სლოგანი და ამითი პრინციპში მორჩა. ალბათ კითხვები კიდე ბევრი იქნება, იმიტომ რომ ეს ეხება უფრო ტექნიკურ საკითხს და სისტემის მუშაობის საკითხს, მაგრამ დაახლოებით მონახაზი ესეთია, რომ შევაჯამოთ. საიდან მივედი მე თვითონ აქამდე, ხო? ამ ინოვაციამდე. ანუ ეს ლიფტინგის სისტემა თავის დროზე პორტუგალიაში ვნახე. გავგიჟდი გადავირი ესე მომეწონა, მაგრამ როცა მისი ფასი გავიგე, ყოველგვარ სულით გამიჩნდა, შემდეგ კიდე მეფიქრა ამ სისტემაზე, ნუ ეს ჩემთვის იყო აბსოლუტურად ხელმიუწვდომელი. ამასობაში ისე დაემთხვა, რომ რამოდენიმე წლის შემდეგ მე თვითონ დავიწყე უკვე კენკრის მოყვანა, კერძოდ მარწყვის პლანტაციები გავაშენე, მალევე მივხვდი, რომ პერსპექტივა ღია გრუნტს სამწუხაროდ არ ექნებოდა. და დავიწყე გზები იმისათვის, რომ როგორმე რაღაცა იქნება და მომეფიქრებინა, რომ მაქსიმალური რაოდენობის ენერგიის დატევა შემძლებოდა კონკრეტულ მონაკვეთზე, განვიხილე უამრავი სისტემა, ჩვენთან ძალიან პოპულარული ეს პირამიდების სისტემა, რომელიც არაფერში არ ჯდება და რატომღაც მაინც ვაკეთებთ და ვერ გავთვალეთ ის, რომ წამგებიანია. და ჩვენ დღესაც სულიად შემთხვევით რაღაც სისტემამდე მივედი, რომლის დახვეწაც მიმდინარეობდა ბოლო 2 წლის განმავლობაში და საბოლოოდ ჯერ კიდე ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ეს იდეის დონეზე უკვე არსებობის საშუალება აქ და უფრო მეტიც რეალური დამკვეთები არსებობენ, რომლებიც უკვე ჩემგან არ ეთხოვენ, რომ ეს გამზადებული სისტემა ჩავაბარო, თხოვენ, რომ უბრალოდ უფლება მივცე, რომ თვითონვე გააკეთონ კონსტრუირება, თვითონვე დაამზადონ და გამოიყენონ თავიანთ მეურნეობებში და არც პატარა მეურნეობებზე არ არის საუბარი. თქვათ პირველივე დამკვეთი ეს იყო, სადაც 7 გექტარამდე, უпроსტად 6 გექტარ ნახევარ ტერიტორიაზე, საკმაოდ ძვირადღირებულ დათბურში ჭირდებოდა ამისი საქართველოში? არა, საქართველოში არა. საზღვარი არის. იმედია საქართველოშიდაც იქნებიან დაინტერესებული პირები, მე ჩემის მხრივ გვერდში დავუდგები. თორნიკე, ეხლა კიდე რა უნდა კითხოთ, იცით, ანუ აი ეს კონსტრუქციაც რაღაცა შეზღუდვა, ამასაც ხო ექნება, ანუ აი მინიმუმ რა ფართობზე შეიძლება რომ გავაკეთოთ. აი ხა თქვენ თქვით, რომ რაღაც 500 კვადრატის შემთხვევაში ფერმერს შეგვიძლია რომ რაღაცა ეს ნოუ-ჰაუ ასე თქვათ, უფასოდ ვურჩიოს და გავაკეთებინოთ. ოკეი, გავიგე შეკითხვა, ელისო. აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა ფართის, ეს შეიძლება 2 კვადრატულ ნახევარ, უბრალოდ არ გამოვა 5 კვადრატულიდან იწყება, ანუ 2 მეზობელი რიგელის ფართობი ჯამში გამოვა 5 კვადრატული. 5 კვადრატულიდან უსასრულობამდე. ანუ მთელი მოგამიც იმაშია, რომ რადგან ეს მოდულარულია კონსტრუქცია და ამასთანავე ტრანსფორმირებადია, ესეთ სახის შეზღუდვები არ აქვს, რომ მინიმუმ ამდენი უნდა იყოს ან მაქსიმუმ ამდენი. როცა ვთქვათ, იგივე ლიფტინგის შემთხვევაში, მცირე ფართობზე გაკეთებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ იქ არის საკმაოდ რთული მექანიზმები და კვანძები როტაციის, რომელიც თქვათ 10 კვადრატზედაც იგივე დაჯდება, რაც 150 კვადრატზე. და ჩვენ შემთხვევაში მცირე ფართობებზე პირიქით ჩვენ შეგვიძლია საერთოდ ამოვაგდოთ აქ მექანიზირების კომპონენტი და ხელით მოვიყვანოთ ეს სისტემა მოძრაობაში
რაც საკმაოდ გააიაფებს თვითონ სისტემას. ასე რომ დაწყებული სახლის ბინის აივნიდან, დამთავრებული უზარმაზარი პლანტაციით ყველგან შეიძლება გამოყენებული იქნეს, ასევე ძალიან დიდი პერსპექტივა დაინახეს city farming-ში, იგივე top-roof farming-ში, სადაც აი შტატებში არის ძალიან პოპულარული უკვე რომ სახლის სახურავებზე, დაწესებულებების ქარხნების სახურავებზე გაშენება სათბურების. სხვათა შორის ჩემს აპატენტო განაცხადს ერთ-ერთი შესაძლებელი ობიექტი გამოუნახეს ილონ მასკის ძმის არაჩვეულებრივი გამოგონება, ოღონდ მთლიანად დახურულ სივრცეშია, კონტეინერში ხდება ასე მოყვანა პროდუქციის და ერთ-ერთი შესაძლებელი ობიექტი ეს გვაქვს და ნუ რა ვიცი, ხანდახან ტრაბახობ ხოლმე ამითაც. აი კიდე მემაკითხები, მაგრამ სხვებსაც ხო არ აქვს. მე მაქვს კითხვა, მაინტერესებს ექსპლუატაციის ვადა სავარაუდოდ თქვენი გათვლებით რამდენი ხანი ექნება, ნუ მაინც ხო ექნება რაღაცა ის თავისი შორეული ის, როცა შეიძლება რომ ამოეწუროს ექსპლუატაციის ვადა, უკვე ზომებზე კითხვეს ამის და ესე იგი სულ მცირე 500 კვადრატული ის რომ მქონდეს არა ვაპირებ საფულში რომ გავაკეთო, საკმარისი არის რომ დავამონტა ასე ვთქვათ და ხელით მოვიყვანა მოძრაობაში. ეს კი უკვე გავიგე, მაგრამ ექსპლუატაციის ვადაზეც რო გითხრათ. ოკეი, ისა პირველ რიგში ეს 500 კვადრატული, ანუ ეს კი არ არის მიბმული სისტემა რა, კავშირში იყოს ამ 500 კვადრატს, უბრალოდ 500 კვადრატი ეს არის ჩემი შემოთავაზება დაინტერესებული პირებისთვის, რომ 500 კვადრატის ფარგლებში მე მივყვები იმას, რომ თქვა ჩემ როიალთის მე არ გადავახტევინებ არავის. ანუ ის დაამზადებს თვითონ რაც დაუჯდება ღირებულება, რაც იქნება, ის თავის გადასახდელი იქნება და ჩემთან არაფერი არ იქნება გადასახდელი, თქვა საშუალოდ ის 500 კვადრატზე ეს $2500 იქნება პირობითად როიალთი, საგამომგებლო და ნუ ამას ასე ვთქვათ საჩუქრად გადავცე. შემდეგ ექსპლუატაციის ვადაც რაც შეეხება, ექსპლუატაციის ვადა პირდაპირ არის დამოკიდებული მასალებზე, ანუ რა მასალები იქნება გამოყენებული და აქაც ნუ არ შეზღუდვა არ არსებობს, რაც უფრო ძლიერ მასალას გამოიყენებთ, უფრო მეტი წელი გაძლევს, ისევე როგორც სათბურის კონსტრუქცია. სხვა აქ რაღაცა ის კოსმოსური ტექნოლოგიები არაფერი არ არის, რომ ესე იოლად ფუჭდებოდეს ან რამე ციფრული უზრუნველყოფა ჭირდებოდეს. არის მინაწყლის მექანიკა და მხოლოდ მასალად გამძლეობასთან გვაქვს აქ. გამოიყენებთ ხარისხიან მასალას, მოგემსახურებათ კითხავს. იქნება უხარისხო მასალა, შესაბამისად მომსახურების ვადაც შეცოტავდება. კითხვა მაქვს მე თორნიკე გამარჯობათ. პატარა ფართზე თუ ესე გაკეთება შეიძლება თქვენთან ხო არა გაქვთ რა დემონსტრაციო ნაკვეთი მოწყობილი, რომ რეალურად ვნახოთ რა არის ეს, რას წარმოადგენს. არა, ჯერჯერობით არა მაქვს, რამოდენიმე მიზეზის გამო. უпроსტად მაქვს ერთი ისა მოდელი თავდაპირველად გავაკეთე ეს USAID-ისთვის, ეს სულ პირველი პროტოტიპი იყო, იმის მერე მნიშვნელოვნად შეიცვალა, რაც საბოლოო სახით არის წარმოქმნილი. ერთი ის, რომ 27 ოქტომბრამდე, ანუ ერთი თვე არის გასული ცოტა მეტი, მე შესაძლებლობა არ მქონდა, რომ ამ თემაზე მესაუბრა და მით უმეტეს ვინმესთვის რაღაც მონახაზი ან ნახაზი გამეკეთებინა, ანუ ეს საპატენტო თემიდან გამომდინარე, მოკლედ კონფიდენციალურობის რეჟიმს ვიცავთ. და შესაბამისად მაკეტის გაკეთებასაც კი მოვერიდეთ. ნუ ფაქტობრივად ერთი თვეა რაც ამაზე უკვე ღიად დავიწყეთ საუბარი და მიზეზთა გამო დროც არ მქონდა რომ მეზრუნა არათუ რაღაც ფართობზე ინსტალაციისთვის, არამედ მოდელის დასამზადებადაც. თუმცა ველოდებით ახლა ახალი საგრანტო კონკურსების გამოცხადებას იანვრიდან იქნება იგივე ჯიტაში პროტოტიპირების გრანტი და ალბათ მალე გვექნება. იმიტომ გვინდა არ გვინდა თუნდაც პატარა ფართობზე, მაინც თანხებთან არის დაკავშირებული მისი მოწყობა და თან გვინდა რომ საუკეთესო კონსტრუქტორები იყვნენ ამ თემაში ჩართული, ნუ იმათაც თავის ხარჯი სჭირდებათ და ნახოთ რა გამოგვივა ამასობაში. ფაქტობრივად დღეს უკვე მივწერეთ ჩვენ იაპონელ და
ებრაელ კოლეგებს, საცდელ ორგანიზაციებს, სადაც ხდება ესეთი ინოვაციების დამზადება და შემდეგ საველე პირობებში გამოცდა, იმედია მალე გამოგვეხმაურებიან და არა მარტო საქართველოში, არამედ იმ ქვეყნებში გამოიცდება ეს სისტემა, სადაც ჰიდროპონული, აკვაპონული თუ აეროპონული მოწყობილობები უფრო პოპულარულია და ელემენტარულად ხალხმა მასთან მუშაობა იციან ჩვენთან განსხვავებით. ძალიან კარგია თორნიკე წარმატებები და მიხარია რომ დაპატენტება გადაწყვეტეთ აუცილებლად და არა გაყიდვა იდეის. აი მე შეგეკითხებით, ესე იგი ეს თქვენი სათბური გათვალისწინებულია რაოდენობაზე. ესე იგი რაც მეტი რაოდენობის მარცხვი დაირგვება, იმდენად მოსავალი იქნება მზარდი და არა, სულ ესე არ არის. ანუ რაოდენობაც უნდა იყოს ოპტიმალური, ანუ თეორიულად ჩვენ შეგვიძლია ახლა 200.000 ძილზე რო ვსაუბრობთ, ხო? 350 ძილი დავატიოთ, მაგრამ შემდეგ ვიღებთ პრობლემებს აერაციაში, პრობლემებს განათების არათანაბარ გადანაწილებაში და ბევრ სხვა პრობლემას, რომელიც არაფერში არ გვჭირდება. ამიტომ 200.000 რეალურად მაქსიმუმი არის 200.000, მაქსიმუმი არის 200.000. მე ჯიშებს გააჩნია. არა, ჯიშებს გააჩნია, მაგრამ არ არის პატარა რიცხვი და ამიტომ აგროტექნიკა და მისი მოვლა ხო არ გაჭირდება ამდენი რაოდენობის ნერგის. ოკეი, ზუსტად ეგ არის ჩვენი მთავარი ძლიერი მხარე, რომ ჩვენ პირველ რიგში გავაუმჯობესეთ აგროტექნიკა, თორე 200.000 ძილზე ლიფტინგის სისტემაც გათვლილი არის. მაგრამ იქ ლიფტინგი უნდა იყოს გათვლილი აუცილებლად. ლიფტინგის სისტემაში 200.000 ნერგი თავსდება, მაგრამ აგროტექნიკა გვაქვს ძალიან გართულებული, იმიტომ რომ არა გვაქვს თავისუფალი სივრცეები, სადაც არათუ ტექნიკა ადამიანი იმოძრავებს და ჩვენ შემთხვევაში არათუ ადამიანი ტექნიკასაც კი ვამოძრავებთ. ხო. აი ეს არის გასაღები წარმატების ამ პროექტისთვის და კიდევ ის, რომ ღირებულება თავისთავად. ეხლა სამჯერ და მეტჯერ ნაკლები ინვესტიცია საჭირო ჩვენი პროდუქტის მესაკუთრედ ყოფნისთვის, ვიდრე თქვათ ლიფტინგის სისტემა. ერთ-ერთი ღირებულება ძალიან დამაინტრიგებელია, ახლა მართალი რო გითხრათ, ეს ღირებულება ძალიან ისეთია, მიზერულია რა. ახლა ჩვენთან არ არის რომ ვიღაცამ 1 გექტარი, 2, 10 გექტარი გააკეთოს. აკეთებენ 100 კვადრატულს, 200 კვადრატულს, 300. ეს მათთვის არის, არ ვიცი რა, ძალიან კარგი შეთავაზება და ძალიან კაი პროექტი იმისთვის რომ მესაკუთრეებმა ცოტა რაღაცა თვალში გამოიხედონ მეწოდება რა ყველა, იმიტომ რომ ენერგიას ხარჯავენ, ფულს ხარჯავენ, მაგრამ შემოსავალი ნაკლები აქვს და ეს თქვენი პროექტი იქნება ამათვის ძალიან მორგებული. მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. ძალიან კარგი. ანუ აი ახლა კიდე თუნდაც იგივე ფასი რო განვიხილოთ, ხომ? აი ახლა აქ როცა წერი აქვს თორნიკე $30. ეს ნიშნავს იმას, რომ მე თქვენთან მოვედი და შეგიკვეთეთ, რომ აი 100 კვადრატი მინდა. და ანუ ეს თავისი ყველა მოწყობილობით არის 115 თუ რა შედის ამაში? აქ შედის მხოლოდ კონსტრუქციული ნაწილი, ანუ მცენარის და სუბსტრატის გარდა შედის ყველაფერი. და ის რა ქვია, ფერტიგაციის და გათბობა-გაგრილების სისტემების გარეშე. ისევე როგორც სხვა შესაძლებელ ფასში არც ერთ ესენი არ შედის. ხო. ანუ ნაგებობა რო დავდგი სათბური და კონსტრუქცია კონსტრუქცია. ხო, ანუ გამზადებული დასარგავად. გათბობა გაგრილების გარეშე. დასაგებია. გასაგებია. სათბური რა ტიპის იქნება ამ შემთხვევაში? მე გათვლილი მაქვს მინიმალური, ანუ გვირაბის ტიპის სათბურზე, თორე ეხა თუ ვენლოს დავდგამთ, უკვე ეს იქნება სადღაც $135 კვადრატულ მეტრზე, ხო? ნუ ცოტა მეტი. შეგებია.
ჩემთვის საინტერესო იყო და მართლა ქაბატონი ლარისის არ იყოს აი ესე პატარა სათბურს ვინც აპირებს ალბათ იმათვის მაგათვის მისტრება ხალხო მაგათვის მისტრება ეს არის ამისი რეკლამა საჭირო საქართველოში უნდა იცოდეს ეს მესათბურეებმა ძალიან წვალობენ რა ძალიან წვალობენ და უნდა იცოდნენ ეს კარგად ახლა იცით რა არის შეიძლება თქვენ ახლა უცხოეთში უფრო ავრცელებთ ამ თქვენ იმას, მაგრამ საქართველოში არიციან ჩვენებმა, რომ თქვენ ასეთი საოცარი კონსტრუქცია გაქვთ და ეგეთი მორგებული ფერმერებისთვის. სულ ახლა დავიწყეთ ქალბატონლალი ამაზე საუბარი და ნელ-ნელა გაეცნობა საზოგადოებას და ჩვენთანაც ხო იგივე ხდება რაც უცხოეთში თუ რამე გახდა პოპულარული ჩვენთანაც მე შემოვა და ვერ ავხსნები ანუ უცხოეთიდან შემოვა სავარაუდოდ სამწუხაროდ ესე მოგვიწევს, იმიტომ რომ აქ გარკვეული ტიპის ინვესტიციები იქნება ჩასადები ამის ადგილზე საწარმოებლად და ამას არ ვიცი ხა ქართული ბიზნესისთვის შეიძლება არ იყოს მომხილველი თვითონ ქართული ბაზარი იმდენად პატარაა სასათბურე მოწყობილობებისთვის. და ზოგადად რო იქნება საქართველოში ეჭვი არ მეპარება, მაგრამ როდის იქნება ვერ გეტყვით. ამიტომ 2021-თვის თქვენი ასოციაციის წევრებს ექნებათ საშუალება, რომ თვითონ თავიანთი საშუალებებით, თავიანთი საჭიროებისთვის დაიბრძოდონ ეს სისტემა. მე მაინც გონია თორნიკე რომ ეს სიტყვიერი და ესეთი პრეზენტაციის ნაცვლად პატარა სადემონსტრაციო ნაკვეთი ყველაზე შთამბეჭდი და ვიქნება და რეალურად დავინახავ ახლა მე ასე სიტყვაზე თუ არ ვხედავ რეალურად როგორ მუშაობს ეს კონსტრუქცია ერთია თეორია და ფურცელზე დათვლილი ყველაფერი და მეორეა ფაქტობრივად რას იზავს და სადემონსტრაციო როცა გექნებათ უკვე იქნება უფრო სანდო. იქ ალბათ მანანა აბსოლუტურად გეთანხმებით, თუმცა სადემონსტრაციო ნაკვეთი უახლოეს მომავალში მე საქართველოს შეიძლება არ მქონდეს, შეიძლება ვთქვათ იგივე ესპანეთში უფრო ადრე მოხდეს სადემონსტრაციო ნაკვეთის გაშენება. ისევ და ისევ მაგრამ თუ ასეთი რაღაცა ესეთი არა ანუ მიზერული თანხაჯდება $35 კვადრატული ერთი 100 კვადრატის გაკეთება რა ისეთი რთული პრობლემაა რომ პრობლემა არაფერი არ არის არჯობია რომ გაკეთებადია ეს მაგრამ ერთია რომ ვთქვათ სადემონსტრაციო ნაკვეთი გაკეთდეს მე ამ ნაკვეთს მოვლა ჭირდება ეხა 100 კვადრატი უბრალოდ სადემონსტრაციო ნაკვეთი გაკეთდეს არა მოვა რატო კონსტრუქციების მუშაობა არის მთავარი რომ ნახო და კონსტრუქციების მუშაობა პრობლემა არ არის ალბათ შემდეგ კვირაში უბრალოდ 3D პრინტერზე დავბეჭდავ და იქ ყველაფერი გასაგები იქნება არა რეალურად ვამბობ აი რეალისტურად რა არის როგორ დატვირთვას უძლებს რა მექანიზმები მუშაობს ეს რეალური ხედვა უფრო სანდოა ვიდრე 3D პრინტერებით. ჩემი აზრით მე ჩემ შთაბეჭდილებას გეუბნებით ახლა მეც ხომ მაინტერესებს თემა. იქი ეს აბსოლუტურად სწორია. მეც იგივე აზრზე ვარ, უბრალოდ მე გიზიარებთ ამ წუთისთვის რა არის მდგომარეობას. კონსტრუქტორები ეხლაც მუშაობენ, ერთი არაჩვეულებრივი კომპანია ყავტრას პროექტი, რომელიც რკინიგზაზე გვემსახურება, მაგათთან არის კონსტრუქციული ნაწილის დატვირთვებზე გამოცდის სამუშაოები დაკვეთილი, შემდეგ კვირაში მაგის შედეგებიც გვექნება, ანუ რასიმძლავრის მეტალოკონსტრუქციები იქნება გამოსახენებელი და შემდეგ ვნახოთ ალბათ ავაწყობთ რაღაც მცირე შეიძლება საგამოფენო მოდელი იყოს და არა საგამოსაცდელი, მაგრამ ისე რომ რეალურად ხელშესახები იყოს, ესეთი რაღაცა გვექნება. ძალიან კარგი. გვაქვს კიდე კითხვები? მინდა ვჩით ერთი. კითხვები იმდენი გვაქვს, ისე დავინტერესდი, აი აქტოვანებული ვარ და მინდა რომ მართლა აი ქალბატონმა მანანამ რო თქვა, აუცილებლად ჩვენი ხალხი ეჭვიანია, ხო იცით, ქართველები, მაპატიო ზოგიერთმა. სანამ თავის თვალით არ ნახავენ, მაინც ეჭვის თვალით უყურებენ ყველაფერს და ბატონოლალი იმდენი გავლილი და იმიტომ იმდენი ვიცი თქვენ რა ჩაგები გავლილი და ამიტომ რაღაცა აუცილებლად უნდა მანახოთ ამ ხალხს რომ დავაინტერესოთ და მე არის ნუ გეშინიათ საქართველოში არის ფული რომ შეიძლება ამის გაკეთება.
ისა კალბატონ ლალი აბსოლუტურად მესმის თქვენი, მაგრამ ეს ესეც არის ზუსტად მაგიტო არის რომ ეს პრეზენტაცია თავშიდაც თქვი მე რომ ეს პრეზენტაცია არ არის საბოლოო მომხმარებლისთვის ეს პრეზენტაცია გავაკეთე იმათთვის ვინც არის სასათბურე ბიზნესის სფეროში ანუ სასათბურე დანიშნულების მოწყობილობებს ვინც აწარმოებს და უშუალოდ თვითონ სათბურებს მაგათთვის გავაკეთე ეს პრეზენტაცია და არა საბოლოო მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ იქ გარკვეული გვერდებია აქ, რომელიც თქვათ საბოლოოდ სათბურში, ვისაც სათბური აინტერესებს, იმისთვის არაფრის მომცემი არ არის. და თუ რაც შეეხება იმას, რომ საბოლოო მომხმარებლისთვის საჭირო ინფორმაცია რაც იქნება, თავისი ვიდეო მასალით და საცდელი ნაკვეთით, ეგ მომავლის თემა, იმედია არც ისე შორეული მომავლის. ასე რომ ჩემი დღევანდელი ეს წარდგენაც ეს არის არა ის რომ მე კლიენტებს ვეძებ, არამედ ის რომ თქვენ გითხრათ ამ სისტემის შესახებ, რომ ის არსებობს და მისი ანონსი გავაკეთოთ, თორემ მე დღეს არავის არ თავაზობ თქვენ რომ აი ეს ჩემი პრეზენტაციიდან რაღაც ნახაზი აიღეთ და თქვენთან ისა დაანერგეთ, თუმცა თუ სურვილი გექნებათ, მე წინააღმდეგი არ ვიქნები. ამისთვის პირიქით, რაც მეტი კონსტრუქციული გადაწყვეტილება მოყვება და რაც მეტი ადამიანი ჩაერევა ამ სისტემის დახვეწაში და რაც მალე გამოვლინდება მის ნაკლოვანი მხარეებით, ჩემთვის ბიზნესურადაც საინტერესო არის ეს. და ძალიან კარგი. იცით რა არის? ძალიან კარგი მშვენიერი პრეზენტაცია ქონდა. ჯორჯ, ძალიან მშვენიერი და დიდი მადლობა ასოციაციასაც და USAID-საც, მაგრამ ამითი რომ დაგვეწყო, უფრო მოტივირებული და უფრო ტვინი მუშაობდა და უფრო კაი იქნებოდა და მე გაგრძელებია იმ. ხო, არა, ჯორჯი ამით ვერ დაიწყება, იმიტომ რომ ამ თემაზე მე და ჯორჯს მოგვიწევს ახლა პოლემიკა ალბათ ხვალზე ერთად უნდა გამიხილოთ ეს სისტემა, იმიტომ რომ ერთ-ერთი არის იმათაგან ვისი აზრიც მაინტერესებს და დეტალებში გავივლით ამას ყველაფერს. კი ბატონო, კი ბატონო. უღრმესი მადლობა, ბატონო თორნიკე. ძალიან კარგია, თორნიკე. ფეხდაფეხ მოყვებით მაშინ ინფორმაციის კვალდა და ახლა ზაფხულში გადაწყვეტილი 1000 კვადრატზე გამეკეთებინა უკვე, იმიტომ რომ მეც დამღალა ღია გრუნტმა და იმდენი მოსავალი კიდევ კარგი რომ გამოყენება მოუძებნე და არაყი გამოუხადე 500 კილოსგან, მაგრამ აი გადასვლას ვაპირებ უკვე სათბურში და 1000 კვადრატულის ნაცვლად დავდგავ სიტყვაზე 500 კვადრატულს ან თუნდაც 200 და იმ გარკვეულ თანხას რომელიც უნდა აიღო ინფორმაციას მოვყვები ფეხდაფეხ თქვენსაც რომ აი მაინც დარწმუნებით რომ იმუშავეთ. ხო, კი ბატონო, სიმართლე გითხრათ, მეც ძალიან ველოდები ჩემი პროდუქტის შესახებ ინფორმაციებს, იმიტომ რომ იმ სტადიაზე ვარ გადასული, როცა ჩემზეც ბევრი რამე აღარ არის დამოკიდებული რა. წინ ხანძლივი პერიოდი მაქვს საპატენტო დაახლოებით რომელიც 3 წელიწადი 4 წლამდე უნდა გაგრძელდეს იქ რა აღმოჩნდება ეს გაცვლილმა არ იცის პლუს აქეთ კონსტრუქცია დასახვეწი იქნება სხვადასხვა სპეციალისტების აზრი მოსასმენი და ასე რომ თქვენთან ერთად მეც ინტერესით ველოდები ირგვლივ მოვლენებს და რაც კი იქნება სიახლე შეძლებს დაგვარად ყველას გავაკეთებთ. მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. წარმატებები. გაიხარეთ. წარმატებები. კარგად გავძელით, დიდი მადლობა ქალბატონო ელისო, გენაცვალე. ძალიან კარგი იყო ყველაფერი. ელისო, შენ ყოჩახ თარჯიმნები როგორც წესი 10 წუთში ერთხელ ენაცვლებიან ერთმანეთს და 3 საათი გაძელით ძალიან ის არა, გაძლებაზე არ იყო, სასიამოვნო იყო. კი ბატონო. გაიხარეთ. კარგად ვსანდებოდეთ, ყველას მადლობა. აუგროვებით მადლობა ყველას. დიდი მადლობა, გაიხარეთ.